ყველა შეშვარშე ჭეშმარიტია. ინდურია ნესო. რა კარგად დაიმალა ეშმაკი მოკლეთ, ძალიან ვაგრად. რა შენ მსძლობაში რაზებს, იცი? რაც გინდა თქვი, ყველაფერი ჭეშმარიტებას გასაღდება და ვისაც ყობს ვისაც ყობს ვი-ვით გაცდუნებს იმასაც ყოს, თუ შენ ყველა მსჟელობაში შეიძლება ჩათვალო რომ არის ჭეშმარიტება და სიცროეს, მაშინ აღარ დარჩენი იმას ამუშავო უკვე დაგიჭირა. იმიტომ ეს არის სატყუარა ეს ბანკეს რო გადმოგიგდებს და იმანკეზე რო არის ეს ჭიაყელა, და შენ რო წახალ და გონია რაღაც, კიდე რაღაცაა და მიხვალ და იმას ამოედები. ესერ შენსაც ახლა ამბობ, ესანკესი გადმოგიგდო ეს ყველაფერი ჭეშმარიტება რასაც ამ კიდე ციცრუა ან შე როგორ გიდა ესე გემოვნებით აიწიე და რა პრობლემა გაქვს მაშინ უკვე ესე იგი რომ არ წამოეგო ისიცრუის ანკეს აი როგორ შეიძليا რანაერად დაიცავ თავს მართამდებულში ნებისმიერი მწალებელი შეიძლება დაბრუნდეს ან განწალებელი არ მყოფელი და ასე შემდეგ არსებობს თავისი წესი ეკლესიაში უნდა მოინანიოს უნდა ასე საჯაროთ აღიაროს რომ ციცრუეს ემსახურებოდა და ასე იგი მე რა უნდა ასე იგი დაემორჩილოს ეპითემია, ეპითემია ნიშნავს იმას, რომ რაღაცაკითხებსში ანუ რადგან მას დაედება, თქვა შეიძლება ლოცვა იყოს, შეიძლება თქვა ლოცვები დილას აღმოს, თქვა რაღაც ანუ რაღაცა წესი დაედება და დაშიია რო საღაცა ჯერ ზიარება არ ექნება და რაღაცა რო და ესე გამოჩდება რო ის ეკლესიური ცხოვრებისგან წამოვიდა ანუ ფაქტობრივად მაშინ მე კითხება სპეციალური არის ესე იგი ნათლობა როგარ თ როგორ თარი ოღონდ ეგ ნათლობა აღარ არის და არის როდესაც ვარ მყოფelis დაბრუნება ეკლესიაში ამისი სპეციალურ წესი არსებობს და ასე შეიძლება თორე აი ესე უბრალოდ მე იქ ვიყავი და ეხლა აქ ვიდა ვიყო მასევე დაბრუნდება ხო აი ეს არი ნუ როგორ არ წესი თქვენი აზრი რომელი ფილოსოფოსის ამ თოთა წერილის იდეოლოგია არის ყველაზე ახლოს კრისტიანოვასთან ბატონი შოღონ იგიც არ არის ბოლომდე ქართლებიდან ქართლებიდან ო აცადე ხავე გეტყვი მაგალთა მე მე მაგალითად ჩემთვის განწყობის თეორია განწყო უზნარდის განწყობის თეორია ძალიან ახლოსაა ჭეშმარიტებასთან განწყობის თეორიაი რეალურადო გითხრა აი ეს არის რა და რა ჩენი არ ვიცი ეს კარგად შევეცადე რომ ყველანაირ ამის შესახેფ წოდოდა და ჩემთვის ეს ძალიან მამარდაშვილი შესაძლო აბა რა კარგად არ ვიცი მის მოსაზრებები ყველაფერი რომ თქვა რომ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაც თქვა მას ის თვითონაც ერთი აბა უტეხეს რომ ეს სამშობლოს და აღმატებულია ხო ეს რეალობაა და ვერ გაიგეს რა სამობდა და ეს რა რაღაცაა და როცა ესე ხარ რაღათაზე შეფყრობილი ვთქვა და იმას ვერ დაინახავ ნორაულს. გასკანგი იყო ჩენი საუბარი ალბათ ხო კიდე რამე ხوار დავქა. აი ხარ ძა მე დავარდი. ნუ ამას აღмет ყლას. ну треба адамები ამ აკובה დილიდან როგორ იცი თან ხო Gambia სხეულიც ხონდა აყენო სამთან თავში კიდე რა არის ეს ორგანოები ეს ორგანოები კიდე როგორ კონტაქტობს ამ რაღაცა ამ სოციალურში სივრცეში კოსმოსში და რაღაცა შეიძლება არაფერ გაწუხებდეს ადამიანს ფიზიკურად მაგრამ აი სააზერები ჯერ კიდე არ არის მოწესრიგებული მთრო ხო აზერებ დავდივართ და სიტყვა შევთავისებინეს ახლა რომ მეტყველება ერთერთი ძლიერი ადამიანში თუმ მეტყველება არა აქვს ადამიანს როგორი დამოცას ტელეგრამსები მაშინ უნდა მდგარდეს საინფორმაციო საშუალება ან კომუნიკაციო საშუალება უკვე შეხეული უნდა იყოს ხო ხელი და არბები აი რაღაც ორგანიზმები აკეთებენ ეს თქო უნდა შეზღუდულია მათ ეს სამყაროს ახქა იგივე თქვა მეტყველებას და ვიდრე აი მეტყველების ფუნქციას ა ისრეა. აი ამ სამყაროსაც რომ ვხედავ თუ უღრაცრა უღრაცრაო რაღაცა არის. ნეუბისტიკში წერია რომ დამიცა არის ჰაიერში გამოკიდებული და არაფერზე არ და ჰაიერში ჩამოკიდებული რომ წერია, თან არაფერზე არ და უღრაცნაურია ამ ესე რო აბსტრაქტულად რო შევხედავ თავს, აი აბსტრაქტული ხედვა არის აყენება იმისგან, საიდანაც მეყოფება, სადაც მეყოფობს სოციუმში საცვარ და აყენემულად ვაზრონებ. ხო, ვახვენ აბსტრაგირებას და გონებითკა კავდე ვარ წარმოსახვა შეიძლება და ხედავ აი ამ დენამიტას აი ამ რაღაც სივრცეში რომ დადის ეს რაღაცა რაღაც რაღაც ესეთი მასა ხო შორიდან ესე ჩანს და არ ამის არ უკავია თავისით კიდე როგორ დაია რო სამარ ხო ну ახლა ფიზიკური და ესეთი კანონები და ასწავლული როა ადამიანის კანონებს აღხსნის მაგრამ მე მართველი კითხობა ეს ეს კანონები თავის თავადი არის ვიღაცა მართველი ხონდა ა ვიღაცის ინტელექტი უნდა მომაზრულიყოს ეს, რომელიც ძალიან აღმატებულია და არაჩანს ხელშესახები არ არის ხო? აი მაგალითად რადიოაქტიური და და ტალღები, რადიოტალღები ჩანს, არაჩანს. მაგნიტური ველი ჩანს, არაჩანს. ოღონდ ამიტომ მაგნიტური ველი ეს რაღაც ელემენტორული ვისავლელია. ვინ უხედავს მაგას? აი რადიოტალღებს ხედავთ თქვენ ოთახში. აი ტალღების მეშვეობით ახდენენ რეგენ რაღაც იმების დაჭერა. კვად რადიო მიმღების საახლეთ და ინტერნეტი და ასე მაგრამ აი ამ თავებს ვერა ვერ ხედავს და შეგეკრებათ თავისტილებო ის თავის თავად მუშაობს რა ეს მობილური ჩართავდეს თავის თავადია მაგრამ ამის უკან რაც არ ჩანს ვიღაცა მართავს რა საერთოდა რა რაღაც მოდის ინფორმაცია და აი ამ დედამიწაზე რო უყურებთ ჩვენ ესე როგორ შეგეკვრას ის თავისტილებო ის თავის თავად არის ეს ასეთი და არ არის რაღაცა ზეგძა ზეგონება ზეინტელექტი და ამ ზეინტელექტის გამავლენა შექმნა გამენიელებობა იყოს ეს და საფუწერილი თელცოფლიო ციგნებს შე თელცოფლიო ციგნები რომ გადავათვალიეროთ ხა სამდეც გაგვიწდება ხელი თელი ცხოვრების ანძზე არ არსებობს ადამიანი ერთ ციგნivantს არ დაარწაი კითხოს ხო ეგეთი რა მე არ ვიცი თუ არის ეს ადამიანს ალბათ იქნება სადღა წედაღრეში ხო და თელიცი იგენებს აიქ არამართვიეთ სულ ყველაფერი რო გადაიკითხოთ. ეს განსაკუთრად მე ასე ასე მოწოდებული არ შესაძრჩ ხდებათ. აი ესე როგორც საფთო წელი შე ან საფთო პირველ ორთავში დაბადების ციკში. აი როგორ არის დალაგებული და ყველაფერი და ძალიან ძალიან უბრალოდ ასაკმელი და მარტიოთ. რო ყველაფერი ამას ყავს პატრონი უფალი. ო ყველაფერზე უფlogrus. ყველაფერზე აი მას აქვს ella pris memar zalaufeba mefeebis pirovnevebi samqo quella pris memart magram ara chans ameton ayes sheradze mogtsaeuli amtsignit informatsiero us gmertis sasakh eb ez adamianis fantazia aris mashen adamiani qopila shemokvendi qelaper imise ratsats aghcers khom aitqan bibliechi ratsats aghcers tu es adamianis ari daushort gitkhose shemokveli adamiania imeton rotsa muzeyumshi shevdi varti chwen ქერო ხედავთ ავტორს რომელი მეფერწერული დილოს ავტორს ვხედავთ აბსოლუტურად. музеებში არ არის ავტორები თუ რაღაც წარმომადგენლობა მისი და ამუშევრებისა და ავტოგრაფების ვარდები. ამ არდაცული პატ ავტორის. ხარა ჩანს. მაგრამ ეს ქმნილება, ამ ქმნილების უკან ავტორი დგას და მის გონებაში, ზეგონებაში მოიაზრებოდა. აი ეს ნაწარმოები რომელსაც ჩვენ უყურებთ აქ ხიბლას. იმილეში არა არა ჩანს ავტორი. არა ჩა ხელშეახებლად მაგრამ ავტორი გვესაუბრება. აიხლა გვერდზე რომ გადავდოთ ესენი და ვიღოთ შოვლერევი წიგნი, რომელიც მე ომიდან შევიდობ. ყველას გაიგიათ, თუ თუ არ გაიგიათ, ქართული დავასახინოთ თუ გინოთ ხო აი დიდოსტაცი მარჯვენა. ეს ხომაც გაგვიგია. და აბა ეს კრებიტი ილუსტრაციას თავის გამოიყენა. აი ამ დიდოსტაცი მარჯვენას რო გითხულობთ, აი ამ რომანის უკან დგას ავტორი, რომელიც ჩვენ არ ვიცით, არ ვენახია, ნუ ვარი და სახელი წელია და ის გვიყვება იმამ ბავშვითა იმmodelVersionებზე რომელიც ამ ციკშია დათანებული. ხედავთ ეს წერილის ნაამბობიარს. რა ცხდება იქ? ხო, აბსოლუტურად მისი გონებიდან არის ამოღებული. ეს ყველა ციკს ეხება, ფილოსოფიური იქნება თუ ფსიქოლოგიური. ესე იგი, ჩვენ ძინარი ადამიანი რომლის ქმნილება ფათ სვათალიერებ ჩვენ და ქმნილება ამოღებული ამის თავიდან. bella sperosheba ik arkhitekturas mechnerebas absoluturat qualifers da rotsa chuen abstragirebas vat nazarmoebis avtorisa gan da vihilavt nazarmoevs aratves avtorze ishuat tamakhvileba kuratorebas kho nu nu dakargule magalitad vebmis tqausnes avtorze arvin arapeli arits asart arvin arapeli arits <imitation> ენ იყო, რა იყო, რითი ყველობდა, რა გوارის იყო. არცერია. რაღაცა გوارია, სახელიც არ ვიცით, შოთა რაღაცა ესე მე მოაღცია, მაგრამ იმიტომ რომ წერვინ მე მესખી მელექსე და რა ვიგი რომელი კუთხია, რომელი გვარია, რა რუსთაველი ეხლა რუსთაველი გვარი. არ ვიცი, დანამდვილებით არავინ არაფელი არის ეს. მისი ნაწერმები არის. ის პიროვნება, რომელიც ამაზე გელაპარაკება, ნაწერმები, ნაწერმებიდან თუ გავიგეთ ავტორს. და მართლაც ნაწარმოებში არის განცადებული ნაწარმოების გ ウェფხის ტაუსანში აქცენტი დასმული ავტორზე მინიშნება არის აი შესავალში ისაც არის მინიშნებული რომ რა იყო მიზეზი დაწერის ამ ამ პოემისა და ხედავთ ეს ნაწარმოები არის ამოღებული აი ადამიანის ინტელექტი გონებიდან ახლა ეს გადავიტანოთ ხომერთი რომელიც араჩანს ბიბლია თეს, ბიბლიას ადგის ესეღაც, ახლა მაგალით მოიყვანეთ დოსტავის მარჯვენა კმრილებები და აი ეს არის კმრილება. საختო წელი არის კმრილება. წერილობით ფორმაზე. უზარმაზარი არის ვებფოსტის ყოვსაინდსა სადეს. ვებფოსტის ყოვსაინდში ვიწროთ არის გამოცხმული რაღაც გარყეული ადამიანების ურთიერთობა. ხო? ბიბლიაში გამოცხმულია ყველაფერი. სამყაროს შექმნა გამოცხმული. ein schönzin samqaro sesakhve gviambobs ghmerti ghmerti gviqveba samqaros shekmnaze adameni shekmnaze choto datsemaze ats ro miqvebit tselavas xedats avtori winari avtori ari ghmerti magram ara chans kherkhs werqidet antsis ro gaqvevit bolonde tandats aro gvesaubreba sul gvelaparagebe ghmerti chven am tsignisi meshvelobit და მოვლენებშიც გვახეთებს ჩვენამდე არსებული მოვლენებს ჩვენგან ჩვენ აღესწრებოდა და გვიყובה ეს გვიყובה სამყარო შექმნის შესახებ გვიყובה სამყაროში ადამიანის ფუნქციის შესახებ გვიყובה პირველი კატასტროფის შესახებ თხრობელი ეგარი თქვენვით დაતો შევადარე ნაწარმოებს ამ ჭიტრო კავშირში შედობ პატარა ეს ადამიანი ხო პატარა შემოქმედია და ადამიანიც რო ლაპარაკობს, საუბრობს, წერს, ყველაფერი ამოდის მისი ინტელექტიდან ამოდის. ხო? შეიძლება სხვა თან, აი გარკვეულად მივიდეთ. იქამდე ხომ ერთია რა ჩანს ადამიანი ჩას, მაგრამ ძალიან ბევრი ნაწარმოები არის, მაგრამ ავტორები არ არის. ავტორები არ აქვს ხواد, ხო? აი უამრავი ხო? ან კოლექტიური ავტორთა ნაწარმოების ავტორები ხوارეს ესეთი სალკუნების მარზე ეწება ხაფხარატა მაგალითად ერთი ავტორი ხარავს. საფრთხეების ყავს ერთი ავტორი, მაგრამ ეს დროში ისია გამფენილი, რომ ამ თვითონ მტხრობელი გვეუბნება, რომ თანაავტორი მონაზილე იყენებს ადამიანს და ადამიანის axit გველაპარაკებს. იმიტომ რომ მის აღმატებული רוა, აღმატებული. ვერ შეmodის ისე, თວ່າ საჭოთა ყველგან არსებული არის, თან აღმატებული, იმიტომ რომ ვერ მოვიაზრებთ, ვერ შევემეცნებთ, ვერ anaerat. ვინ მოიაზრებს? აღმერც რომელიც ავტორია აი ამ ხელა კოსმოსისა და თან გაიკარგებით ხო? ჯერ მარტო ამ galaktikash. ესე იგი სამყაროს ცენტრი არც მზე არის, არც დედამიწაა იცით რომ მე მე დავაკამათიყო პირველ რიგში გეოცენტრიული სისტემა თუ ჰელიოცენტრიული სისტემა. ესე იგი სამყაროში ამ მზე არის, ცენტრი და ტრიალებს ყველაფერი და დედამიწა არის ცენტრი და დედამიწა ეს ირგული პრიალებს ყველაფერი. არც ერთი არის სწორი და არც მეორი, თუ სამყარო არის თეოცენტრიული. სამყაროში ხილული სამყაროში ცენტრი ღმერთია. არაფერი არ იყო და ეს იყო. ეს ამას გვეუბნება საფუძველის პირველივე, წიგნის პირველი და თავის პირველი მუხლი, თავდაპირველად დასაწყისში. ქართულად რო წერია დასაწყისში თავდაპირველად ზუსტი თარგმანია ებრაულისა, როსულისა და ყველა ენისა დასაწყისში. ესე იგი, ძრო სივრცე მატერიაში ვართ. არის ყო ეს დრო სივცხე მატერია. რასაც უყურებთ, ჩვენ ამას ვუწოდებთ სამი განზომილება: დრო, სივცხე, მატერია. სამი კატეგორიით ვშელობ. ხო, იქ ამ სამყაროში. ღმერთი კიდე ეს არ არის, დრო არ არის, სივცხე არ არის, მატერია არ არის, არაფერი არ არის, ღმერთი არის. ეს ეწვევი იონის ახერხების პირველი თავის პირველი 4 მუხლი. დავდაპირabat იყო სიტყვა ბშხალებში ლოგოსი, აიღულია ტერმინი ძველ ბერძნულებიდან, აიღულია ტერმინი ჰერაკლიდან, ლოგოსი. ლოგოსულ ბერზონში შენაarsi მასალები არალენგვისტური გაგება აქვს ამას და ესეთს არი ამ კონტექსში ღმერთის აბსოლუტური გონების სინონიმათი ხმარება მოაზრონეს თავდაპირველად იყო ლოგოსი სიტყვა იყო ღმერთი სიტყვა იყო ღმერთი და აი ეს ღმერთი იყო თვითონ სიტყვა რაცქმნა და რაციქმე შექმნაა ხო შექმნა ამ ლოგოსის ნიშნობით იმიტომ რომ სიტყვა იყო ღმერთი логоსი ეს ლინგვისტიკა კი არა ეს ეს რაღაც გამოხატვის საშუალება კი არა логоსი როგორც აბსოლუტური გონიერება ჰერაკ্লিტედან არის ეს ტერმინი და ბუნებრივე იონე ეს მეტევზე კაცი როგორიყენებს ამას თუ არ აღმერთის შტაგონება ესე იგი სულიწმეთა აღწერა ეს როგორ გამოიყენდა ამას ეგ ეს ხო არის ყო ფილოსოფიის პროფესორი რომელიც იცოდა ანტიკური ფილოსოფია, ბატონის სკოლა, აკადემია, სოკრატე, არისტოტელე, მან ეს ხوارიცო და. არადა ტერმინი ხო ესეა ქართულად სიტყვა წერია, თავდა სიტყვა იყო მერთან სიტყვა. და ეს ხას ასოციაციას იწვის ქართულო კითხურში. ბერდონში ლოგოსი არის და ეს არ ითარგმნება. არ ითარგმნება, მაგრამ თარგმნია ხო? ხო, რუსები მათ თარგმნეს ხოლვა ეს, მაგრამ არა, არა, იქ ჩხარმში უნდა განმარტოს ლოგოსი არის. არის სიტყვა, რომელიც არ ითარგმნება. უნდა განიმარტოს. აი მაგათ იახვე ეს სიტყვა არის თარგმნებად მაგრამ არც ერთი გამოსწორებული ხომ გამოსვლის წიგნის მესამე თავის მე-14 და მუხში სწორედ მოსეროეუნება რომ მეტყვიან ეს ისრაელის ხალხი სადაც მედი ვარ ვინა ვინ გამოგზავნე რა არის შენს სახელი ვინ ახალ რა რა სახელი გაქვს და ეუბნება სწორედ იახווה يهობა იახვე ეს არის თარგმნებად ხო მაგრამ შინაარსის გადმოტანე შეიძლება ამით ახორთულია საერთოდonat ეს ებრაულში რაც არის ეს აი მე ვარ არსებული ხოთან სუშნას რუსულად я აი ეს სუშნას я es სუშნას ინგლისურში თქვა i am who am i am მე ვარ მე ვარ ხართულა მე ვარ არსებული და არსებული არავის ზე დამოკიდებული აბსოლუტურად არავის ზე და არაფერზე არც მომლენაძე არც ამ ადამიანზე გამოვლინებ გამოვლინებად ესე გამოვლინდება სხვა სიტყვებით გამოცხადება ფانيه საფუძო წელიწ ბიბლიაში სწორედ არის თანდათანობითი ფانيه გამოცხადება აი სწორედ ამ ფانيهს აქვს ადგილი როცა მოსეს ელაპარაკება და ეს გამოვлена არის მატერიალური მასში როგორ აი ხილ სამყაროში როგორ ბუჩქი ანთებული არის მაგრამ არ იწვის და ხმა չაესმის ხოღლა ღმერთი ვერ მოათაცებთ ღმერთს ვერ ვერცეთ რაღაცა მოვლენასაგაში და თუნდაც ადამიანშიც ვერ მოათავსებთ მის სრული გამოვლენები თangularად ადამიანის ფორმაში მოვიდა პირველ საუკუნეში იესო ქრისტე ხსნერ ღმერთი ხსნელი მიროცხებული ტიტული და ფუნქციონალური სახელი. ანუ შევას ფუნქციონალური სახელი არის მხსნელი. ეს ისეთ ყולה არქვია. ესეთ ყולה არქვია მაგალითად საზოგადოებებაში შულს და არქმევენ, თქვა, ტარიელს და არაფერელი ტარიელი არ არის, თქვა ციტყაზე. ან ავთანდილ, არც გონებით არის ავთანდილ და არც ფიზიკური გარეგნობით, ხომ? ესე არ არის ესოქრიステ. იესოს სახელი 100% არის მისი ფუნქცია დანიშნულება ზუსტად ის არ ე რა სახესაც ატარებს. ესე იგი, twistsება. twistsება. იმდენად გარეგნობა კი არ არის, მისი სახელი twistsება არის. ესე იგი, ღმერთია. როგორ მოხდა, რომ ეს ღმერთის წელი ეს twistsება ბუნება ადამიანური ჩარჩვებში ჩაიკეტა? და თუ ჩაიკეტა, მაშინ ის აქ არის და როგორ არის ყველგან არსებული? აი ხედავთ, საფრთო წელიში რა ფუნქცია აქვს სამებას, რომელიც მერე და მერე კი არ დაამატეს თეოლოგებმა? თავდაპირველი აი ესე შემოდის ინფორმაციით ერთერთი დაბადების ციგნიდან პირველ ორ თავში რო ხოლმენიშება არის მრავლობიტი რაღაც ფორმაა გამოყენებადი ხო მრავლობიტი ფორმა თქვენ თქვენ აი თქვენობით ფორმას რო ხوارო თუ გული შეგება მრავალი თქვენ აი ასე მინიშნება არის მოდით შევკნოთ რაღაც თათბერსა ახა ადგილი ხო ადამენი ჩვენი მსგავსი და ხალხი. ესე იგი, მოდით შევკრათ. თქოს ვიღაცას ესაუბრებება. შიგნეთ რაღაცას საუბარები მის. აი, ჩვენ როვილა მოდით რაი წავიდეთ. ხო, ხო, მარტო რო ვიყო მე არ ვეთყვინო ეს. მოდით იქ წავიდეთ. მეტყვი ჩემთანს აღიმები და წავალ. მაგრამ 2 და 3 კაცი როა ჩემ წინ, მოდით რა მოდით აი ეს გავაკეთოთ. მოვითატფერეთ და ვაკეთებთ ერთ <li> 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 საება დაწროლებები თეოდორ ლოდკი არ არის გამოწმული საფთო წელში ბიბლიაში საფთოს იმტონიოს ხასვის ავტორი ღმერთია ყველა რომანის ავტორი ადამიანია არ არსებობს რომანი რომანიgera წიგნი წიგნი არის ესე იგი ამის უკან ავტორია თაროზე ხედავთ მაღაზიაში წიგს ავტორია როდესაც თქვენ არის છો ხო ძალიან ბევრი წიგნი შეიძლება ხართ მაღაზიაში მის ავტორს არის რომ თავის სახელ და გვარია დატანებული ამიტომ თქვენ ეცნობთ ავტორისქმნილებას, რომელიც ამოღებულია ავტორის ინტელექტუალური, რა თქმა უნდა, არსებიდან, თავის არსებიდან. აი სწორედ საფრთხო წერილში ღმერთის მთელი ეს ინტელექტიქმება უცნაური ისაა, რომ ჩვენ რასაც ვკითხეთ ადამიანები შექმნილა, აი აღიბეჭდება ჩვენ თავში და ამის ფათული გადამუშავების შედეგია ჩემიქმნილება. მაგრამ ღმერთის ესეი არის, ღმერთმა არაფისაგან, არაფისაგან ситويت შექმნა სამყარო. ეგარი უცნაური. როგორ შეიძლება რა სიტყვა, რა ძალა ასეთი, რომ იყოს ნათელი და და თავთვის და გვარის და სახის მიხედვით ყველაფერი შექმნა ესე იგი, ბალახი, ბუჩქი ხე, სულ განსხვავდება. ხო, აი მწვალე. სიტყვაზე რა ძალა აქვს? ხო? და ეს ეს ის კი არის თქვათ, აი ესე იგი, თლიანად ისეთი ქრილება, რომელიც ეს თაგზელება არის ღმერთის ინტელექტუალური ესე გაიწელა. მოკლედ აპლიკაცია კი არის ღმერთის ინტელქტისა. ღმერთისგან დამოუკიდებელია, როგორც არસે ხილული არსება, მაგრამ დამოკიდებული რო amass ვერ ხედავთ. დამოკიდებულებას ვერ ხედავთ დედამიცა რო ბრუნავს, amass მე ვერ ხედავ. რა სიტყვით უჭირავს ეს დედამიცა და როგორ ატრიალებს ამდენი საუკუნეების მანძილზე? აი ამ იმაზე, რა ქვია, თავის ორბიტაზე როდის ისე რომ არც მარჯვენა გადაუხოს, არც მარცხენა და ჩთომილება არ აქვს მე1000 მმ-ით sru ავიღოთ. თორე ეს შეცვლის კლიმატის. არ მოიგინეთ, ეს შეიძლება თავის თავად იყოს, აი ამას ერთობლად არაკობ, გაბატონებული როარი დღეს სოფლოში ესე ათეისტური შეხედულება ჰუმანური და მე მეცნერული მიღწევებით დადეყილი ადამიანები რა დღეში არიან. ხო და ღმერთზე წარმოგენაქთ ფანტაზიური. აი როგორ ბოდავდა აი სექტემბრის 4-ში აი ჭონდიდის ეპარქია რო დაირქევს და კაცმა არიცი რაs ნიშნავს სიტყვა ეპარქია ძალიან მერმა არიცი და ეს ვიღაც ალაჯიანი კალაჯოღლი განწესებული არის უციგნური მეტყოლება ნოლი gaugebari პიროვნება საერთოდ ნამდულად არაფერი არის იცი რა და ინსტუცია უცნობია ახალგაზრდა ბავშვებს მოატყუებს იქ რო შეყარეს ძალიან ლამაზ ლამაზი ბავშვები და დარჩეული სულ რატომღაც ერთ ქესზე გაამახვილეს ყურადღება გოგონებზე. ასე იგი 99% გოგონები შეყარეს, იმიტომ რომ გოგონები მაინც მორჩილები არიან ბავშვები ახალგაზრდა ვიდრე ბიჭები. და დარჩ დარჩეული ბავშვები იყვნენ თუ დააკვირდით მე დავდე ჩემ ემაზე და აქვე სხვის გასაგონად მინდა ვთქვა რომ მე რასაც ვაზიარებ, მე არ ვიზიარებ. იმას რაცაც ვაზიარებ, მე ეს არის ილუსტრაცია და ძალიან ბევრს გონი ერთ-ერთმა დამიწერა ეს კომენტარი არ არ გათხმები თეო. რაღაცა გავაზიარე. მე როდის გითხარი რომ ეს მე კომენტარი დავწერე თუ რასაც მევდებ იმიტომ დებ რომ შენაერი ადამიანები გავიგო როგორ აზროვნებს. კომენტარებით მიხდები როგორ აზროვნებ. მაგრამ მე როგორ ვაზროვნებ? შედი ჩემს ფეი მე მე ფეისბუქში და ყველა ფერს გაიგე ფეისბუქია თუ იუთუბია აიქ სალექციო მემში ესე იგი არ ფეს არ მისმენ. ამიტომ მე რომ ვაზეარებ თქვა რომელიმე სააკაშვილის თქვა რაღაცა გამოსულა ზანე ეს ჩემი აზრი კი არ არის. ფაქტია მასალა გადმოვიტანე. და მის მისი მე დაანალიზება და კომენტარება ხდება მიწროწრეში და სალექციო მედ გამოიყენებ და ისე რომ ცოტა-ცოტა ფართოთ რო ვიაზროთ, უფრო გავიგებთ. ესე იგი, კომენტარია იყო ჩემი, მაგრამ მე მამა სადმე. გაზიერება სიტყვა გაზიერება არ ნიშნავს ბიბლიურ ისრო გაქვთ, მართმადებლური გააგებინოთ, რომ ვეზიარე მე ამას. ბევრადეში გიქხდება ცხოვრება, მაგრამ მოზიარე ხართ ყველა ფრის თქვენ? ა? ცხოვრებაში. დაანდეხართ ადამიანებში, ხო, რა იცით რომ ადამიანების გარკვეული რა ვიდონება არ იყოს ვიღაცა ვიგენდა რა მეტროში რომ შედიხართ მეჭეჭილი로 ხართ თეთმანელზე თქვენ იმნაირები ხართ ვინც ყველა იქი შეიძლება იყოს наркоმანიც რააცა მეძავიც და ყველა მე თქვენ ეზიარებით მაგას ხო მაგ დაუწველი და ასე რომ გა აზიარება არნიშდა შემაც რომ გადმოვიტანე ერთ ადგიდან და ფეისბუქზე დავი და შენ აქ შენი სიბრძნე კომენტარი დაмахვეთriakარო თეორია, შენი თეორია რომ მე კიდე ხო ელემენტარული ძილობაა საჭირო უცნობ ადამიანს, შენი შენი ინტელექტი, ცოტა უფრო მომხიბლო ინტელექტი და მე ძველბიჭურად მელაპარაკება აქ ისა ტიპი. არ ვიცი რა, რომელი იმასენ ახაღარ მახსოვს რომ რაღაც რომელიღაც აი Facebook-ზე შეიძლება დაнахეთ ხო? და დაან ისეთ თემით აა თეო, შენაულად ფამილაროთ აი არ მეთახმები. როდის გითხარი დამეთახმე მეთქი და კიდე ეს მასალა რომელიც დაიდო ის ის გითხარი რომ მე ეს ამას ვიზიარებ და შენც გაიზიარებ თორემ ყავს გაგაძროფდნენ. აი ასევე შეიძლება მასეთი ტიპი კიდე გამოხდეს და ახლა კიდე მითხрас რაღაცები, ან კიდე თქვა ო აი ამას იზიარებ და აი შენ ახლა მგვლები არაო ეს რატო დადე? რატო დადე და მაგალითი არის იმისა რა დეფექტეანია ყველა ზე რთული საკითხი ჩააბარებულია დეფექტეანებს, ავადმყოფებს, ეს კაცები პირდაპირ ავადმყოფია ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად, გარეგნობით, араქართელი, კალაჯოვი, კალაჯიანი ძეგი ეს აერთავა არმოშობილ ქართელს, მეგრელს, ხო კუთხური მეგრულს, აი ვინც იყომა პეტრეცავას აერთავეს ეგ ადგილი და კალაჯია, კალაჯოვი და კალაჯაშვილი თუ კალაჯიანი, დანიშნეს და თან ბოდავს ისე მეიცლებობდა. შეყარეს ძალეთ ახალგაზრდები ბავშვები, ესენს ყველა სკოლის მოწაფეები არა 17-18 წელი ალბათ. სად მოაგროვეს? ან სტუდენტები პირველი კურსის არ ვიცით და საწლები უსიმენენ რო ვთქვი? იზოლებით, რასაც აკეთებდნენ საბჭოთა კავშირში, რაღაც ყრილობა დადება, რაღაც შეკრება, სტუდენტებს შეერეკავდნენ, მე ვარ მოწმე მაგისი და მე არ მეკარემოდნენ, იმიტომ რომ ან წარშევასრულებდი ამას და დაარჩევდნენ სტუდენტებს, ხო, გარეგნობით ყველაფრით, ყველანაირად და დამжере مينც იყო, და თან აიზოლებდნენ კომკავშირული მეები, თვითს აქტიუરો და ეცელა ესწარეს, ჩემთვის დაესწარეს. აი, ესロ бакрадзе ესე და არ კომკავშირელი არაფერი. ას პარაძე დადის, ასად და ესეთი ხალხი საწყლებს იყვნენ იქ და მე რო გამოდიოდა, ნაგენებდნენ. იმას ვინც რაი بودიала, რომელიცაც ფუყე პოლიტიკურ რაღაც აგიტაციას ჩაატარებდა, რაღაც საკითხზე. ან განიღილებული და ბრეჟნევის მცირე მიწა აგორზინება და რაღაც სისულელეები. და საერთოდ დარბაზი ძალით შეერეკილი ხალხით იყო 가فسებული, როიცოდეთ. და Gare-დან გადაღებული მე ამას ტელევიზით მოაצუდიდან მოამბე და თუ twin-ი არა gak შენ მიხსები რო ხურუსმენენ გამიგა განაბulis ბ ძენკაც ა ეს კალაჯაშვილი თუ კალაჯოღლი თუ კალაჯიანციო მიედო მოედო აი უბრალოდ მოუსმენ მოცმენა კიდე ეს დიდი პატები ამ დებილისვის რებს ბოდავს კაცმა საათი და რაღაცა ილაპარაგოს და ბიბლიდან ერთი არ წაიკითხოს ბიბლიდან ერთი არ გააცნოს ახალგაზრებს რებს ბოდავს აჭეშმარდება არქეტიპი სადღაც ვიკიპედიიდან ციტყვები ამოკრიფა უ სისტემოდ რაღაცას ბოდავს ახლა კამეჩებისა და იმის არის იყოს იმ შაქროსი თუ ახელი იმისა კამეჩები საიდან უნდა მოუბას ტრაქტორს უარიცეს ზუსტად ეს არის და ეს საწყლები გოგუები არიან და უსმენენ ესე რა და არავინ არ ფილე არის ის რა ხდება ან ან სოკრატემ რა თქვა რაიცი შე პარწაღლო წაროს რატო არ უtilde რა სოკრატეს ის არისტოტელე როგორ უყვარს საქართველოს გვარებით ოპერირება და თავისი ბოდვებს გაახებს ავტორიტეტებში. ერთხელ და სამუდამოდ არ არის სწორედ უადგილო ადგილზე guard-ის სახელი რომ მოგაქ, რაშვაშია არისტოტელე, პლატონი, გესმე, ან დარბაზი მზათ პრიამის მოსასმენად. ბავშვები მზათარიან. იმ დარბაზში ვინმე მიცის სოკრატე, ვინ იყო? ან პლატონი ვინ იყო? არა, ამკაცმა კალაჯიანმა ხონდა წარმოაჩინოს რომ გააბრუს, ესე იგი საუბარი არის გასაბრუებელი საშალება და მე რო ვერაფერს ვერ გაიგებს ადამიანი, მაგარია და კომენტარები, შვიდი კომენტარი ერთი იყო. დედა უფალს. რა საცოდავია ჩვენი ერი, ისე, ასეთი უტვინო ერი. ამ ახალგაზრდებს კიდე რატო აკლიავებენ და რატო ასირებენ, ეგეც მაინტერესებს. ის ახალგაზრდები ახლა მაინც არ დაუჭებენ ამ დებილს, ყველა მიცის შინაგანად, თუ ეს დებილია მეტრო, ყველა ახალგაზრდა ამაზე წინ დგას. ინფორმაციის სახით, იმიტომ რომ მობილურები აქვს და ყველაფერია მათ. ყველა შეარაღებულია. ამ უტვინოს კიდე კი რუსმენენ აიძულეს და ჯექი ხმარა მოი. და იქ ვიღაცას კი ხერ და ასმევნებს ვითომ ჯერ რა უნდა დასვას ბავშვს მაგრამ არაფერი არ იცის. კითხვა და ამ დებილს კიდე რა კითხვა უნდა გასცე? ამას ჭეშმარიტება და სიცრუე და ბოდიალობს ჟესტიკულაციებით კრეტინული მეტყვლება სულელური ხმა საერთოდ ვერ გაიგებ რა არის. აი ეს ახალ პროპაგანდა აგიტაცია არ არის ხალხო და საერთოდ არ მეგობრებო დაუპोली რა. ამას რო შეხედავთ ხამასია მასთან ძეჭაბუკი არა რომელიმე ტიპი. აი ეს ვინარი რა არის? აი ას წარმოადგენს რა ერთ ხელ და სამუდამოდ წვერები და ეს ფორმები რა შვაში არის? ამ წვერებში და ფორმებში გახვეულია კრეტინული შინაარსი. და აი ეს კაცი არის მაგა ჩინოსანი რელიგიაში რა. ემეთო მარ ჩვენი საქმე კარგად. ხო. აი ეს არის საოცრებაა ხახნო რა. გადაირებით აი ეს აემას უსმენს ახალგაზრდა. აღერ დავლა გადახويهვით შეიძლება ნახოთ აი თუ თუ თალამიმ მდებრულად გაიგებთ, რას bodas ეს პიროვნება. რას bodialobs, კაცი ემსახურები ვითომ ღმერთს და არისტოტელეს და სოკრატეს რაშვეშია. რას bodav მეტეცოდენ არ გაგაჩნია? ღმერთის დარბაზ მოზარდებს, ღმერთი უნდა გააცნობ მათ ენაზე, ბავშვის ენაზე და უდაიხენით ყوانული იმ სახთო წელს, რომლის ავტორი ღმერთია. ამ არხო არაფერი არც. აი ამ ასეთი დგომარეობა საქართველოსი. ამიტომ დაუბრუნდები იმ საკითხს რომ ნახეთ სახვთო წერილის ავტორი არის ღმერთი ეს განცხადებულია პირველ მე ზიგნის პირველე ფურცლებით და შევადარე ეს შემოქმედ ადამიანს ну შემოქმედი ადამიანი თავის რა მასალას იყენებს იმ ხილულ სამყაროდან რომლის ავტორი ღმერთია ესე ადამიანი არაფრისგან არაფეც არქმის არაფრისგან რაიმე არქმის შექმნის გამამშავება შეუძლია აისახოს აირეკლოს თავის თავში და ესე შექვლას, მაგრამ მას მასალა ჭირდება. უნარი აქვს იმის გამო, რომ პატარა შემომქმედია. აი ძალიან რა თაებრივი რაღაცა, აი მას ატარებს ნამწყას მსყავსება, ღმერთის აქვს. ხო, ესე წერია, მართალია, ცოდოდა ცემიც მე ეს მიძინებული ეს მსყავსება, მაგრამ იმძლავრ ადამიანის iman ცოდვილმა ბუნებამ აი ეს მას არ ანიშნავს რომ სერტულ გაхта ხთაებრივი მაშინ აღურზინებას რა აზリエაქ და დანახლება დაბადებას, რასაც იესო აკეთებს, ხო? ესე იგი, ხელახლა კი არ იქნება ადამიანი იესოს მეშვეობით შეკმული ადამიანის გარკვეული გამოფხიზლება, გამოგვიძება, გამოყვანა ხდება, გამოხსნა იმ ცოდვილი ბუნებიდან, რომელიც ცოდვილი ბუნებაც, თქვათ, მას მას მერე, გაეხვია, მას მერე როცა ღმერთ დაშორდა. ახლა ადამიანს კი არ აქვს ის თავიდან არაფილსაგან და მასალას კი არიყენებს რაღაც. არა, მასალა ეს ძველია, ხო? ძველი ჩვენი ცხეული არის მასალად გამოყენებული. არც კუჭია გამოცვლილი, არც ორგანო, არც გული. პირადად, ჩემში კი არაფერი არ გამოცვლილა. ბიოლოგიურად, ფიზიოლოგიურად ისევე ვისავარ დედის შვიდან რომ გამოვედი, ადამში ცოდვილი ბუნება აღებული, ხო? ასევე დედამ ადამში დაპატებული ცოდვილი ბუნების მატარებელი. და ყველაფერი ის ამათი კომბინაცია დედმამის კომბინაციის შემდეგაც ეს ბიოლოგიურად გამომეცენეს ხო ეს ორგანოები და გული ფილტვი ყველაფერი აბსურდული ყველაფერი იგივე მაქვს ხტებით და ამა მაშინ ახალი ადამიანი როგორ უნდა შეიქმნას ზიგი ხტება სასწაული როცა მინდა ეხება ადამიანს მაშინ როცა ადამიანი თავისი ნებით გაცნობიერებს მოინანები როყია მონანება მითითებით ესე იგი თუ არ მიმითი თავიმ მე რა უნდა მოვინანიო მონანება შეიძლება მითითების გარეშე მე მითითება ადამიანიდან კი არ არის მოინანება აჰა ადამიანი გვითითებს იმას რომ მოვიპარე მაღაზიიდან რაღაც და დაკიტხვის შეიძლება ხართ მე მითითაი ესე რა აჰა მითხარი სად არის მოპარული ნივთი მონანება და აჰა ვაღიარე რომ ეს შენ მოიპარე ა ადამიანის ზეწოლით მითითებით ხთება მოპარული ნივთის დაბრუნება აღიარება დანაშაულისა. ეს ჩოდვის აღიარება კი არ არის ჩოდვილი ბონების. ეს არის ჩოდვილი ბონების მიერ ჩადენილი აქტის საგნის მოპარა, რომელიც საგანი ფლობელს ართვინ. ამის დაბრუნება და ამის გამო საჯელი. ეს სულაც არ არის ღმერთის მიკითებით მონანიება. ამიტომ ბიბლიაში ნინკითებელი ჩვენი ჩოდვილი ბონებისა, ანუ არფელერ მომპარია, ხო? იწყის მაგალითად პირველ გარიჟრაზე აბელი კაი. არაფერი არ მოუყარიათ. ხო? მაგრამ მიკითხება ღმერთიდან ღმერთიდან მიკითხება რომელიც ან დედამ ან მამამ გამოვიდნენ ეს ხალხთა კაცები. ჩვენ ჩვენებურ ენაზე დედამამა დავარქვათ მაგას. დაიდმამა ალბათ უყვებიან ამ ისტორიას უკვე ბავშვებს, ხო? ისდებიან ამ დედისა და მამის ისტორიას როყვებიან ღმერთთან დამოკიდებულებას და ამავე დროს ღმერთი აი მამოვლენისაკთეოფანის სახით ამაც ეცადება. ესე იგი, მიმთითებელი არის, ამერ აი ეს მიუთითებს შენ სოდველი ხარ. არ უნდა გააკეთო ეს, რასაც აკეთებ. ამ დროს შეიძლება მაგ დროს აი ეს არცაა ჩაფიქრებული, რომ ადამიანი სოდვის ჩადენის დროს, აი მაგალითად, ვინი ფიქრობდა 10 წელს უკან, მავანი და მავანი, რომელიღაცა ადამიანი, რომ 10 წლის წინ იფიქრებდა რომ 10 წლის გავლის შემდეგ იგი შეიძლება და იმას რაც შეიძლება მოკლა ვიღაცა. და წინ და წინ ამ ადამიან არაფერი არ ფიქრობს თუ რაღაცა გეგმა არ აქვს აი აცმო ყო გეგმა აი წინ და წინ 10 წლით ადრე ადამიან არაფერს არ ფიქრობს 20 წლით ადრე ლაპარაკი არის რომელიმე თქვა კრიმინალზე. აი 10 წლის ბავში ფიქრობს იმას რომ ეს რო გაიздеვა ამ ადამიან ადგილზე მოიპარავს ფულს ბანკიდან და ხალხსაც მოკლავს. ეს ამაზე ხوار ფიქროს. აი სწორედ კაენი არ ფიქრობს ემაზე, როeze მას მოკლოს. მან ეს არ იცის. ამიტომ უთითებს ღმერთს და კი ვერ ხვდება. უთითებს ღმერთს და მოსმენილი დედამიისგან აქვს ამას რომ მეც ღოდებული ბონების მატარებელია, ღმერთს დაშურული და ამოდროს ღმერთი ეუბნება რომ აი კარები, აი თქვენ წოდვა ჩასაფრებული. არ მოინანია. ნიმცիտებელი, ესე იგი ბიბლიიდან აღметი არის და გვითითებს ყველაზე მთავარ ამას. შენ, შენ ადამიანო, ცოდვილი ხარ, ცოდვილი ბუნებისაგახარდა. სანამ ეს ცოდვილი ბუნების მატარებელი ხარ და არ ამღიარებელი, ჩემთან ადგილი შენ არა გაქვს მოსასვლელი. ეგ არის უცნაური, ხო? ამიტომ შენ ამას შენი ძალებით ვერ გამოი, რა თქმა უნდა, შეიძლება ბიბლია არის, ასევე მოიაზრება ბიბლიაში რომელიც არ ჩანს და ეს არის გამოკეთა, გამოસ્ხილმის გეგმა. იმთავით სამყარო არ არის შექმნილი, არაფერი არ არის შექმნილი, არავინ არ არის შექმნილი და გამერტი არის. გამერტი არის აბსოლუტურად, ესე იგი, სამარხეანი კეთილი და სიყვარული. არაფერი არ არის მშერული, მასი არაფერი არ არის ბოროტიული. ესე იგი, ის არაფლისგან არქმნის ისეთ რამეს, რომ ორად გაიყოფა ერთი ბოროტი იქნება მეორე სიკეთე. გამერტი აბსოლუტური სიკეთეა და ქმნის და სამყაროს რომელსაც წუნი არ დაეტევა. მაგრამ ხედავთ რაღაცა აქტის შედეგად დაიწყო უკვე ბოროტება ეკრესოტეפול. ესე იგი ბოროტება არის, მაგრამ ბოროტება არ არის ღმერთისქმნილება. ეს არ არის ღმერთის მიერ შექმნილი. თუ ღმერთმა ბოროტება შექმნა, არ შეიძლება ერთში დატეული იყოს ბოროტებას და სიკეთეს. მაშინ ის აბსოლუტური არ იქნება სიკეთისსა და სიყვალის მატარებელი, აბსოლუტური სიყვალე. სახიზეკი გვაქვს ახლა ჩვენ, რასაც ხედავთ. ამაზე მთელი წიგნებია დაჭრაპრილი. რო ჰალი ბოროტება რა თუ არის და 1001 თეორიებია, თეოლოგიები თავს იმწრვენ და ყველა. ხო, ვერ ვერც ამხსნიერ გამორიცხული. ამ ბატონო ბიბლიამაზე პასუხი არის აქ. ბოროტება საფუძველი არ გააჩნია და ბოროტებას არ აღყავს თავისი ღმერთი. არ არის ორი ღმერთი, კათელიზ ღმერთი, ბოროტი ღმერთი, ინი და ეანი, არ არის ეგეთი რამე. იგი გამართლებული, იმითomaro იანი არის ესე იგი, ხო შეიძლება იმაში. ესე იგი, სენატლე გამართლებულია, სიმნელეს გამო, სიმლერი როარ იყოს სენატლე. ეგ არის ეგ ადამიანის ფანტაზიაა. გამორიცხული ეს. ანუ ღირთი არის აბსოლუტური კეთილი, აბსოლუტური სამართალი და араფილისაგანქმის სამყაროს. და ამ ამ სამყაროში араფილისაგანქმის ასევე ამ ადამიანზე ადამიანს რომელიც აბსოლუტურად ეს ბიოლოგიური რაღაცა ევოლუციის ნაკოფი კი არ არის რომ დაიწყო რაღაცა პატარა ატომა უჯერებმა იერა იერა მილიონ წლები და მივიღეთ რაღაცა ადამიანი. ეს ყველაფერი არ ადამიანის ფანტაზია. საიდან ახ ადამიანის ფანტაზია? თავისთავად ხოვრი შექმნა ამას. საიდან მოდის ეს აზრების? ხო, მომკリット ადამიანის საიდან იღებს რაღაც ინფორმაციას და ინფორმაციას ხო იღებს ადამიანი. საიდან იღებს? გამდენი წყაროა ინფორმაციისა, ხო? ასეა? ივლისთან ყოთ ინფორმაცი წყარო არის 1. ეს ინფორმატორი არის ღმერთი. მაგრამ ღმერთი თუ ინფორმატორია და ეს არის ერთადერთი წყარო. მაშინ ჩემში რატოა ესეთი რაღაცა სულელური აზრები ადამიანში ესე იგი რა ხო არი, ხო არი პებ რა ადამიანს სულელური აზრი. სულელური აზრებს როგორ მომცემს ღმერთი? მაშინ ის არი დამნაშავე. აბრაკისალიროს, როდესაც ღმერთზე დამოკიდებული იყო ადამიანი და ეს დამოკიდებულება არ ჩანდა. არ ჩანს დამოკიდებულება, ხო? დამოკიდებული ხილული ფორმაში ესეთია, ხილული ფორმის დამოკიდებულება, ზაღლი და ადამიანის მაგალითს. ზაღს გამობმულია თოკი და თოკით ხელში უჭირავს ადამიანს ცხენს, ლაგამი აქვს და ლაგამი პატრონა აქვს. ის მართავს სამეთ. იგი ცხენი ფასაზერზე დამოკიდებულია მხედარზე. იგი მართავს. სრულეთ დამოკიდებულია. მას არა აქვს თავისი თავის უპალნება გამოხატოს და გაიქცეს ხო გააქცევენ ან გააჩერებენ ხო აი აქ ჩვენ ვხედავთ ხილული მასი რომ ლაგამი არის ვთქვათ აღირამუნტებული ცხენით ადამიანისზე დამოკიდებული მაგრამ რაც შეეხება ადამიანს სათვჩანვარ მე რომ დამოკიდებული ვარ მასზე ჩვენ ვხედავთ დამოკიდებულებას ყველაფერში მაგრამ ღმერთზე დამოკიდებულებას ვერ ხედავთ. აი ეს არის პრობლემა. ღმერთზე დამოკიდებულებას ვერ ხედავთ და უნებრივე აბა ცურო იდეა შემოდის და მოუკიდებლობისა და განსაკუთრებით машин მუშაობს დამო დამოუკიდებლობის ცნება როცა laparaki ღმერთზეა. სხვა საკითხში სულ ყველგან დამოკიდებულება მუშაობს. აი დამოკიდებულებათ სოციუმზე, გარემოზე, ყველაფერზე ვარ დამოკიდებული კლიმატზე პოლიტიკურ გარემოებაზე და სამსახურზე და ყველაფერს აბსოლუტურად სახელმწიფოში მოქალაქე დამოკიდებულია. ნებისმიერი ადამიანი ცხოვრობს რა სახელმწიფოში მას დამოუკიდებლობა არ აქვს. ეს ჩანს კიდევაც, ხო? მაღალ დონეზე ჩანს. შეიძლება ვერ ხედავდეს ადამიანი რომ სახელმწიფოს კარნებზე ხარ დამოკიდებული. კარნები არ ჩანს. სად არის ეს თავშია? გვასწავლიან, სისტემათ არის ჩამოყალიბებული, სკოლიდან მოყოლებული. და ილუზიას ვატარებთ და ვახმiamyთ, რომ ჩვენ დამოუკიდებლები ვართ და ეს დამოკიდებული საზოგადოება ყოველთვის იბრძეს დამოუკიდებლობის მოპოვებისათვის. და ბრძოლა ყოველთვის არის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა აი მოყოლებული კაერითან. კაერიც მაგით მაგით დამოუკიდებლობა უნდათ. თუმცა რა უცნო, ხო არა ჩანს ეგა. ასევე როცა ვიტყვით რომ ღმერძე აი თქვა და EDM-ის ბაღში ხიარის და აა რაღაცა სიტყვით, აი სიტყვით. ახლა მივედით იმ დაगे რაღაც იმ ადგლიზე, რომელიც თქვა ასეთ ფორმულირებას იღებს ეს ზეანდევა. სიტყვით დამოკიდებული ვართ ჩვენ ღმერთზე. დარჩა სიტყვით. ხთებით. თან ეს ჩვენი თავისუფალი ნების არჩევანია. ხო, ან დავექვემდებარები ამას ან არა. ტომი ამას არ დავექვენ დაბერები, შემოდის დიდი ილუზია იმისა, რომ მე დამოუკიდებელი ვარ. ამ დროს შინაარსი დამოკიდებული ვარ. ხო და საიდან იწყება ეს? აი, ღმერთი, ღმერთის მერ შექმნელი, სულიერ სფეროდან ის ანგელოზები და ანგელოსთან თავარი, 루ციფერი, რომელიც რომელიც ესეცქმნელება და ძალიან ძლიერიქმნელება, იმას არ შეუქმنيا თავის თავი. ღმერთია შექმნელი ყველა ეს ხილulis და უხილავისა სულიერისა და მატერიალურისა ეს არის ერთადერთი და აჯაყება სწორედ პირველქმნილებაში მოხდა პირველად აჯაყება ედემის ბაღში არ მოხდა და პირველად ცოდვის ცოდვას ესე იგი ჩადენას აქტი ედემის ბაღში არ მოხდა პირველად მოხდა იმ უხილავში რომელსაც ადამიანი ვერ წვდება ამას და ბიბლიაში დაცეს არადი დატანებული აშკარად მინიშნება კი არის უკვე მერე და მერე იσαიასთან და ეზეკიელთან ამ ციკრებს რო კითხულობთ რომ თავდა პირველად ეს დიდი სულიერი არსება რომელიც მატერიალური არ არის და ამიტომ უსაო ხას რომ სულიერ არსება შეუძლეს შეუძლია მატერიალურ იმას შემოვიდეს ხომ? თებით იგი არექვენდებარება თქვა დროსი ცეს და მასალეს სულიერ არსებენი არიან. შემოდის ნახეთ შემოვიდა ხილულ სამყაროში და აცტონა ადამიანთა ევა და ალბეთ დამოუკიდებლობის გზნობა შეუტანა მას და ამავდროულად შეუტანას ყველაზე დიდი სიყალმე რომ ικნები როგორ ზმერტი. ესე იგი დამოუკიდებელი იქნება, ხომ? არგენ და იყო დამოუკიდებელი. აი ეს ხიბლი ისე გაბატონდა რომ ღმერთის სიტყვა, რომელიც სიტყვით უნდა დაჯერებულიყვნენ ესე და სიტყვა უნდა მიიღოთ თავისინებით, თავისინებით უوارყვეს ესა და ერთი დამოკიდებულება დაიცवला. მეორე დამოკიდებულებაზე. მეორე დამოკიდებულებაა ეს დანჯვა თქცა ჩვენთვის. და დაიწყო საშინელება. ამაში როგორ დაtoyებდა კეთილი ღმერთი ადამიანებს და მოსიყვარულე. ხო. და ვერაფრით ჩვენ ვერ შევეკამათებით ღმერთს, იმიტომ რომ რა უფლება გვაქვს ჩვენ ღმერთ შევეკამათოთ? ჩვენ თავი შევქმენით, სამყაროს შევქმენით. ხო, არა რა. ნუ რაღაცას რო შექმნის ადამიანი, შეიძლება ეკამათო ვიღაცა. ეს ჩემია, მე გავაკეთე, შენ ვინახარ. ხო, როგორც მინდა ის ხგრამ ხომ ერთად უნდა ეკამათოთ ახლა რატო შექმენი ესეთი სამყარო რატო შექმენი მე მე რაი ასეთი და ისეთი რატომ არის განს უფრო მეტი არის ყველაფრის აბსოლუტურად ყველაფრის ისე ნება და ძალა ყველაფერს უხსდება ყველაფრისა და ყველას უფალია მეფეების უფალია და ჩანს ეგა არა ჩანს ახლა აქ პარალიზე ილუსტრაცია მაგათობ ხომ დარწმუნები თქვა ნათანია რომ ღასას გავენადგურებო ხო, ინცირციზ ბიბლიაში დაიჯერებს. ნუ ხომ გითხრაით რომ ვერ გააკეთებს ეს ამას, გამორიცხულია. იმიტომ რომ რაც არაჩანს თქვენთვის, ის ჩანს ბიბლიიდან თქვენთვის. ღმერთის ნების გარეშე ეს ვერაფერს ვერ გააკეთებს. იმიტომ რომ ღმერთი ბრძანებს ყველაფერს და ღმერთი უფლობს აზის სექტორზე, ამაზე ყველაფერს ღმერთი არის. ამათ კიდე დავიწყებული აქვს თეს და ღმერთის ადგილზე თვითონ არიან. ხოდა დაგიმტკიცონ მაშინ აი მეკეთდა გამიწონო რომ მართლა თვითონარიან ყველაფრის შემოქმედი. ხო და რო თქვენ ნათანიომ აი შეესრულა საქმე. ძალიან აზა გაანადგუროს ხო? ნუ ფიზიკურად თუ არა ძალიან და აუქმოს ისევე როგორც აზერბაიჯანმა ყარაბაღი გააუქმდა და შე აღადგენა თავისი უფლებები, თავისი ძალაუფლება გააცალა იმ რაღაც ტერიტორიაზე, ვითომ დამოუკიდებელი და ავტონომიური იყო ყარაბაღის ავტონომიური რესპუბლიკა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. აი, ხო შეスルდა ეგა. ახლა ნათანეომაც დაგუმტკიცოს რომ რაც თქვა მან შეასრულოს. ეს რა, მერტია? ან რა ალიევის გამომხდა ეგა? ალიევმა გააკეთა აიდარია თუ რაღაც ანდა ბა ილხამა? არა, ის არ ჩანს, ვინსაკეთებს ამას, ვინს უფლობს. ოღონდ უფალია ყველა ფრის უფალი, ის სუბ ხაზები დაგაზდებს ბიბლიას ესს რომ ყველა ფრის უფალი როა. კარგი აბსოლუტურად ყველაფერს ვუარ. სადა არ წერია რომელი წიგში, აი რომელი მუხლიდან არ გველაპარაკებარო, რომ აი ამას მოძებნած არ არის საჭირო დაგუგლოთ სუამოიყრება ეს. ხო, ირემია ისაა, სუ ყველა სულ ყველა და ყველა. აბსოლუტურად რომ იმათ რო გוניათ ეხლა რო იოსები მართავს ძმებს ესე იგი, იმათ ესე იგი ძმებს ბიბლიდან, ტორია იოსებისა. 50 მე ჩვენ თავიდან როიწყე 50 ჩატრით. ძმებს ბოლო 50 თავი გახსოვთ, დაბადების დღისაც. ძმებს როგონია თუ ეხლა мама მოკდა ერი. ჰა, ესიცი რას გის ამ საკითხს ჩვენ. ჰე, ჩვენ ყავს გაგვაძრობსო გამიგე. ათი წelinaი ცით როგორია, რომ ადამიანები არის ყველაფრის უფალი და ბატონი და რაკი რა ახლა იოსები ასეთ დონეზე არის უკვე და უკვე ლამიც фараონია, სადადო შურსიცებს ყავს გაგვაძრობს და სტილობენ შეაბან თავიანთი გაგებით იოსები რომ მამამ დაგვიბარა დაიბარა რომ იცი ხედა ამ ეს დაsedian და კაცს თაცნობილი ფრაზა არის მან 45 თავის მე-20 მუხლში ცნობილი ფრაზა კი არა მუხლი თქვენ განიზрахეთ ბოროტი და ქართულში თარგმანი შეიძლება თქვენ განიზрахეთ ბოროტი და ღმერთის მოაბრნა სიკეთე აი ეს განიზрахე ერთი სიტყვაა გამოყენებული ინგლისურ თუ ინგლისურ თარგმანში და ებროულ თარგმანში განიზрахე webdriver-ის, თქვენ განიზრახეთ ბოროტი, ღმერთმა განიზრახა სიკეთე. მოქმედი არ არის სწორი. ხვდებით? აი, ნასეუნება იოსები. რომ ეს თქვენ კი არა, ღმერთის გაკეთებული ეს. თქვენ ბოროტი განიზრახეთ? ღმერთმა განიზრახა სიკეთე. ნახეთ, იოსები მორწმუნია. მან იცის, რომ ყველაფერს მოვლენას, ყველაფერს აკონტროლებს ღმერთი და მის небеის გარეში არაფერი არ მოხდება. აი, იოსების წმენა აქ ჩასდა. ზემების არა. хорошо, прочитал вот вам, гадмотивирует, ჩვენ ახლა ამイმაში, ხო? აი ამ სიტძეში 21-ე საუკუნე. და ჩვენ ერთწმენა კი არ უნდა ისმინებოდეთ, რომ მე დეგენერატი ადამიანისგან, კალაჯიანის სახით, კიგანაზეს სახით და მე მისინა, ეს ხალხი, ეს ხალხი არის მეძროვეები. ახლა ვერც უნდა უსმენდეთ ბიბლიის მეშოვით. ახლა ვერ თი მხოლოდ дам-ხოლოდ ბიბლიით ელაპარაკება ადამიანებს. ჯერ თავისთავზე გელაპარაკება. იწება თავის თავით. მე რასაკეთებს ეს მთელ პირველ ორთავში და ადამიანს როგორი შე익მნა ვინ არის ავტორი. ვინ შექმნა მე აი საფთოწელი მეუნება. მე ხომ მექონა დედა და мама ფნითა. მე ესმე გოლა ხომ და თქვენც. საფთოწელitztან რომ მივედი, ხომ ვინ ყophile ჩემი სულის ჩამდგმელი. მე ვერსაყუდა საყვედურობ იმის გამო ღმერთს რომ დონ დავაშავე. მასთან მიმართებაში და ასეთ ამ დღეში ჩავარდი მე. და რომ გავყევი ამას, გავყევი, ნახეთ, ხსნած დამატევნა. მესამე თავში მეუბნება, ხო, ადამიანს axit, მეუბნება რომ შენ chainIdne es? მე ამას, აი ამას. მე მე თვითონ გამოვასწორებ. მაਲਾਂ მე უნდა და멜ოთ. და გააგზავნე ცხოვრება, შენი არჩეული ეს და იცოდე რომ ამ ცხოვრებაში შენ გეკნება ტანჯები. საჭმელსაც ტანჯვით მოიპოვე. და აბავშიც გაჩენება განსიტ ანჯვით იქნება და ბოლოს ეს ეს მასალა მიც დანაღებული მიცეს მოკდები ხვდებით ესე იგი თან და თანობით ყდომას განიცდის მატერიალური სახე შენი მაგრამ ის რაც ჩემთან კავშირში იყო და ეხლა წავება ხდება ეხლა იმის გამო რომ ჩოდვილი ბუნებაში ერეს და დამშორდა შენ და შეასრულო ის, რასაც მე გალაწესებს მოგცემ და დააჭესა ეს თავდა პირველათვე აბელიაკეთებს ამას. რწმენას আდასტურებს, আდასტურებს რწმენას იმ რიტუალით, რომელსაც შეეცით, რომელიცაც იგი აკეთებს და სიცხלית আდასტურებს ამას და ღვერთმა მიიღოს. ხვდეთ ამ რწმენით, იგი ამ რწმენას შეეציრა, მაგრამ სას Strafot ღმერთთან დაბრუნდო. იმას ხორაკეთებდა მას რო ამის გამო მალიმი და ღმერთთან დაბრუნება და მოვაკლებნებ კაენს თავს. ესე იგი, ცოდვიც მიმთითებელი ჩვენ ადამიანები კი არ არის ჩვენი. მე არ მაქვს უფლება მიგითითო თქვენ ცოდვილი ადამიანი ხართ. არც ხ્વાસ თქვენ. არცngModel არ მიგითითებს, იმიტომ რომ თვითონ არის გათხცრებული და ჩვენი მიმთითებელი როგორც ცოდვილი ბუნების მატარებელი არსებისა არის ღმერთი. აი ამას რო მივიღებ მე, დამხვედრი რო არიღებს აი ეს რობერტ წმენით მე ვიღერო, გამერცის ავტორიტეტია. როგორ მითხრა, მაგას ვეტყვი, არა კაცო, მე არაფერი არ მომიპარია, მე არაფერი არ მომიკლავს, აგერ ყველაფერს ვასრულებ. აგი იგივე არ უთხრა ხალხს და გამერცან რო წარდგა, ლუკა מחარებლიდან გახსენება, იმ ასასჯისა? მე ვიდამდე დარი კაცი, სოციალურად, კაი პიროვნება, რელიგიური, ყველანაირად, სინოდის წევრი შეიძლება იყოს, რა ვიცი რელიგიით, ყოველ შემთხვევაში პარისველელი. მე ის დაეउने ვაკეთილო მოწყوارო რა მაგკლია მე ის შესრულებად მაგრამ ყველაფერს ვაკეთებ ხო რა ჩამოთვლი შე ახლა ამას ვაკეთებ ბავშვებიდან ბავშვებიდან ერთი გაკლიეउने ერთი გაკლიე რომ ესე მე და დავურიგე გაყიდა ყველაფერი და مشalom იმედიქმე აი ეს ნახეთ მეტაფორა არის მინიშნება ღმერთისა რომ შენ ცოდვილი ბუნებას შენ თვითონ ვერ გამოიສყიდი მე უნდა შევцамობყვე ცოდვილ ადამიანებს კი არagroებს ბუნების ადამიანებს ღმერთი ავ ადამიანების შეგერნებინო შე შენ სწოდვილი ბუნების მატარებელი ხარ და ეს მე უნდა გამოვarctanით და ყოველვე ამის მეરે ხდება ღმერთის შემოსვლა ადამიანთან სულიწმინდის მეშვეობით ნახეთ სამება мама ძე სულიწმიდა ერთ ღმერთის სამი სახე აი მას გონებით ვერავინ ვერ გაიგებს ვერავინ ვერ შეიმეცნებს და ნუ ყამათოთ რა არასოდეს კითხები არ დასვათ თითქმის რამდენი სულიერო კითხვს სვამენ ვიხარსენ ადამიანო. შენ შექმნილა ეს მდელო წა. ან კიდე რა ინტელექტის პატრონი ხარშე რომ იკვლიო რაღაცებს და თქვა რომ აი ეს თეორიაა, სწორია. ყველა თეორია ხო ადამიანის ფანტაზიის ნაყოფია. და ეს უნარები ვინ მოგცა ჩვენ? ხმერცხო. მე ვინც მოგცა ეს უნარები იმისამსახურში rato არა ვარც. და rato ვარც ჩვენ ვიღაც ვიღაცის სხვა სამსახურში რომელი ეს ვიღაცა არის ჩვენი? შვენიქოთ გზის ამწენელი მოწერა დიაბოლოსი მათ ყუარა რომელიც თავდაპირველად იგი აუჯა და ამერ მისი ადგილი მოინდომა და იგი სამუდამოდ სამუდამოდ აღებს დაშორდება ერთ ჩვენე ერთ დღეს და კარპოული რაღაცა აზრე და მიზანი გააჩნია როგორც აი ამ 사ტანას ასევე აქვს ადამიანსაც ადამიანი გაჭთა იმიტომ რომ ამას აქვს მიზანი უმიჟოთ ხმერთი არაფეც არა ჩანს სამყაროს აქვს მიზანი ჩვენ არა ვართ შემთხვევით გაჩენილი ჩვენ არა ვართ შემთხვევითი რაღაცა ვიწრო ატომების რაღაცა უმ რაღაც ისეთ უმცირესი ატომების რაღაცა შემთხვევითი რაღაც შეერთება და მე რე აფეთქდა რაღაც გაიშალა და ეს ქაოსი მე მე მოსესრიგდა ამ ატომების მიშოებით და მე სიცოცხლე ჰოპ და რაღაცა არ ვიცით როგორ გაჩნდა, ხო? არ მართლაიცი არი მე როგორ გაჩნდა ეს ზღაპრეებია. და მილიარდი წლები, ჰეი, აა. რა იცი რომ მილიარდი წლებია? აი მაგალითად, ადამის წელი არის 930 წელი, ხო, გარდაიცვალა. ახლა, ღმერთმა რო ადამი გააჩინა, რამდენი წлец გააჩინა? თავისურჩეული რა ღმერთო, ადამი არის მილიონი წлис. და წავიდა ათვლა მანდიდან. აი, იცი ისვენი, რომ რამდენი წელიცა იყო ადამენი? ადამი, როგა ჩდება ედემის როაში. ის ხომ არიყო ახლა ემბრიონი. ემბრიონი მერე 9-დან 9-თვის გამომრჩა სადღაც საშოში, მერე გამოვიდა ისდება ესე და ჩვენც პირობითად ჩვენი გაჩენის თარიღს ვიწერთ, საიდან ემბრიონი ჩასახვიდან. ხო? და ათლა აქდან იწება. კეთილი და პატიოსანი, მაგრამ ადამი ეს ჩვენ ადამი ჩქო მომ ადამიანში დაბადებულები ვართ უკვე. აგიღaris ადამი, როგორც ეს მთელი კაცობრიობის რაც გარკვეული, ვთქვათ, თესლი, ქალისა და მამრის ურთიერთობა, ეს ერთად განვიხილოთ. სპერმა, ესეა ბერძნულში, მაშინ მე ადამი როგორ გაჩდა? ადამიანის სპერმიტ დაკვერცხურებით არ არის გაჩენილი. ეს არ არის. აა ქალისა და კაცის სექსუალური კავშირის შედეგად ჩასახული. ეს მე erre ხდება. ადამი და ევა სექსუალური კავშირის შედეგად ხდება შეიძლება კაინ და აბელი ძმები მაგრამ მე მაინტერესებს პირდად ადამი ადამი რაღაც გარკვეული საათით შეიძლება მოვიშველიოთ ტერმინი ქალზე ევაზე ადამია ესეთი ინფორმაცია რომ მიწიდან სიტყვით როგორ არ ვიცით შეიძლება ადამი მაგრამ რამდენი წელიწადია ადამი ვინ მე მეყვი ეს აი რამდენი წელიწადია არა ნარიც ეს ეს თავს უფრო შეიძლება ადამიი იყოს ვთქვათ ღმერთი და არ იყოს შენ ხარ 30 წლის ესე იგი ადამიი არის 930 წლის მაგრამ ედემის ბაღში რამდენი წელიწადი იყო რო გაჩდა ეს ეს მაგალითად რატომ იცი გამოიყარა მეცნეიმ რო იზახიან რაღაცას გათხრიან და ეს აი ეს მილიონი წლებით არის სინათლის წელი დაშორებული ეს კაცო ცოტა ცოტა თურცმენასთან მივიდივარ შენ და ღმერთის წელი ეს ეს კატეგორიები გადავყაროთ რა როგორ და გაჟღერდეს ადამიანები რამდენი წელიც არის? ან galaktika რამდენი წელიც არის? შეიძლება თამის გაჟღერება? შე რაღაცას ზომალ ყlde არის ამდენი და ამდენი წელი. აი ესე მათ ნიშნავს რომ მილიარდი წლის წინ შეიქმნა დედამიწა? საფუძვლელი ამ ინფორმაციას არmatched ზომერთის ინფორმაცია, ბიბლია არის, მერცის მერცის ინფორმაცია შედეგი არის და მან არ წერია რომ მილიონი წლებიც არის ადამიანები ეს სამყარო შექმნილა. მენ შეიძლება არის მაღალ დონეზე გავთვლით ავტ და აცილება შეიძლება პლუს მინუსი იყოს რაღაცა ათეულობით წელი მოუტყოდეთ ესე იგი ბიბლის ტანახმა დედამიცა არის 10 000 წელს ეს არის მონაზე მაქსიმუმი ა თუ კიდე 30 000 მაქსიმუმი გამოტოებული თუ არის რაღაც გენეალოგიებში ისინი მაგას გულისხმობ ამიტომ არის პირობი დათ ეს ავკინძავ და არანაირად 1000 წელი 200 000 სამა მილიონი მithumet es 4 მილიარდი და 8 მილიარდი. სულ სხვადასხვა ისენია თარიღები. ხმერც ეს არ შეეუძលია. ადამი რო გაჩნდა. იგი იყო პატარა ბავშვი. ელოდებოდა როდის გაიძულა საწოვებდა? არა. თავისულად შეიძლება და გაჩნდა და აი ხარ. 30 წლის კაცი, 50-ის 100 წელს. არა, ერე აგერ აი იწოც ხლა 930 წელი. 930 წელი. ათვლა საიდან დაიწყო? არ არის მოცემული ინფორმაცია ედემიზ ბახში არანაირი. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ტვინი შეიძლება იწერათ იქამდე დავიწყოთ ბოდვები. 1000 ნაირი ბოდვები როარი ამ ციგზზე დაფნობი და ტვინეაური ეს ხალხს. შეიჭრებიან ინტელექტუალური განათლებები და ღმერთს გადააკეთებენ, გაასწორებენ, თავის წარმოქმნენები ღმერთს დაგვიხატავენ, დაგვიდებენც და გვეთყვენ. აი წამი ეს ჩვენი შემუშავებული თეორია ღმერთზე. თეოლოგები თავის თეორიას შეემუშავებენ და ასე შექმნეს ის ორგანიზაცია, რომელიც არის კათოლიციზმ მე მართმადებო პროცესა. და თქვენ მაგაც წმენას ეძახით. ერთადერთი პირადად ჩემთვის თქვენ რაც გენათ ისcheinთ, არავის არაფერს არ დავაძალებ, მაგრამ ჩემirr წმენის, ჩემirr წმენის აი აი არყვეული, აი აი მომწოდებული ნაკოფი გარწმენის ნაკოფი რა არის წმენის ობიექტი, სულ არის ცოცხალი ღმერთი, რომელიც მელაპარაკებან ბიბლიიდან. სხვა იღნებს მე წმენისაკითხებში არ განმიხილა როცა ლაპარაკია ღმერთი როგორც დიდი სულიერი ინტელექტუალური არსება, ჩემთვის მოუაზრებელი. და ა როგორი თუ შეებებიაქ თვითონ ეცადებს, რა თუ შეებების მატარებელია. ხო და მას ყურადღები თუნდა თვალყურის დევნება, რომ არის იგი აბსოლუტურად ყველგან, რომ არის ყველა ფრის შექმნელი, რომ დროის ასე ცეზა ატრიის გარეში არის, რომ არაფერი არიყო და ეგ იყო თავდაპირველად. ხო, როქმნის სამყაროს და ეცახის კარგია, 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 ეს ყველაფერზე კარგია. და მეreuseb капучტდა ყველაფერე მესამე თავიდან და მიზეზით აგრე მეურნება ინფორმაციას მაძლევს შენახარ მიზეზე ამისი ჩემო საყვარელო შენახარ ამიტომ ხოიცით ეს ინთავითვე მოიაზრებოდა აი ამ გეგმაში შენი ხსნაც თად უცნაური არის ისევ ისევაც ამ მოცემულობაში ყველა ადამიანი ეპოქაში רוიბადება ისევ არჩევნების წინაშია ან ღმერთი უნდა მიიღოს ან უნდა დაგამოს ხმერტი უნდა მიიღოს იმ ღმერთის მითითებით და არიან ადამიანები ძალიან მცირენი თელდედამის მასზე რო ღმერთის მითითებით იერებენ წმენას ძალიან ბევრი ღმერთის მითითებით არიغه წმენას მაგრამ მორწმუნეები არიან ადამიანური ანთროპოს არამდგენები თ amas ქვია წარმართო ესე იგი სხვაენაზე წმენა სხვაენა წარმართი ქართულად რუსებს უფრო კარგად აქვს უცხოენა ინოი ინოი იაზიчник სხვაენაზე მოলাপარაკე აი ზეგი სხვა ენაზე გელაპარაკება პიროვნება და იმას ადგენ შე ხა აგერა იყო მერტი მელაპარაკება თავის ენაზე ეკვნის ყველაფერს ეკვნის ადამიანს აენებს აი მთელი ისტორია გაშლი ხო დაბადების ციგნი საერთოდ ველას აი ტელიბიბლის გასაღები დაბადების ციგნია გამਦਰჟერავთ კი აუცილებლად კიდე უნდა გავიმორა აი მთელი თქვენი წმენის წმენა ხო იცხეთ წმენა მაგთი კაცერ წენაში იყოს და ისე გარდაიცვალოს რომ არ იწოდეს აი, არიწოდეს რა წმენას ატარებს და საიდან არის? რანაირ მოხატებით გინდათ თქვენ გაਦਰჭეთ? იმ რიტუალებით გინდათ, გადაxymatrix ფულებს უჯიბავთ თქვენა და დაახორცინება განხორცინებაც ყველაფერი მყდელი რო იღებს ახლა თავისთავად ეს კრეტინული ორგანიზაცია რო შექმენით. ეს თქვენი ურწმუნოების ბრალია მებარო ესე გაიჯეჯილეს. ჩაგაცმებენ, ჩოხებს, ფატებს და დაახორცინება ორი სულელი იქა და 20 წლის მეરે ქონებს ვერ იყופן ერთად ეჭუბებიან. და არის რაღაცა მეა Facebook-ზე ამათი ბედნიერების წარმოჩენა. ეხლა ხო ეს დეფექტებიანი ხო ყვა ყარაცხილები და ისინიც ხო რაღაცა გულის გასახეთკათ რო აკეთე ჩოხაში და ასგვანან. ხო და უდელიაც წესერგებს ამას. ხო უბრალოდ კი არა. როგორ ფიქრობთ ესერ ცმენა არის? ვინ გითხოთ ხახვნისა? ადამი და ევა ციხტი ყოფითა და ჩოხებით წიყვნენ ედემიზ ბახში მაინტერესებს და მთელი თუ ყავდათ მანდ? და თუ და დააქორצინა ვინმე, უცნაა რა, ერთის მითითებით იყვნენ ისინი. ხო და ერთის მითითებას ისმენს ადამი და ევა როცა ცოდვა დაეცრენ ისინი, როცა დაშორდა და ტრაგედიაც დაიწყო. თუმცა ეს ინფორმაცია ხوارის მოწოდებული საფთო წერილის პირველივე ციგნიდან და ადამიანები საქართველოსში არიან მოردمები, რომელსაც საერთოდ არ აქვს თული დაბადების ციგნი. ბიბლია გονიათ ერთი მათეს მახარებელი. და ამ ღუდელთა კატეგორია ვიცი ძალიან მეური საერთოდ ვერგებულობ შეუფერაფეს დაბადების წიგში რა წერია. ამიტომ როგორც კი ამას გაეცნობ, სოხედელობა თო ჩამოყალიბდება ეს და სოხედელობის გამოვლენას ვერ დამალავ, ყველ ნებისმიერ საუბარში ხო გამოავლენ. ხო და ეს კალაჯაღი, კალაჯოღლი თუ კალაჯიანი როიqo იქა, რა მეტყობდა მას ქრისტიანული სოხედელობის მე მე ბოდვებში? ეს აბოდიალ და საბჭოთა ადამიანი უბრალოდ რელი რელი ტერმინი რელიგია მოიხსენია. და ტერმინი ღმერთი. და აი, აი, ამას რა გაგება ღმერთზე? ნამდვილად 1 საათის გამვლობაში ვერაფრით ვერ დაარწმუნებდა ნორმალურ ადამიანს, ვინც ბიბლიაში წერს, რომ ამ საქმე აქვს ღმერთთან. ეს ჭინქის ხული იყო. მათ ყوارას და ასეთ ვიგენდარებს რომ შობლები ბავშვებს დაუსვან, ყველაფრის ღირსი ხართ შობლებო თქვენ, ასეთ კრეტინს თქვენ ლამაშიულებს რომ დაუსვან და იმიტომ არიან მე რეაგდებული და მოკიდებული, რომ აი ეს ადამიანი ღმერთეს წორ წარმოდგენას კი არ აძლევს. ეს თავისი ბოდვებით ახალგაზრდაებს ღმერთს აშორებს ხალხო. კი არ აპარებს. იმიტომ რომ დებილი ლაპარაკობს და დביל ადამიანს ეხლა როგორ მოუსმენს ახალგაზრდა რომ შესაძლოა გონერება კონდეს. ხვარჩა გამოცხები ხვარჩა ბუპადარები ახალგაზრდაებს. დარწმნებული ვარ რომ ყველა ახალგაზრდა ამ დებილზე ჭუიანი იყო. ამ დებილს, აი დარწმნებული ვარ. და გონიათ აი ეს აი ამასთან უშევთ შობლებს, აი სტეხაროსნებს ბავშვებს უშევთ თქვენ გათახსირებული მტრობლები, თან შობლები, ყველა ფრიზღირ სიხარ. შენ არიცი არაფერი და შუცადუშweb. შენ კი გეძგწამს რამე. ა? დარწმუნებული ხარ რომ ვისთანაც უშვებ ის ღვთის მსახურია? ან განაწესთა განაწესაღ მერთმა ეგ მსახურა? ამ ინფორმაციას ბიბლის გარეშე ვერ გაიგებთ, სწორია თქო. ამიტომ ბიბლია მან დახურული ზიგნია. ზარმაცი ხარ და არ მოწმებს ახთო წერილზე დაყნობით თქვენ საცხოვროთ რაცმენა საຕარებს საქართველოს. ეს ჩვენ ვიცით ბიბლიაზე დაყნობით რომ цар მართია ქართველები. იაზიჩნიკები არიან. სხვაენაზე მოლაპარაკეები ხარ თქვენ. სხვაენით ლაპარაკობთ წმენის შესახებ და ქართულად თამაში цар მართი ქვია. ყარი цар მართი არა წაღმა არა ის ვარო უკუღმართის თქვათ ალტერნატიული ისა წაღმართი. არ მართი, цаრი მართები. ვინ წარგმართავს? შენს მიერ დადგენილი რაღაცა წარმოადგენები ღამერზე და სამყაროს. იმიტომ რომ ადამიანი დაბადებით ყოლა ადამიანი, ადამიანი რელიგიური. ეს ეს დებილი შეიძლება რაღაცებს უსმენდეს ჩერულა პარაკთრა და რაღაცები კი ქონა მოგლეჭილი რა. საქართველოს ეცეთება სამზარეულია ყველაფერი. ადრე მაგას საჯობსა კავშირიში. აა რო არიყო ესეთი ინფორმაცია, თვითონ ადამიანს უნდა ემუშავა. სტუდენტს იქნებოთ ეს და კონსპექტებს კი არიგებდნენ, აიქეთიქეთ მაგრამ აი ასე, აი ასე უშოთო ბწყალებსში ფსევドგანათლებული ხალხი კომუნისტური პერიოდში არ იყო, ან იყო და ტიპმა, ან არ იყო და. რა, ვერცად ვერ მოძებნიდი მაგას, კონსპექტი არც არიყო. უნდა გეხვეწა რომ 503-ის კონსპექტი მომეცი და გადაგეწერა. ეხლა, მთელ ინტერნეტი კონსპექტია. მთელი ინტერნეტი. ეს დებილები რაღაც 10 წუთში რაღაცებს ამოკრიფავენ, რაღაც რაღაცებს ძა უадგილო-უадგილზე გამოისვრიან და დააჯერებენ. ბოთემ სიმენეტრა ჰაბზენიკაცია ამან ნეტა სოკრატესი რა აქ ამ დებილსაკით ხული არ თქვა მე ვიცი რომ არfilerაკი სათხული არა კაცო რა სოკრატეს ის არისტოტელი ამან ამან არისტოტელი წა ითხა დაასახელოს რა წელი და გაიგო რა წელი არისტო არისტოტელი როგორი პლატონი უნდა იყოს პლატონი რო გაიგო უნდა იყოსე მალამდენი ფილოსოფოსები ჰერაკლიტე და პარმენიდე და პარმენიდეს ელა კონტენსალ ამ გავიკეთე უნდა ვიცოდე თალექსი ანალქსიმოთე ამ დებილმა ამის ძროთო აქვს და მე ესენი წაიგეთ ხა ამის გამოცება არ შეიძლება ისე რომ გააგებინო ადამიანს უფრო კარგად არა გვარები სახელები უადგილო ადგილზე მოიტანოთ და შენაც ვარ ქრისტე უნდა გეკადაგა თუ შენი რაღაცა უტინო თავის დემონストრირება მოიგხდენა და ბავშვები კი უღერი შეგეკამათებდა ის პატარა ახალგაზრდები არაფერ არიციან ხო არიციან ახლა რაც ბოდა შენ იმაც სხვა ინტერესები ამოწარავთ და ეს ბოთიე, ბოდეკა, მოთეკაცი ხო რაღაცა ჯანგიანი, პირდაპირ გაგები ჯანგიანია რა. თითქოს ისეთი განცდა აქვს, რომ ეს თითქოს ჭუჭყიანი კაცი იჭდა რა, სახით ყველაფრით. ბრჭო სირცხვილი. შეარჩიეთ ლამაზი ხალხი, მაინც შეარჩიეთ, გულები არ შეიძლება კაცო. ლამაზი წარმოსადეგი 35-40 წლის კაცი განათლებული. აი, მართმენელობა დაიტოვეთ, კი ბატონო. ჩემთვის მართმენელობა არის სატანიზმი, მაგრამ აი ბიჭო, ბიბლიკაში მაინც არიცით რომ 사ტანა ლამაზი არის, თუ გინდათ აცდინოთ, თუ გინდათ რომ მეიზიდოთ ხალხი, მაგ თქვენ ამათ ყველა პარაკერ და მართმადებელ ბიზნესმენებს. ბიჭო, ლამაზი ხალხი შეერჩიეთ და სილამაზეს გავბერე მოვა თქვენთან. გა parserOptions უფრო. იცით რომ დოქტრინა იმ თავის სატანურია. და აეზ ვახინჯი ხალხი რო ხავთ იქა და ეს ფონი ლამაზი ბავშვები დაუსვენთ. ამას საფრთხობელი დაა კაცო, ამას გაეკარები? ეს დებილები ესენი რა და თან უტვინოები. დაারে ერთი ჭინკა, აგერ 13000 კილომეტრი გამოირა ჭინკა ამან ესეც მოსომხო მოთათრო მოციგნომ, აი რაღაცა თათეუზამ, თათუშა გრიგორიანცმა აეგრო არის და ფელამუშებისა და იმის მოдуღებას რო ეწერება, ეს აკოთებული ესა. აი ამას ეს დებილები როგურისმეს ყოველთვის ეს მიყოს, აგეთო არის სატანა. ეს ხო ყველანაირად აი ყველანაირად ფანტაზიას თუ ჩავთულ და ესა მხატვული ფორმებით wiaზროთ აი ესე ხატავდნენ, აი აი. აი ესე გამოიხატებოდა რენესანსის ეპოქაში სატანა, აი ესე წერით, ღიმით, რაღაცა ხრჯო შეშაშინებელი, შავი, ჯვარჩამოკიდებული დადიან. გულგაგისყდებათ რა. ეს შავები, მეორე შავი, შავი კარგვია, დაბები დადიან ეს ეს რაღაცა, შეხებს დასწინიან, სოდომგომორიო და. ეკაბა რატო შეიძლება? კაბი რატო დაიღა ფარფახული შე, შეგნი ჯინსები აცვიოთ. ეს idiotები ესენი ყველაფრი ზღისია ქართველი რი იტანჯებოდეს ბოლომდე საქართველოს მანამდე დაიტანჯება მანამდე სარა მართმედებლობა ძურსარში აქცევს ამ ყიამყრალngModelებს და ამათი გაბერელი ბიუროკრატიული რელიგი არ დაიჭוטება საპნის ბუშტივით არ გასკდება მანამდე სიკეთეს ნუ ელოდებით საქართველოსში ეს 100%-იანია არ არ არსებობს აი ნიძლავი აი გეუნებით ესია ეს ინფორმაცია ღმერთიდანაა მოწოდებული ბიბლიის მეშვეობით ღმერთი და بقى კი არ გამომცადები აქვს ასე. აი აი სახთო წერელის ჩაყურყუმელავი წავი სწავლე და მანგან მელაპარაკება. მაგრამ სულ მაგილაპარაკობს. სულ სულ მე კი არ ვლაპარაკობ. სულ ღმერთს ლაპარაკობს ბიბლიდან. პირველივე პირველივე ციგნის, პირველი თავის, პირველივე მუხლიდან და ბოლოსაც ეგ გელაპარაკება. ოქეონეს გამომცადება როქვია. ბოლო თავის, ბოლო მუხლი. აბა ნახეთ თუ არა. და საწყიშე აი მართვა მე ვარ ანი და ხოე. თავი და ბოლო ალფა და ომეგა და ხო გვაწვიან ამას რა ბიბლია ხო გვაწვიდეს ღმერთის იმას რომ დედამიწა შექმნილა და ესქმნილება გამოვლენას და ამთავრებს ხო ფარდოფიტობის თეორია რო აღმოაჩინა ვითომ აინშტაინო ხო გახსოვთ იმას რომ როგორ მაგას ხო ბიბლიურ ღმერთის არ წამდა საერთოდ ბიბლიურ ღმერთს არიერებ და აინშტაინი რელიგიური პიროვნება იყო ათეისტი არისო რატომ არის რომ ერთი როგორიც არის პიბლიკა, აი მოწოდებული. აი ღმერთი როგორიც გვეუბნება, რომ მე ვარ. აი მე ვარ, ის ვარ. მე უნდა მე მიღო. ამას ის არიღებდა და ბევრი კიდე. ხო და ეს რო აღმოაჩინა მან და გაიბлашდა ტელერიგი, რაღაცეები და დაადგინა, რომ აა ბატონო, ეს სამყარო არის არადიული და მოწესრიგებული და ამას აღიერებდა, მოწესრიგებულია კანონზომიერ და რაღაცა გონიერი, აი რაღაცა აბსტრაქტული რაღაცა, ხო? და როცა ამის ისა გააბათილა მათემატიკური მე ის ფორმულები რომ ამტკიცებდა რაღაცებს ფრიდმანმა ეს მე მგონი საპჭოთა პერიოდის ისო გვარი არ უნდა იყოს ლათორუსული ფრიდმანმა მათემატიკოსმა პირდაპირ დაამტკიცა ის რო ცდებოდა Einsteini და მართლა ცდებოდა. ა მე რე ამას აი აიმ ასტრონომმა ხო მე მგონი ეგეც ემრელი უნდა ყოფილიყო ხო ჰაბელმა დენელ ჰაბელ ხო ჰაბელმა აი უზარმაზარი მინა რო ჩახედა ეს სამყაროს რა ხარო აი მაშინ კი შოკი მე იყო აინშტაინის სპეციალური çaprin და კალიფორნიაში და ჩახედა იმას და ლახვარი ჩაეცარა ესე იგი თანამედროვე ეპოქაში გაიგა რომ სამყაროს ხონდა დასაწყისი დააგდა სასრული ეს დამალულია გონიათ აბატონო ბიბლიაში წერია იქ ხო აინშტაინი ბერს ფაქურობდა მაგრამ არა არა ეს ტყუილია არა, ეს არ არის მარადეული სამყარო. და სწორედ ამაზეა ლაპარაკი თავდაპირველად ღმერთმაცა დადე გამצא შექონა. რა უნდა აღმოჩენა აინშტაინს? მეរស აწყალი დასედეამდა. ხო, არც დაიჯერა, მაგას სანამ არ çapრინდა სპეციალურად და იქ არ გაი გაიხედა. ჰაბელ შედით ნახეთ აბელზე რაღაცები წარმოადგენები შეგეკმრათ. ფრიდმანზეც ნახეთ მათემატიკოსი და აინშტაინებმა რაგაკთ. ეხლა როცა ვლაპარაკობთ იცი რაღაცაზე, ელემენტარული კი უნდა ვიცოდეთ. ახლა ეს დებილი რო დაუჩ ის და ახალგაზრდაებს, ეს დებილი ესა. აი, ამიტომ არის ერთმარ რო თქვა, ვინ ა ვებს პაუზა? შეავსეთ იმ იმ ასოებით რაც გამოვტოვე. ვინ ა ვებს ახალგაზრდაებს? ღუდალები. თან უწინოები ხალხნო არ გითხრა გეყოფათ ნუ არ არის საკმარისი არ არის ხო რა უბრალოდ ვერ ვისწავლეთ რა არის ნო აშ რა ვის გადააბარეთ თქვენის სული ვის გადააბარეთ როგორ გეზარებათ ეს ესე იგი როგორ არ გინდათ ღმერთთან საუბარი ბიბლის მეშვეობით მე მე იმ წიში თفسირი деп თვეცი იცი ვერ გავიგე ძნელია არ მითხრა და გავარდებით და ტუალეტები გინდა თქვენ სამოთხე დამყვიდა რო არ მოწონთ ხო ბიბლიური ღმერთი ღმერთებს არ მოწონს თანამედროვეში? იმიტომ რომ შენ რა რო რო წაიგითხა რომ ჯოჯოხეთია რაღაცა აი ეს რაღაცა ეს კეთილია. არ შენ ვინ მოწსა ამის უფლება? შენი შექმნილია სამყარო? ის უფლობს ყველაფერს. შენ და კორექტივები შეგაქვს ეხლა ღმერთთან? რა წარმოადგენს ეს? არა, რაცა ადამიანი, კოსმოსისა და ათელი მასშტაბებიდან რო შეხოც ადამიანი ჩიანჯველია არის. როგორც აი ჩვენსა და ჩიანჯველას შორის რომ ან გოგონი სხვაა, აი პატარა რაღაცა დაadins თავისი მიკროსამყარო აქვს. ჩიანჯველი ახლა ვერც თელეზმიების кайიგებს, რა ხდება და ვერც რადიოტალღებს და ვერც რაღაცა მაგნიტურველზე წარმოქმნა არა აქვს, ხო? მაგრამ არ არის? ამიტომ ჩვენ შექმნელი ეს სამყარო. რა ინჩა საუბრობთ იცით და მე რა არის? აი ვერც როლაპარაკობენ ადამიანები. გაფუშტო გაგმაშტული რა ლაპარაკობ. თილოს პური გაქანაჭამი. რა ღმერთს იცნობს? ახლა რომელი მღდელი იცნობს? ღმერთს არ გამაგიშოთ. რომელი რა როგორ შევამოწმოთ ეგო? რა? რის რისე მეშვეობით ამოწმებთ რომ მღდელი მორწმული არის? შეიძლება ეგა? ბიბლის არმწოდნე ვერ შეამოწმებს ამას. ბიბლის არმწოდნე შეამოწმებს და იმთავითვე იტყვის რომ მღდელის სტატუსი გაუქმებულია. არ არის მღდელი რა კაცო რა გაავხმარა ღვთისო ქრისტე მეgamma მღდელ ვთავარი სრულად ახალი რა შექმნა ეკლესიის ხანა ეკლესია საოცხალად გაწოცხებული ადამიანების ერთობლიობა და აღარ არის საჭიროება ერთი რაღაცა წმინდა ქვეები ავაშენოთ და აი უკოცნოთ ქვეფსა და განვაწესოთ იქ ოფისებში მღდლები და წმინდა ადგილი უწოდოთ იერუსალიმს თფილის იმას რას lapar ყვთ ხალხო პარზე გაკრუნა იესო ჩოთვარო გამოიშიყდა ეს გაწმენდა სარნიშდას არნიშtabs გაწმენდას? და არის ერთი კონკრეტული ადგილი ერუსალემია მარტო ძმინდა? და საქართველოს ძმინდა? და, მაგალითად, უძმინდურია ევროპა. უძმინდურია ამერიკა. ეს არის, ბიჭო, სწორdna? აი ამ ზღაპრებში რო ხარ ქართველი ერი და ყველა მეზღაპრე როdadis თავის ერთ ძმენით და მოძმნი ვარ, ეკლესიური ვარ. აი მე мама ორყავს. იმიტომ გემხობათ თავზე ყველაფერი და ვერ ატყوبت ისევე მაგას როგორც ბევრი ვერ ამჩნევთ რადიაციული ზონი აწეულია სოფლიოში საქართველოსში და ამას ხედავთ თქვენ რადიაციული რადიაცია არის ხედავთ ვირუს თუ ხედავთ Covid ვირუსი ვინმე შეამჩნია გამოვლინდა თქვენში ასე რომ ატყوبت იმას რაც ხდება საქართველოსში ხედავთ როგორ იქცევა ქვეყანა იქცევა მაგრამ ვერ ხედავთ ამ ინფორმაციას მხოლოდ ბიბლიდან გაიგებთ და არა მარტო საქართველოს ოკაცერთი თალი деген ამიცაც რო დასასრულია აქ. და თქვენი არ გინდა თქვენ პირიქით მარადიულია ეს გაუგფხილოთ აბა პლანეტას, აბა აბა ჰუმანიზმი აბა ეს, აბა ის არ მოკლათ, ეს არ მოკლათ ვივით ერთმანეთზე ზურანთ ერთმანეთს ხოთ საბთ. ძალიანათ ღმერთი უფალია ყველაფის, აკონტროლებს ყველაფერს, აბსოლუტურად ყველაფერს. აი სულ ყველაფერს აკონტროლებს, აი სულ ყველაფერს. ამიტომ ნუ მიცერთ რა თქვენ თავზე, აი მონიათ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ატრელებს სამყაროს. তো খারিবashvili-ა მშვიდობის მტრეტი. ახლა როცა ეს ის გაიგ semis, რომ ღარიბაშვილია მშვიდობა და არა ქოცებია, მაგარი ქოცებია. არ გაგიკვირდეთ, მე რო ჩემ ერთ დღეს რაღაცა მოხდეს მანდ. იმიტომ რომ ეს راست ნიშნავს, იცი? და ღმერთის ხალხს ვერ ხედავთ. თქვენ ხედავთ სააკაშვილის ხელს,アドレスს ხედავთ ზვიადის ხელს იმის გზაზე დადიოდა მოსეს თუ რაღაცის გზაზე. ხო და მოეწონა ღმერთს? ხო, rato მეაწერთ ადამიანებს, იან რაც ადამიანს არ გაუუჭეთ. ღარიბაშვილი რა გააკეთა? რა გააკეთა? ოჯახის რაღაცა ოჯახში შეიძლება ეშითანემდი არაფერი. რა უნდა გააკეთოს ღარიბაშვილს? ან ან ბიზნესა უნდა იმარო უნდა გააკეთოს. და არჩევთ ბიზნა, მიშა, ბიზნა. მორწმუნე ესე არაზოროვნებს. მორწმუნე არაზორებს თქვენ გეხართ იმ იოსების ძმებს, იმათ რო ეგონათ რო აი მოსე ეს იოსები გوني ახლა ეს დაატრიალებს და იმათ ვერ დაინახეს რო მერტია ყოველაფრის ის რაც მოხდა მერტის დაშვევით იყო და მერტმა ეს განიზрахეს შენ, iman ganizrakha სიკეთე ყოფილიყო და გადაერჩინე თქვენ. აი მარტო იოსები ხედავდა რომ ყველა ფერში ღმერთის ღმერთია და მინდობილი იყო მას. აი ეს არის ძმენა და დამოკიდებული ვარ ძმენაზე. როდესაც თავისი არჩევანით არის ეს მასთან. აი რა უცნაურია ხო რომ გადახედავთ ამა ბიბლიაში რა მაგרתარი რადგან მაგალითად როგორი როგორი დროზე როგორი აი დროზე ღმერთი არაფერს არ აღვიანებს. აი დააკვირდით რა ხდება. ესე იგი, ციხეში ზის იოსები, ხო? 22-ა ციხეში როგორ აღмечთა. მერე ციხეში არის და იქ არის ორი ადამიანი. იმ ორი ადამიანს ეს რაღაც სიზმრეს უყურებს მეურის გამოდიან და ერთი ადამიანი მეუბნება რომ მე ვიქნები შუამდგომელი ერთი პოლიციის წევრი მეორე ღვინის წევრი მეფეს ემსახურებოდნენ ფარონს. და მე ვეთყვი რომ შემთან გაგიშოვნდგობლებს და გაუდანაშაულებს ხალ გამოხვალ მაგრამ გავირა წლებიდან იმას დაავიწყდა ნახეთ სიზმარი фараონის სიზმარი და ერთ-ერთი ფუსახს ახსენდება რომ არის პიროვნება ციხეში რომელსაც სიზმს ახსნაიც აი იმ წუთში რომ გახსენებოდა ეს და ჯერერთი რამ დაავიწყა ხო რაღი რაღაცა გი ძინას წერ მეტყობა და განთავისუფლდა მართა ის პიროვნება აი ეს იმ წუთში კი არა თქო აი რა მოხდებოდა ვთქვათ ადამიანურივით რო ვთქვათ ეს განвихილოთ. იმ წუში ერთხოთ გამოეშვათ ეს და ისავიდოთა სახში. ხო, ადამიანურივით. გააჩერა ღმერთმა კიდე. და როგორც კი ჩათवला საჭიროთ, მაშინ მომხتملი გამოშვა. და ზემოდან ზემოთ სწავლა. აი ესეთ ადგილებს რო ვეცნობთ ჩვენ ბიბლიიდან. რწმენა, სწორედ არის აბსოლუტურად თქვენი დამოკიდებულება ღმერთზე. რაღაცა ნახევრად კი არა და სანახევრად შენი სიგმერთო რაღაცეები და სანახე შენ მაგალითად ტრანსცენდენტი სიგმერთო მე კიდე ახლა ქართულ ამას გაიგებ ახლა მე აქ მე სამუშაოზე მე რა მჭირდება ახლა მოდი ეს მე ვიცი ხო ისაკითხები რაღაცაკითხები შენ იცი რაღაცაკითხები მე ვიცი ღმერთო ანუ რაღაცაკითხებში მე შენ არ დაგეკითხები მე ამას მე თვითონ შენაც ვერ გაერკვევი ამაში მაგრამ რაც რაღაცაკითხი შენ იცი მე მასე გქთო რომ ეე იმაში გამარკვიო ესე რა კარგი არის არა არა და აბსოლუტური იმას დამოკიდებულება ვითხოვს ღმერთ ჩვენგან. აბსოლუტური დამოკიდებულება. ანუ ჩვენი წმენის მემწითებელი ვინ არის? სახთო წერილის გარშე თქვენ ვერ ასეთ რელს გაიგებთ თქვენი წმენა სადარი ჩართული. თუ სახთო წერილიდან თქვენ ღმერთს არიჩნობთ, ჩათვალეთ რომ თქვენ მორზმუნე არ ხართ. ხართ წმენის მატარებელი, მაგრამ ეს წმენა გამრუდებულია და მაგის თქვენი წმენის უკან დგას რომელსაც თქვენ ხედავთ სატანა. ოცინა აღწدت. რომელიც პირველი საუჯახთა ღმერთს და ხალხიც გაიყოლია, მაგრამ არ დაანება ღმერთმა და გამოસ્ყიდა გეგმით, ძალით კი არ გამოგვიસ્ყიდა, ისეთ დაგტოვა ჩვენ ნებაზე. მხოლოდ მიგვითითა, აი mama, ძეს ვაგზავნი და ამას გამოყევე. ძეს ვაგზავნი. და ათქმევნა კიდევაც. ღმერთთან ვერავინ მივა მამასთან თუ არა იესო. იესოს გზა, იესო, ჩემი თქვა იესომ. ხედავ მე და мама ერთი ვართ. სულ აი მიუხედავთ იმისა, ხო ჩაწერილია, ცხადზე უცხადესაც არის ჩაწერილი. არავინ არ ასრულებს მაქსიმ წეში რა, გამონაკლისების გარდა. ესე მგდელია თქვენი შამოვალი. და მგდელი მიიყვანთ 사탄ასთან თქვენ. იმიტომ რომ ეგ სატანი შვამდგომელია. ოცინაამდეც, იმიტომ სუცინა აღდევებია მათ თავში. აღრეულია თქვენ ყველაფერი. ეგენი არსარგებულ წმენით არსარგებლობენ ეგ ადამიანები. მარტო საფრთო წერილით, იმიტომ რომ ამით რომ ისარგებლონ, ოქმელი სტატუსი თვითონ გააუქმებენ. გამოვлен და ერთ ჩეულებრივი რანიჭიც მისაღმერც ნიჭით გამოადგენა საზოგადოებას და ამავდროულს ერწვენით იქალება. თუ მას მასშტაბების ნიჭი აქვს საფრთო წერილის საერო ფორმაში, გამოწობილი გარკვეული შენობაში შეგროვებულ ადამიანებს საფრთო წერილს ასწავლის. ასეთი ნიჭიც არის საფრთო წერილის მასშტაბლებელი. ხო, იმიტომ რომ თვითონაც არა იყო შეყვარებული სახთო წერილის ავტორის смертиს, აი, ავტორის смертиს შეყვარებული უნდა იყო, ხო? აი, რატო არ ეკითხები ნუ მგდელები მაგას? მაგრამ ადამიანების გასაბურებლად იყენებენ ამ წიგნს, ამ აიღებენ ციტატებს. მოუსმენენ კიდე ვიღაც ვიღაცებს, უამრავი ციგნები ამხრი. ყველაზე დებილი რო იყოს ადამიანი, ისაც შეძლებს მგდელობას ინტერნეტის დახმარებით, ამოკრფავ რაღაცებს იქიდან აქიდან ერთ რაღაც მოაჩოხიელად დადები. და და ჯიქი და აუდიტორიას ზღაპრები მოუყევი. მე შეგეთქვი, ვინ მე კითხავს და ისვამს, ვინ მე შეგამოწმებს გამხელც უტრინობაში თუ რა იქ ხომ არ შეიძლება. ხომ შეიძლება მამაოს, იმიტომაც ციტატას ამოიღებ და მოძღვარს არაფერი არ უნდა უთხრა. აი ციტატას ამოიღებენ ახალი ართქმidan. ხომ პავლეს წერილები და ჭი არის ეგ. ხომ შენ მოძყვარი, ნუ დაიყო. მერე ეს მოძყვარია? ეს მოძყვარია? ჩვენი მოძყვარი ღმერთია და ღმერთი ვინც განაწესებს საფთო წერილით. მისი სიტყვის გadmomცენს რა თქმა უნდა იმას მე ვემორჩილები არა როგორც ღმერთს არამედ როგორც ღმერთის სიტყვის მომდასწერს ესე იგი ფაქტურად მე ეს მასწავლით რომ ღმერთს დავემორჩილო და არა მას დავემორჩილო ამიტომ მიმ თით კიდევ ვიმეორებ მიმ თითებელი ჩვენი ცოდვილი ბუნებისა არ არის ადამიანები ვერც მოდელი მიგიცე ამიტომ მოდელი იქით არის მისათეთებელი გათახცირებული არის ხო და თუ არ უშველ ამა თავისთავად დაიგუპება ამიტომ მე არაფერს არ დამაკლებს რაც არის გათახცრიებული თავისთავად საბნებს ჩვენ კიდე ახლა რატომ უნდა გავobrazოთ ჩვენ გათახცრიებული აი რატო მაბრაზებს ის კი არა რომ რომელიღაცა საერო პიროვნება გათახცრიებულია მე მაბრაზებს ის პიროვნო ღმერთი სახelit რომ გათახცრიებულია ღმერთი სახelit რომ მიიწება ესა და აი მისმინეთ ხახრო მე აი აღარ ჯვარს ატარებს ხატებია სტატუსია ქფული ყველაფერი და ეს აღარაცა და ამონა და დააჩოქა ხალხი. და ეს არის შინაგანა გახრწნელი, ჯერ გამოუსყიდველია. ჩოდვილი ბუნების არის და ჩოდვილი ბუნება, ბუნებრივია, თავის საკვებს ყველგან ეძებს. და აღარ გაგიკვირდეთ რომ მათ მამათმავლობაც არის და 1000 ლარს ირევენენ და ჭინკების სამეფუარი საპატრიარკო. ეს ჭინკების ჭინკები მამები და საწقისი მამები, ჭინკების, ესე იგი, რო თარგნოთ ეს ურენაზე საპატრიარქო შინაარსიდან רוამოვიდეთ. ეს არის მართლა მამები, რომლის საწისი არის 사тана. საპატრიარქო, რა არის? არქე, პატერი, მამები და საწისი. საპატრიარქო პატრიარქი. აი, ერთი არის. ესე იგი, მთელი ამ საჭინკეთის საწისი არის ჩიოლაშვილი. ხდები და ა ეს კიდე არის 사탄ასთან. ამ ამ ინფორმაციას მეუბნება ღმერთი თავის წერილში. დაბადების ციგნი როქვია და დამთავრებული апокалипсиთ. ამიტომ წმენა თითეული ჩვენთაგანისა, თუ აქიდან არ მოდის, თქვენი წმენა სატანურია, ისე კი უძმნო არამინ არ არის. ადამიანი ivadeba, რელიგიურია და იმთავით ვერ წმენ თიპატება, ხო? და სად გააბამ ყავში რუსვისთან? ნაყოფით გამოჩდება. და საქართველოს ნაყოფი თუ არ არის, ჩანს აბამის ნაყოფი ჩანს მე ვერ გავიგე. ინდივიდუალური ადამიანის ნაყოფი ჩანს, ნახეთ მრევლი გოგოებიანი ძაღლები ვიტარبيან. ამ გობელებს არც ის ისულელს აпараყებენ. ამ გობელფერ ნახავთ ოქროპირი იყოს რა. იმიტომ რომ საბჭოთა სკოლა უზრუნამთავრებელი არიან, ეგენი გადაიჭდნენ. გამოიცვალეს რაღაცა სტატუსი, სტატუსი შეიცვალეს და გადაირჩენეს ბინძური აქოთებული ბუნება და თავისი ოჯახი გადაარჩინეს. ხო. ზოგი არც მალავს ამას, აშკარად არის თავხედი. ზოგი მოგიჟო ელემენტებიც აყავთ მათ, აი ეს ბერები და ვიღაცები. თლიანად საქართველოსში რაც ამან გამარავლება დაიწყო საქართველოს ქართლენო ადამიანების ჭირი არ მაშორებია. ხო და გამოსავალი იცით რა არის? აი სხვა გამოსავალი ნამდვილად არ არის. არ არის გამოსავალი პოლიტიკური ცვლილებები. არ არის გამოსავალი ევროპაში შეხვალთო, ევროპაში შეხვალთ ამ გუნდებით, დაი მაინც დაიუყუპებით ინდივიდუალურად. ხო გამორიც ხულია. აბარაქი არ გადარჩენაზე. გადარჩენა არის რა, ისეი ადამიანი ხო დაბადებულია მარადისობითაც. ანუ აქ მარადიული არაფერი არ აქვს. არადა არსით ჩვენ ან წესებული ვართ, ვართ არსით ადამიანი მარადიულია. ესე იგი მარადისობა არის. ამიტომ თქვენ მარადისობაში რომ გადახვალთ, აქ თუ ჭინკას ან ახარდა ჭინკებთან არ განგრძელდება თქვენის ლამ მარადისობაში ჭინკასთან და ხოარი მეჩოჯოხეთი. ამიტომ ხო ბერჯელავთ და მიმეურობ. ყველა მართმადებელი მორზმული, თუ დარჩება მართმადელი მორზმულასი ჯოჯოხეთშიhfillთ ერთმანეთს. ახმართი გააღარ იქნება ამიტომ საასწრაფოდ სანამ თავში აზრები გაქვთ გონება გაქვთ ჯერ კიდე ჯერ კიდე აზროვნეთ ყველა ნერდ განუდექით სამყაროების ერიამდე იყოს ამას ხო არ დავერიოთ კომუნისტებივი და დავხოცოთ იმიტომ რომ თავიათი სატანა ხوار არი დაბორკილი სატანას თავის ხალხი ხო ყავს ხო და ესენი ემსახურებიან სატანას მე გავაცნობიერე და მე მოვშორდი მაგას და ეგამდე იყოს ფხილებს კი ყველა ვარიანტი გაგრძელებ სალამი ეგენი არ ჩამქოლავენ. ამ ხალხურ ეგენი არიან გათხსირებულები, სულით. ახორც ღაი სოლიდ გათხსირებულები. და 사ტანას ემსახურებიან ადამიანების დასაღუპავად. აი ამას ვიტყვი. მაგრამ არ თოფს ვესვრი, არ ხვას ვესვრი და არც დავხდები საჩხუბrat მაგებს. ხვდებით? ეგენიქნებიან აგრესიულები ჩვენს მემართ. და ამას არ შევაჩერებ, მე სანამ ცოცხალი ვარ. ფხილებას ამიცაც რო ესენი არიან სატანის მოციქულები მოციქულ გამოგზავნილები სატანასთან შეშიხორცებული და სატანური ცხოვრება აქვს მამონესიყარული აქვს და ხალხო გამოფხიზდით ეხლა ხო ზალით თქვენ არავინ არ მიგრეკავთ არსად თქვენს რაღმერთი გიწარებათ როგორცა უკვე თითოეულ ჩვენთაგანს გულის წერილები სულის ხსნის წერილები ყველა საკვაგ ბიბლიის სახით თან ყველამ ორი ან ასო ცოტა ხო ვიცეთ არა ები ძო ასეთ ენაზე ვერცეთნაზე ვერ გეკვულობ ამას რა არის გაუგებარი ხო ხო ძ რა არის გაუგებარი კлауზნიკობა რასაც ჭირُوا ტვინის ჭლეტვა რატო არ იღე ფისე როგორიც არის ბიბლიის პირველი ორი თავი აი რა კითხوفს როგორ შექმნა როგორ შექმნა მე რა ამაზე პასუხი ადამიანს რომელიმეს აქვს შეიძლება ადამიანს ამაზე პასუხი კონდეს ماشي ღმერთი ხარ ماشي შენი შექმნელია სამყარო შენი შექმნელია ადამიანები ანუ თქვენ გაgetChildrenით რა. ღმერთის არის ყველაფერი და ისцვეტავს ყველაფერს. არ გავკიცხოთ ღმერთი იმისათვის, რომ წარყვნა მოავлена. დაიეთაა უბედურება, შენ ვინ ეკითხავ? მესია სამყარო. ის არის უფალი ყველაფრის, იგი არის აბსოლუტურად და არაფერზე არ არის დამოკიდებული. არც მოვლენაზე, არც აგანზე, არაფერზე არ არის დამოკიდებული. შენ ვინ ახარო იმას აკრიტიკებ? და კორექტივები შეგაგდა შენი წარმოადგენები დააწესებ ღმერთის რაღაც კარგი პორტრეტსა ა ეს არის თქვენი ღმერთი როგორც აარონმა gauketa ეგ ხალხს 32 თავი გამოცხადში ხბო ჩამოვსხა ა თქვენი ღმერთი არის თუ ეს მათი წარმოადგენებს შეესაბقصებოდა მაგრამ მე წანემ წინააღმდეგობოდა ეს ღმერთის მითითებას მეໃນ საკითხში და საჟელიც დაიტახეს თავზე დაიკითხეთ გაიხსენეთ 32 თავი გამოცხადში მაგრამ ჩვენთან უწოდინარობა ამ საკითხში. ისენი არერევა ნათელაშვილი არერევა მაქსალში. რევამერძენიშვილი თვითონ ჩაერევა არესმისებ. არა, ეს რა მე თეოლოგიაა. აი, ოღონდ ეს ცხოვრება ორნაილად ხო, სულიერად და ხორციერად. სახორციელი ცხოვრება არერევა სასულიერო ცხოვრებაში. სასულიერო ცხოვრება არერევა სახორციელო ცხოვრებაში. და აიხლა გადახედეთ სასულიერ ადამიანები ხორცილად ცხოვრობენ. და ხორცელათ მსხოვები ადამიანებს არ ჭირდებათ სასულიერო, შეჭარევა და არც თვითონ ჭირდება ცული. ვერ გაбеდავენ გააკრიტიკონ. და თელિયერის დაუყოს ხელს უწोपს სეკულარული საერო განათლების მხ ओरი ადამიანები, რომლებიც სულ ყოლა გადავარდა ამ რელიგიაში, ზღაპრებში, ასტროლოგიაში, მკითხაობაში, ჭყიბაობაში. ყველაფერი დაშვებული მე ამ მუსულმანობაც ყველაფერი ღოთქრისტიანობა არ ყოს. და ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს მართლმადიდებებს მუსულმანებთან როისოდე. ესენი ერთნი არიან. უბრალოდ თანაუგზომენ მუსულმანებს, თქვათ რაღაცა, შეჯახება რო იყოს, თქვათ, თქვათ, იუდაველებსაც ამაშვენ. ხო იცით რომ ამათი ეს არის, იმათ ხარезде. სამდელობა იგურის ხება. ესენი ხო ანტისემიტები არიან. ხო, ამიტომ მუსულმანებთან ეგ ყოველთვის არ არიან კარგად. აა, რა გამდა 313 მეჩეტი საქართველოში. იმას კი არ ვიცახო, ხウェგი დავერიოთ. ესე არ გაიგოთ ახლა თქომი. რომ მუსულმანი და არამუსულმანიც ადამიანია. ამतो მორიвес ჭირდება, საცოცხალგერზე ინფორმაციის მიწოდება. და როცა შენ დაისახე თავი ამ ქართული სივრცეში, რომ შენ ახალ ერთადერთი სწორი ჭეშმარიტების მატარებელი, მაშინ საქართველოში მუსულმანსაც უნდა უთხრა, რომ იღუპება ისა და საცრაფოდ გადაარჩინე. ამას რა დააკეთებს? იმიტომ რომ ჭინკების ეს არის ჭინკას შტამომავალია მოციკულია და გრძნობს ჭინკა ჭინკასთან ურთიერთობას და ერთ ერთად ახალ მუსულმანები ცხოვეს არ არიან ქრისტიანები ამიტომ არიან შეਖმატგვილებული ათეისტებთანაც ეგრეთ წოდებული სხვადასხვა ისეთ ხენიngModelები ათეისტები რომლებიც მათ არაკრიტიკებდნენ ათეისტები ქოცებიც არიან ბევრი მეტიან ერთად უღუნობენ დუჭუნობენ და დაგენებულიათ რომ აბა ვინ კარგად გამოასირებს საქართველოს მე თუ შენ მოდი კან განაწილეს როლებ შენ სული ამოხადე მე შარვარ ჩავხתי ხო არ მიცემ იმდენს რომ კანდიდენ ხო ისენი სულიერად პირდაპირი გაგები და აгааტაკებენ იმიტომ რომ ქრისტიანობა სული წინდერი არის ესენი ხორცელად აгааტაკებენ ორიweni კიდე ეს ვიგინდარები ერთი საიროჭინკას ეს არის რაღაც მოციკული მეორე სასულერო ჯიკას მეგობრებო. აი რატომ არის საქართველოს მაგდღეში. და ეგ გრძელდება. აი ზღაპრებით Facebook-ზე ახლა გამოსული ჯენტელმენობს ისა ახიკალაძე და დეღომის მასიმი ეს გალაკეთეთ. ის აშვალტი დააგეთ. ო, დიდი დიდი ამბავია. აშვალტი დააგეთ თბილისიდან დუშეთამდე. ყველაფერი შენდება. რა შენდება ხო ხო რა. სამატყოფებში დაიხარეთ. პოლიკლინიკებში დაიხარეთ. სახლები ჩამოიარეთ. რა შეიძლება ხახნო? ახალგაზრდები 300 ლარზე და 400 ლარზე. სანამ დედამამასთან არის არის 58 კვადრატულ ფართობში. ვერჩულს მოიყვანს, ვერჩულს გააჩენს იქა და სახლ როგორი იყიდის 500 ლარად, 1000 ლარად თუნდაც. როგორ? ესე იგი განცერულია. ამ ყოფა ცხოვრობით განცერული ადამიანები, მე თვითონ ეს რა მოთხოვნლება ქართულს. ამიტომ ისინი გარბიან. გარბიან საშოვარზე. იქაც წამოეწევათ ჭინკები. და დაიცნენ ჭინკები. სადაც წავიდა კარტელები, ისინი ჭინკებს კი არ გაეხცნენ. ჭინკების მიერ გაღატაკებას გაეხცნენ და ის ამერიკაში ჭინკებთან დაიდეს პინა. ამიტომ ამერიკაშიც კარტელებსაც იგივე ელოდებათ, რაც საქართველოში. ამერიკასაც დაიქცევიან. იარეთ ამ დეფექტეანთან. იარეთ და მოუსმინეთ კრეტინს, ეს სატანისტ მსახულს. სულ ამოგხლდით. და ამохთის ეს აი ესე იცხიამ და კი ვეხვდებით. უტვინოებო, ასე უტვინო როგორ არის ერი? ამერთი გელაპარაკებოდეს ქართულ ენაზე ბიბლით? შეიძლება ქიგანაძეს ელაპარაკებოდე ამ დეფექტეან საფჭოთა რაღაცა რაღა საფჭოთა ლენინის თესლს ელაპარაკებოდეთ რა სატანისას. ღირსია ყველა ფრის ქართველი იტანჯებოდეს საქართველოში იტანჯებოდე ამერიკაში. ხო იტანჯებიან? ველიშველით ეს ვირტუალურ სამყაროში ბედნიერებას ვაფრქვებთ მანდა რომ დააცვევით მაიც ხო ცოტა თავhardt ხო გედაგეტირებად ხვავათ ახე იარეთ ვერანი არი წამალი ვერგიშველით მაიც დალპებით ჩინაგალით პობა ხრწნა ეს აუცილებელია ცოტა დაცემული ადამიანისა მაგრამ თო ამაში დარჩით წმენით განახლებას ნელოდებით ამ დამპალი ახოთებული სულით რომ გადახვალთი ხმერც სამუდამოდ დაშორდებით შერო ეკამდე დახლა აღმერც იგი არuarqobs ბიბლის თანახმად ჯოჯოხეთს თქვენ რატო უარყოთ ლიბერალი თეოლოგები არის რეალობა ჯოჯოხეთი არის ორი გზა ერთი ჯოჯოხეთი მე二 სამთხეში ერთი სწინამწყული სატანა მეორის ღმერთია ის სატანაქმნილება არის აჯაღებული და აჯერებს მოსახლეობას რომ აე ვარ მე მე ვარ ის აი ამ სახესაც მიიღებს მიიღო მისი სახე აი რამდენი ანტიქრისტეა დღეს სოფლიოში ესე იგი მოცენა აღმდეგე ბიბლიური ჭეშმარიტებას როის წინა აღდეგებიან რამდენი ანტიქრისტეები აგერ 2000 წლის მანძილზე და რა შემოვათი მეორე ბელზებული მისი აი მისი მარჯვენახელი გასწავლებს რომ აღხდენს ხო ანტიქრისტე რომელიც ერიდან გამოვა რომელიც ამაზეも კითხავენ აუცელვლათ მოვა ესა ა როგორ ხმერწმეთ თქვა და არ შეცლებს ამიტომ ჩვენ ყოველთვის გავემიჯნებით ამას სადაც არ უნდა ვიყოთ კონძულზე იქნებით იქ იქნება ნიშნობა არ აქვს სადახართ ნიშნობა ნამდვილად არა აქვს სადახართ ნიშნობა აქვს რაღაც მენითახართ და როგორ ახარც სადაც გინდა იყავით ოღონდ წმენაში დარჩით სულ ერთია ესიქნებით საქართველოს კუთხეში რომელიღაც სოფელში ქალაქში საქართველოს გარეთ თიქვა მაქვს ასეთი სადაცხარ ელერცმენი თახარ თალარი ეგარი და არა ის გადაადგილება თუ ესერცმენა არა გაქვს შენ ეს ძროებითი საჭმელი რად გინდა მაინც მოგწები მე რა შეამრო ყველაფერი დაბინძურებულია თქალ ურცმნო ადამიანი როჭამ დაბინძურებული მას უფრო მალე დაგეტირებათ და მოურცმნო ადამიანი ქემა სასაუცხო სასაუძილის შეიძლება ან დაბინძურებული საჭმელი ლოცვით გაწმინდა ზღმერტი და და დამარჩენს როგორც ძალიან ბევრმა ਲੋცი შედეგად აცრა, აღარი მოქმედა ისე და ძალიან ბევრზე იმოქმედა და ზოგს დაბლად ეცაზა. ზოგი ეხლა შედეგებს იმწა, ეხლა არ იძახიან. მაგრამ ის მართლა წვენით ელოცა და და აღ ვერ დაიხცნა თა გამიძოლებისაგან. მაგრამ წვენით ის რო შევიდა, ღმერთ შეუძليا. ეს წყალითო ღვინოთაქცია. იმშხანც რომ ეცაცენ მიშხაპუნებ ძალით. ჩემი წვენით ჩემი ღმერთი ამას არ გარდაქმნის. ისეთრო მე კარგად გამომადგეს როგორც ძმებამ მოინდომეს მოიფიქრეს რომ დაიღუპათ იოსები და ხამერცმა მოიფიქრა რომ იოსები ფარაონის კარზე წარმატებული და პირველი კაცი ყოფილიყო შინა არც ის მართლა პირველი იყო და დიდი ხნდრითა ამით თავისი ოჯახიც გადაარჩინა და იქ გამრავდა ხალხი ასე რომ მე თქვა მსა ვიმეორებ მართლამდებული ძმენებ ვერ ამივერ გადარჩა ნუ უწყობთ ხელს ამ ვიგენდარამოქმლებს. თქვენი რაღაც დაქორწინება განქორწინებით. დაქორწინებით ქრისტიანულით და განქორწინებით ასევე ქრისტიანულად. და ქრისტიანული განქორწინება არის, როცა გარდაკეთდება თქვენი ცოლი და თქვენი ქმარი. გაძლევს უფლებას ღმერთი ყველანაირად რომ თუ გინდა დაქორწინება, არ არ დააშავებ. ამ ჭირი გეკრემაოდა, არც ახლა ესეთი გაჩნია რომელ რომელასაც დაქორწინდება. ახლა 20 წლის ასაკში ფაქტობრივად 30-ში, რა თქმა უნდა, უნდა გათხოვდე და მოიყვანო. ეწოლი ეწოდოთ კი არ ითולה და აი ეს ცირკი რა ცირკიც საქართველოში არის და Facebook-ის მეშვეობით გაarctელეთ ამას რამდენი მათ ხოვარი და ხორცინდა და არის ერთი ამბავი თuint მეჩიგუბორტელი ახლა ამის და იმას ბედნიერებას დადებენ იქით ვერა ივანიშულის ბედნიერება დაგვიდეს სოლი როგორ დახორცინდა თქვენი შურით უყურებთ ამას თქვენ სადაც აი ეს ში შიბლადონა დახორცინდა კიდევ ის ას Strafot აკიდეს ამ 21 წლის ისა დედაკაცი რომელიც დარწმუნებული ხართ რომ ესენი კუბოსვით რამდენერთთ იქნება არゴსკი 10 მილიონი გამოუწერეს ეგრევე შეტენეს ხალი რა და بتحალის ამბობ და სამეგრელო და აჭრება მას კისერზე. ნახავთ ეს როგორ დაამთავრებს. იმიტომ რომ არ შეორდება ეს მყუდლებს და ამათი ქურთხევა ხო ამათი გადაკურთხევა იქნება. ყველა ვარიანტიში. ნუ გონიათ რომ ეს პიროვნitat წარმანტებული როარ ვინმე. თუ დარჩება ყველა მაგ წვენაში ეს გინა ბიძინა იყოს გინა ახიკალაძე თუ დარჩება. დამთავრებულია მაგათი აბა. ხوارენ ახლა ბეთნიერი. დამთავრებულია. ანუ შეიძლება არ შეგჩერდეთ არავის რა ხალხო ამ ვიგინდა რა ხალხს რა აქ შესაძლო მოკვდავიები არიან და სიკპილს ატარებს გახცნათ მაგათაც დაწቀბული როდის რა წამოეწევათ იცით ანუ რა 200 წელიწადის მე ყველა ფერი დაიწყებას მეცება ყველა ფერი გასწორდება 200-300 წელიწადის მე თბილისში რა ნაგებობა არცერთი არ იქნება მთელი სულ სხვა ნაგებობა იქნება როგორც მეხუთე საუკუნის ნაგებობებიდან მარტო რაღაცა აძარი თოა მე ნახევრად ჩამონგრეული შემოჩენ მაგრამ საყოფაცხოვრო არაფერი არ არის მოსწეული ჩვენამდე არაფერი არის მეხუთე მეექვსე საყუნის საყოფაცხოვრო შენობა ასევე 203 წელიწადის ამცეთი შენობა როდგან თბილისში რომ trabaxოთ არ იქნება და საერთოდ საერთოდ ვინიცის წლები ხო საერთოდ დედამიწა იქნება შუ ასე იტრეალებს სულ ასე მარა დულა ტრიალ დე ტრიალ დე ტრიალებს და შეამოდის ხათი განს გადა ამ დედამიწაზე შეამოდე არ არის ეს რა არის აბსურდია აა შეიძლება მოდამ? და ამიც იქნება მოდამ და ჩვენ ისთვის მოვიდეთ. ვიკლებებით ზღაპრებს? რელიიური ზღაპრები ткеბავ, აი, აგერ დაასაფლავდა, წავედით, ღვინო დავასხათ. აბა საჭმელი მიუვა? აბა იქიდან გვიყურებენ ზემოდან ჩვენი ჩვენი ისინი, განიცდიან ჩვენ იმას. ხო, თორმეტი ციდან გვიყურებს ყველა თქვენი გარდაცვლილი ხალხი. ეს თავგასილები ესენი. აა როგორ არ გინდათ იქიდან გიყურებენ? ხო იქნებ ჯოჯოხეთიდან გიყურებს ყველა და გुलिसტკევათიკიდან სადაც არისო რომ გამომიშიგობთ არ ჩამოვიდეთ რა ჩემი შვილები არავინ არ ჩამოვიდეს ვენეციის ა ნახოთ როგორ ეხვეწება მოკამახარები და დიდად და ლაზარისის ისტორია როგორ ეხვეწება ის დიდარი რა გაუშვი რა ესა უთხა ჩვენები არ მოვიდეს ა რა იმათი ციგენი აქვს თიკო თქვენ კიდე მოიწყეთ თავი 3000 წმინდანები გყავთ 100000 მოცამე გყავთ მოიწყეთ თავი გეჯი კაცი რო გააცმინდავეთ გაბრიელა ეს ავად ყოფი ეს არა ესეც გაუგებარი გვარი საერთოდ აი ეს ეს თავის დროზე გიჟად გამოცხადებული განდევნილი მეરે დაურეკეს და ესე მოდენილი როცა კომუნისტური კავშირი წავიდა ეს მინვინი ეს გამოყვადებული მაგრამ მუშო სატანა როიცხოდეთ სატანას მოციკულები ყავს ერის სახით ქვეყნის სახით სახელმწიფოს სახით და მით და განთავისუფლებით რუსეთისგან აბა ჰე მერ დაიბორეთ აბა აფხაზეთ და უsetC ოსეთ ღმერთის გარეშე. ბიჭი მიხარდათ დაიბორნეთ. აბა ღმერთის გარეშე ნათანეომ დაიქვენდაროს აბა ღაზას სექტორი. აბა ნახავთ თუ დაიქვენთებარ? გამორიცხულია. დააჩერებენ, ეთქვან დააყენენ. და ყველაფერი ისე ის იქნება. ის არის ეს და შოშმინდებიან და რამოდენიმე წლის პაუზის შემდეგ ისევ ახოთება სიტუაცია ვიდრე ანტიქრისტე მოვიდოდეს. მე რეკე ყველას და დააშოშმინებელ. დროებით აწერო ნათანი უწყვეტავს ახლა ებრაელი ბედის იმას ეს რომ გამოვიდა და შული ჯარში წავიდა მე რა ღმერთს მაგით რა ხოცევო ეგენიო ღმერთს მაგით რა რითი განსხვავდება ხამასელებისაგან ბომბები დაყარო იქა წალი გაუთიშო საწო და გაუბედურებულ ადამიანს აი განცდაში შევედი აი მე და წარმოიდგე მე რა დავაშალე ჩვენ გავიარეთ საქართველოს მე რა დავაშალე გამსახურდი ეს პერიოდში რო ატყდა თელავი მე რა შოში ვარ და ჩემნაირები რო არ ვიზიარეთ მაგას არა, აირწვენა სათმშველიც იცი. შენ ვინ მოგცა უფლება? გაhfill და დახოცო ის იმის გამო რომ რაღაცა მუსულმანია. ვინ მოგცა ამის უფლება? აი, მუსულმანებში რამოდენმე ხეპრე თუ არის 2 მილიონ ნახევარი ადამიანი ზუსტად იმას იმეორებს? ماشي ღმერთემ მოქმედდანებას დაგახოცინებდა. რა თქ უნდა მაგას ლაპარაკი. არა, ნათანია უსმიცს ამის უფლებას? გამოყენებით შეიძლება, ნათანეო რომელიც ათეისტია. და აი როგორ არის სარდალი არის ეს ეს პოლიტიკოსები ეს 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 ესენი რომ ანტიქრისტეს ამზადებენ სულ ყველეს ნაბიჯურები ესენი და ეს ჩვეულებრივი ადამიანები დააზარალდა როგორც ერთხელ ხარაზე ისე მეორე ხარზე როგორც საქართველოსში საქართველოსში ჩვეულებრივი ადამიან შეიძლება დაგუხოცეს ეს 30 წელი აბა რა არ უნდა იყოს ახლა ჟვად გამსახურის საგვარეულო არ მოწყვეтила და არ შევარდნე საგვარეულო 9 აპრილს რომ მოაწყო ისე გედახდები თენ დაიხოთსა. აბა მითხარი თენ დაიხოთსა, ჩამოთვალეთ აბა ვინ არიან. აბა თუ იყო რომელიმე პოლიტიკის შვილი იქ ხარ? ანビძაშვილი, ან ძმა. აი ესეთი უنامուսოარი. ესე ერი და არ ამარტო ეგერ აი უღმერთები რო ხართ და რო ჭყივოდით, ეი ბარაბას გზა არ გვინდა, აი იმის გზა გვინდა. აუ აი რა ფილმი გადაიღო მონანიება. რა მონანიე, ვინ მოინანიეთ? რას ინანიებთ? იმას ინანიებთ რო ქრისტიანი არა ხართ? იმას ინანიებთ? რა ისინი არ შემოგარგო. იყო ვინც იყო ქრისტიანი და აღარमिता ქრისტიანობა და 사тана რა ბარაბას გზარგინდათ რაღაცას ამოკერფა მე ხე ბარაბას გზარგინდა. ბარაბა ღმერთმა გადაარჩინა სხვათა შორის. ესეც არისიც. და ის ბარაბას ისტორია არ არის ცნობილი მაგრამ ძო არ შეიძლება ღმერთს ისეთი ისა უნარები და ძალა ყველაფერი რომ ბარაბახო დაინტერესებული და ვისში გამცვალეს. ხო ბარაბას გარკვეული იდენტიფიცირება ის არ არის ესე იგი ავაზაკიროა გაკრული. ები ვერ ვიგიაგვი არ გ인다. მე რა ბარაბას ზარა იყო. ისე ბოლომდე რა არის მის გზა? იქნებ ბარაბას ზა ქრისტეს გზა არის. გამოსყიდული იყო ბარაბა. ღმერთი გაეკრა მაგის თვალ გარდა. პირ და პირი გაგები დიურდიულად ღმერთმა აა გაახავსუფლა ბარაბა. მაგრამ თავთო წელი ხო ბარაბაზე არ გუ ყველა პარაკება. ამ ერთზე გელაპარაკება. ამ ერთს აგტზე გელაპარაკე, მე მთელი წერილი. და ძრო აიწępემენ ციტადებს და ჩვენ ეს გზა აზრის არის? იმ ფენში რა თქო პეჭورا გათავიყო საკუთა რეჟისორმა. აი ეს გზა მიყვანს ტაზრამდე, ماشي გზა თუ ტაზრთან არ მიდის. იესო ტაზარ გზა დაგვისახა ტაზრისკენ? იესო გზა დაგვისახა თავისკენ. და არ უთქია რომ მე ვიჯერებ ტაზარს, თან საკუთაროში. ან ისე ქართველი, ბეყეჩუარი და ამ ბეყეჩოgzadze دادის. პარაბაზგზარુંდათ, დარაბასგზარુંდათ. რისგზაზე დაგიხართ მაინტერესებს? რომელი კაცის რისგზა, რომელი საში ყოლა უბანში ეგეთ დაძერები არა გაქვთ,ა? მე რა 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 რაში გეტყობათ? რა შეიძლება თქვენი მორწმუნეობა მთელი ერთი რა შეიძლება მორწმუნეობას სიყარულში ჩასეგა ხელიხელი გადახვეული დადიხართ თუ სიამკვიე გზას ერთმანეთს უთმობთ გუჩაში მეტროში არ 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 ტენით ერთმანეთს თუ აი სად ეთწობა სად ეთწობა რომ თქვენ ქრისტიანი მორწმუნეები ხართ აღვაჩვენეთ ერთი აა ჭინკები რო გაამართლებთ ხო იჯებით ხო და რა აქვს ონიसेस თუ ესე გააგზელეთ აელოდეთ პატარ-პატარა ჭიერს პოლიტიკური სახითაც დააგზერეთ უფრო მაგარ მარცხებში აღმოჩდებით თქვენ 2024 წლიდან 2024 წელი ის კიდევ უფრო მოჭერებითცაა ყველანაირი შარვალი ჩახტა კიდე ბევრი ჩაიხtilde შარვას და ბევრი გაიქცევა მანდდან აპარავეთ აპარავეთეგა რო გამოდიხართ და სულ გაუთავებელი ნაცები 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 ნაც ან კიდევ ეს ცერკიロ და მიდგეს ახლა იმპეჩმენტი ბეჭო არ გადამრიოთ იმპეჩმენტის საკითხს ეს იყვეთავს პარლამენტი პარლამენტი იყვეთავს მოrzმნერი ესე უნდა ლაპარაკოდესა ხმების გამო არის ამბავი რა იმპეჩმენტი ის იმპეჩმენტი ეხო დაძგმული სპექტაკლია ღრს გვე მაიმუნებიან რა რა დააკავეთ ეს ხალხი ამ სიშულელეებით დროს ატარებენ. მე საქმე კი არაა, ვფიცი, რაღაცა მოიგონეს ახლა. სისულელეებში არიან, თამაშობენ პოლიტიკოსებანას, ყველა პოლიტიკოსი רוარდა იმპეჩმენტი. ახლა შეიკრებივენ ძალადებატები. თქვენ გჯერათ რომ ეს იმპეჩმენტი ამოქმედება და ეს ეს ჩვენი სალომეანთ კაკაჯანა ჩალაგებს ჩემოდავს და საქართველოს მეტოს თქვენ გჯერათ? ა? არც გადადგება და არც გამოდგება ესეთქო მან? არაპირეთესაცაცაც გადამოდგომასაცაც გამოდგომას და არც რა ვიცი უწყობს იმპეჩმენტს. პრაქტიკულად ეს ვერ განხორციელდება. და საერთოდ ემილის თანხოთ ღმერთის გარეშე არაფერი არ ხდება. ვინ აკითხავს ამ ბიზნესს ანიმას? აი, როცა ფენაზიაა ლაფარაგრი წენის აბსოლუტური გაგებაი, იმას გulis ხმობს რომ თქვენ აბსოლუტურად ყველაფერი ღმერთის ხელის მიდა დაინახოთ. და დაინახოთ ამავე დროს თქვენი ღმერთის ერთაყვანებით და იმ ღმერთის სიტყვას ახმოვანებთ. როცა ამისი საშუალება გექნებათ და რაც თავურია თქვენ ხდებით უკვე მისი შვილი. ხო. თქვენ ხდებით და თქვენი მოძყარი, თქვენი მასწავლებელი, თქვენი შული ჩამდგმელი, თქვენი თამომსყიდველი. არის ღმერთი და არა ვიღაცაა იმი. კალაჯაშვილი და კალაჯოღლიани. და ეს კიდე გوارკატაკებული გრიგორიანცი. არ მოძემნა გვარი გიგანაძე, ა ნაბიჭვარ მამა რა, სომხები მეუღებლები არიან. სომეხი გვარი რა რო უარყავინ? სომეხი ესე იგი არ ვარკა? ეს კრეტინები ესენი? მე რო ვაკრიტიკებ სომეხი, იცი რა, ქართველს ვაკრიტიკებ რომ სომხობა დამალა. სომეხს კი არ დავცინი მე. დრო ძალიან ბევრი სომხები ქართველებს ეჭვიანები არიან. და სופილოში ბევრია გაფანტული. ძალიან ბევრი და შეფათაშორის წარმატებულები რო იცოტეთ. ხო. ყველა დარგში, მუსიკაში და განსაკუთრებით კლასიკურ მუსიკაში. ხო? ასერო როცა მე არასწორად რო ვიღაცა დებელმარგა იყოს ეს მე ფობია არ დამაბრალოთ ახაქა დებელებმა ყველაფერი უნდა გამომარტო ყველას ესე იგი მე რატო დავეცი თავზე გიგანას ესე რატო შეურაცხყოფა მიაყენე სოფხებს როცა უარყავი შენ სოფხობა აა ისე რომ როცი მე мамხილებს მაგალითად ქართულობა უაყო მე ქართული წარმომავლობა რაღაცა შევინიშმო ჩინურში 아니 იაპონურში ენით ყველაფრი და დავმალო ჩემი წარმომავლობა აი ესე მალავენ ესენი თავის სოდვილ ბუნებას ინფორმაციკ იქ თო მაცმეველი ქრისტიანული დამპალიები ესენი. ეს პრავასლავები ესენი, მეტყველეს უფრო სწორი სიტყვაა ეს დამნერგოთ. პრავასლავია ეს უფლების განმადიდებლები. მღდლის უფლებებს ადიდებს მორწმუნე, ეს საწოდავები ესენი. მღდლის უფლება არი თქვენი ხმარება. ხო და ხმარებელი განადიდეთ დედა თქვენი რიტუალებით, დედაゲტირებად და ნამდვილად ეტირებად დამიჯერეთ. მე კი არ დამიჯეროთ, კაცო აგრე ხო თათო წელს ჩემთან შემოუზახე. აი რეზოს არა იმას დაუჯერე. საღვთო წერილი წაიკითხეთ, საღვთო წერილი დაბადებიდან, ქათმის ტვინი ნუ გვაქვს, წაიკითხეთ. აი, თელი ციკრი წაიკითხულო, 50 თავი ვღარ წაიკითხეთ, თელე ამ ცხოვრება კაცო. დაბადების წიგნს ვერ წაიკითხეთ? ვერ აქლი ვერ გაიგეთ, ა? ნუ თუ ასე ამოაშენე ჩვენც რომ ყველა ტალღაში ავსო ამ აქოთებულმა სატანამ თქვენ და ერთი სუბთა ტალღა არ დატორო, ნი ტალღაზე დაჯიდე სექსი თყა? ходят талღები როგორ არის განაწილებული, ხო, რადიო ტალღაზე ან ტელეიმაზე, რომ გადატენილია, ისა და საგანაწილებელია. ცნობიერებაც თუ ამ ერთი ტალღა არის გატოებული, დაჯდება საავტო წერილის ავტორი, რომელიც გაწნيدავს სხვა ტალღებს. მაშინ თქვენი შავათარი თქვენისაც. იმიტომ ვერ გebუნოთ. და ილო ცოტა გაიგებთ, ხმერთი გაგაგებინებთ, როგორ შეიძლება და წერილს დამწერა და არ მაგებინებს. როგორ შეიძლება კაცო ეგ ეგეთრემი გამორძო მიყვარხარო მეუნებოთ ეს ამას რა თქ უნდა ახცნა ძა ისე შეიძლება იყარ აღmertმა წუთი სოფელი რომ ნახე ძე გააწירה იმისათვის რომ ყველი ჩვენი მოწმე მასში გადარჩეს და კონდეს მართული ცუცხლი აბატონო gauvebaria თქვენ მაინც იმას ეკითხებით აი კალაჯეანს ამ გათახცრებულ კაცს მიდიხარ თან ვინ კაცო მეგრელები მე მქონდა წარმოგდინო გონიერი ხალხი და ამასთან როგორ შეიძლება მეგრელები მეგრელი მაინც დადანიშდეთ მეგრელი ცისფერ თვალება რაღაცა მაინც რა მართმადლებო ხო ანის ქიამწრალობაა ჩემთვის მაგრამ ბიჭო მეგრელი სომხზე როგორ გაცვალე თან ამ ამ ვიგინდა რა სომხებს შეურაცხყოფა მიაყენა რომ დამალა თავისი წარმომავლობა ეს არ არის ქართველი შეურაცხყოფას ქართველსაც აყენებს და სომხსაც ნამდვილი სომხი თავის გვარს არマルავს სამხური გვარი צარდგება ჩვენთან ქართელენა სწსვლის როგორც მოქალაკე და თავის ერთ პატਿਰცელს და თანამშრომლობას მეგობრ დაგვამეგობრებს სომხებს ქართველებთან მე ესე სომხს ვენაცვალე და გადაკეთებული ყოფილი სომხი ეს ყოვი თავის ერი რო არ მოწონს შემოიპარა ჩვენთან ახადა გვე ქართველება ყოველთვის სომხებს ამ ჩათალახებს ამას რა ამ გაქართველებული სომხებს ეს ჩათალახები ამას ნამდვილი სომეხი მშჩემია და ჩამოვთალო რამდენია გადაკეთებული გვარი? ეს გათ გათახსირებულები? მერე კიდე ოსობის უარმყოფელი შიოლაშვილი. რა, ოსობა ოსოს შეურაცხყოფ არ მიაყენა? გვარი როგორ გამოიცवला? ეს ესეთ შეურაცხყოფელია ერისა, რომელიც ღმერთმა გააჩინა ყველა. ოსი სომეხი თათარი, სულ ყველა ღმერთს გაჩენილია. ესენი კიდე არჩვენი რომელიც უკეთესი, ო, ქართული ყოფილო უკეთესი, დამખાდანაც ცოტა რკარგათ ვიყო. უნდა გამაცვალო გვარი, აგრე მოდელს გადავიცემ და დედას უტირებ ამერს. ა მეკართოლებს დამპალი ესა. მეკართელები არიან ახა. ხო, საქართველოს ოსები, საქართველოს sbomხები, ეს ვიგინდარები ესენი. ქართველი რა არის და ესეც შენი ერთო დაემალე. და ახლა შენ გასავლი რაღაც ას? ოხ ეს უარყოფელი ოსობის,sbomხობის ეს ვიგინდარები. იმის მაგვრად რომ ისე ვაცხოთ ადამიანს რომ გვარის გამოცვლა არ დაჭიდეს. ისე შეიყვაროთ თავი და რო თქვა თუ არა მაგარი გვარის წარმომადგენელია ქართული სახელმწიფოებრით არის მაგარა იგი არის იმ გვარისა რომელიც გვარცის გაჩენილია ასევე ოსი არა სათაკელო ეგვარი და ნახეთ შუღლი ნახეთ ის مين თავის გვარს ისევ გვარში დარჩა წერი gaxთა იმ გადაკეთებული გაქართველებული ოსებისა და ასე აღმოჩნდა თვით სამანჭაბロス ტერიტორიაზე გაქართველებული ოსები და გარუსებული იოსებე და ვინ არის ნამდვილი იოსი? ის ღმერთს აი ის უნდა მივიდეს ღმერთთან, ის ოსი თავისი ოსორი ენითაც რო განადიდებს იესო ქრისტეს. აი ეს არის ჩემი ძმა, ის არის ჩემი და, რომელიც არ ოარყობს თავის თავის წარმავლობას. ხო, და ქრისტეში ჩვენ ორივე ის თავისი გვარით, მე ჩემი გვარით გამოხსნი ახალი ადამიანები ვართ. და ჩვენ წახსოვს ჩვენ ვატარებთ, მაგრამ ტრულად აღარა ვართ განწყობილი. აი შო და შული ეს ესეთ ხოსია და ოსებს შეურაცხופას როგორ აყენებს ხო სა როცა არជាჭერ ადამიანები რომ არ წახვიდეთ რა დასალაშქრავთ იქით ესენი ჩვენები არიან რა მეწავალ მე მეტყვი რომ მე ვარ თქვენი ნიდან გამოვსული ეს აკოთებული ეს ეს ამყრალებული სეზეულად რომ მატლები დაესია უკვე და ამას თქვენ სადღეგრძელ შეძადგომით როცა თიმიტომ არი არ გამოგელევათ ჭირი და სენეულებანემათ. ხომ არი გაჭירებული, ყველაზე მეტად ხო ქართელს უჭირს მათ, რიგით ქართველს. ვიდრე მათ შემოსულ ადამიანს. გაარკზეთ ან რეგენებთან სიარული და მე ეს აპარავოს ჟურნალისტებთან და ვიღაც ვიღაცება. აი ჯაჯანიზემ გააპრა, დადგა ხან მონაზოთა დადგა, ეს დებილი ესა. მონაზოთა დადგა, დადო სურათი რა. დიდი მოწმუნე ხარ? წადი და ვიღაცას სულეთან კიდემ გუგლეთ, აი ჩაჭდაი ხა და ქართველები გუგლებსი. შევარცხინე, შენ დედაგეტირება რა. აბა ნუ მიიღე ფიესოს. ეს ვიგინტარები, წخورები არიან ჩაცმა, დახურა, ყლარჭვა, ტყუილები, მაიმუნობა და პაკაზუხობა სული. ამიტომ დაიწყა ესე იგი, აი ამ ამ აი ესო გადავხედე ამ დეფექტეანს ამას, ამ კალაჯახში, კალაჯოღლის. აი აი ეს როდენდე იქნება ბიჭო, რა რა კარგი ბავშვები ეჩი და ბიჭო გადავირია რა, ესეთი ესეთი ბავშვები, აი სახეები და აქ არ შეხხედრია რა. აი წხვები შეიძლება არ არ არის შენ ქართული ბავშვები ძალიან კარგი აღიარიანსა, აი ლამაზები, ყოხტები, მაგრამ იმახინჭებენ ძალით თავს რა თვითონ რაღაც უელური რაღაცე იდეოლოგიებით. მაგრამ ხე ბეჭო ეს სულ არ ეთყოდა ბავშვებს ეს სადღაც რომელი კუთხეში გაზდილები ნახეთ, არქეულები იყვნენო. აი იმ სკოლაში ვასაძე სკოლა როქვია, პიროვნיתაც იქაც რა აი ახლა გაზდებია ბავშვები, კარეგნობა რა კარგები არიან. ხო, ეგეთი სახეები ხომ მაგას თუ ალბათ გუერჭი დაუყენებ რუსებს, ყველა მაგარია რუსი პრობა, აკალები, პავშები, თატრები, მართლაც. სუჩასანკულო ხალხია რა თელელიგინებში, არ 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 მინდა ჩამოთვალო რა. ხო, არ არ მეტაკონ ყელში. ხო და ამას გაფრთხილება ხომ და და ეს ჯანგარა კაცი ელაპარაკება ამ სუფთა ბავშვებს. იმის მაგვერად ამ სისუფთავის ავторе გააცნოს, ა მე რიბოდიალა, ბოდიელა კაცმა? ეს დებილია ეს? ამ მგვდლების განამკიდია მაგ ლიბერალიმი როგრეალებს მანდ ახალგაზრდებში. თან გაუკუღმართებული ლიბერალიზმი. აცე რომ შევაგონოთ ერთმანეთს ჯობია, თორე დაგუემხობა თავძეს და და ისედაც დამხმობილი ქვეყანა 30 წელიწადია გვემხობა, გვემხობა და არ მეახცია იმას ხო? ა ამ წელს, მაინც 110 კაცი კაცია გაქცეული. საშოვარს. ამ მგვდებს იმიტომ მომრავდნენ, ტურისტები მგვდლები. ესე ხოთ აკოტებულები ესენი. მაგათ კიდე ჟურნალისტები დაადოვნებს. დეტროს ატარებს ორივე. ჟურნალისტიც გულობს, მუღდელიც გულობს. ვის ხალხზე? ამ გაუბედურებული ხალხის ხალხზე. ჯევარცხენის ამერიკელი ქართველები, ვინც მართმადიდებობს ამერიკაში, დედა კეთილია რა. მიმთითებელი არის ჩვენი ყველა საკითხში, აი რო გვითითებს, ხო, ადამიანებს ხერც მაინც უძლი, მაგრამ მასშტაბელი მოწაფეს მიუtildeებს, შეცდომებს აზოიმაში, საგანში, ხო, არ მიმთითებელი. აი ქართული სიტყვა, მიმთით, აი ხელი გამიმთითებელი. დიქტატი აი დიქტატი იგივე მე თვითონ ქართულად ნიმთითებელი დიქტატორი ნიმთითებელი ხო რა აფას გეტყვი და აი ამ სიტყვით უნდა იმოცრაო რაც გითხარი ა ეს გააკეთე გააკეთე თქვა დაკრიფე ვაშლი ხო ნახე სიტყვა თქვი და ამ სიტყვავ გამოძრავა შოთი ხარ ვიხმარე ასე რომ ბიბლიაში ნიმთითებელი არის ვინც ამყარო შექმნა ვინც ადამიანი აი ეს არის ნიმთითებელი აი მან გითხრა წოდვილი ბუნების мате ამას ვერაფრით ვერ გამოიສყიდით თქვენო ამიტომიყო მოაზერებული მათ გამოსყიდის გეგმა და ავტორისული სამების ერთ-ერთი სახე იესო ცენტრალური სამების ცენტრი რო არის ღმერთი ერთია მაგრამ ცენტრი ეს არის ჯვარია ცენტრი ჯვარი როგორც წოდვილი ბუნების რაღაც სიმბოლო წოდვილი ბუნების სიმბოლო და ასევე ჯვარი ამ წოდვილი ბუნების გამომສყიდველი ა ჯვარს ფუნქციად ეკარგება ჯვარი. ხო, ორგანიზაცია მე ჯვარი დააბრუნა, როგორც ვთქვათ, გამარჯვებისა და აღდგომის სიმბოლო. მაგრამ ბიბლიზე, ბიბლიაზე დაყnomeთ ადამიანები ამ სიმბოლოს აღარატარებენ. ხო, იმიტომ რომ ჯვარი მარტო ქრისტიანული სიმბოლო არ არის. ხო, სხვა სხვა ფორმა ჰიტლერსაც ჰქონდა ჯვარი სხვა სხვა ფორმით, მაგრამ ჯვარი საიდან მოდის და როგორ მიდის, ხო? ჯერ ის ჯვარი არის 4 4 განზომილება, ხო? 4 კიდე, მაგრამ უბრალოდ ხო? ამოსავლით შეიძლება დასალთ სამხედი. ხო, სამ არასოთ კუთხეზე მეანიშნებს, ხო 4 კუთხე, 4 მხარეზე. მაგრამ საჟელი იყო გამოყენებული ადამიანის წვალება, მაგათ რო იწვალოს, ასე ona გააკეთო და მართლა ძალიან ძნელი ეს. უსაშინლესი წვალება იყო, ამით აწანებდნენ ყველაზე დეკლასირებულ ადამიანებს, არისტოკრატებს არა. არც რომელებს არა. طب ეს გთხობელი რო დარბია ნამჯურებით. იცტრას როგორ როგორ დაკითხვა შეიძლება ამისი აი როცა ქრისტიანი ხარ? წოდებული ბუნების მატარებელია. ჯვარი რო უკეთიაngModels წოდებული ბუნებაში ზის. და გამონაკლისი არის ის ახალგაზრდა კოგონები რომლებსაც ლამაზი ყელზე ჯურით ოქროს სერპი ძალიან ძვირადღირებული სამკაულათი იქნება უკვე. სამკაული არ ყлянა ერთ გინდა მრგვალი რაღაცა დაიკიტო გინდა ოთკუთხედი გინდა ჯვარი მაგრამ თუ ამ სამკაულს მათ სიმბოლური დატვირთვა აქვს მართმადლებობისა ისინიც რჩებიან წოდვაში მე ასე გკითხულობ პირადათ მე იმიტომ რომ წმენას არ ჭირდება გამოვлена საგნებით წმენა ჭირდება გამოვлена აზრებით პრაქტიკული მოქმედებით და ცხოვრების წესის შეცვლით ჯორით შენ მერდა მივწისებ რომ შენ გამოსწორებული ხარ сам ცხორ ჩვენთან ეგარი ხატებით ჯორებით და გითხარით მოდელს რომ ჯვარი აქვს გენიტალიებამდე დააკვირდით ხო და აღოშლინებს ხალხს და აი ესე რომ გადაგწერს პირჯვარს გეოვნებო რომ ისე ცოდვალი ხარ პირჯვრის გადაწერაც ეს არ არის ქრისტიანული ჟესტიკულაცია არ არის ეგ უშუალოდ გამოსყიდული ადამიანი უკვე უფლება აქვს ღმერთთან თვითონ წარდგეს ლოცვით მას აღარ ეכרალება ურთიერთობა ღმერთთან და შვამავლე აღარ ჭიმება კერო შუამავლად ყავს მას იესო ქრისტე. მან გიშვამდგომლა. ისი დღესაც ჩვენი შამდო ჩვენი ადვოკატი არის. რა სატანის ძილის წამებები გამიგა გააბათილოს და გააბათილებული და მუდარია სატანა მოკლა, ხო? ესე იგი, ეს უნდა ვიცამო მე. დაამარცხა, ხო, შუბლი თავი გაჭეჭილი აქვს. ასე რომ ჯორისტარება სათავოდოში პირადად ქრისტიანი როცა ხდება ადამიანები აი უკვე გამოსხიდვის შედეგად უკვე ეს სიმბოლო ნიშნობას კარგავს და აღარც გამარჯვების სიმბოლოს სახეთ მატარებ ამას მე. იმიტომ რომ ეს გამარჯვebo და სიხარული მე უნდა გამოვავლინო. სიტყვით საქმე და ყველა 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 სიტუაციაში. და აღაფორმით ეხლა კუდი ვიყgetElementById ჯვარი ჯვარი დროშაზე ჯვარი დაוחათე აბაზანაში ჯვარი რა ਕਿਸეს ვერ მოიტეხავთ ეს ეს სიმბოლო ადასტურებს ამ ადგილს სიმბოლოს შინაარსის მეხედთ თუნდაც აკითხვა როგორი შინაარსია საქართველოს ქრისტიანული თუ მოსყიდული ცოდვილი ხო შესაბამისად ჯვრის სიმბოლო დადასტურება საქართველოს ისეთ ცოდვაში არის ხო აი რაც თვალი გკცენს აბსოლუტურად შეიძლება ყველა მომთელზე თქვა ეგა ღელი რომელიც ვარსატანებს ეს არის ცოდვი ცოდვილი ადამიანთან მიდიხართ თქვენ ცოდვიელია და ცოდვილ ადამიანი მარ რა საპარაკოთ ეს ხობს საშინებელია არის გამოსყიდული არ არის ამიტომ აღარ ჭირდება ეს რა სამავლობება თავის ჯურები თითქმის თელი კალაქში ჯურების წერო აღ ამართეთ გონიათ ეს სწორია ამ დასტურებთ რომ ცოდვილი გამოუსყიდველები ხართ ხოდა გამოუსყიდველი როგორ ამთავრებს ცხოვრებას და არა არატყობა ადამიანებს გამოსვდილები როარენ, უთერთ გაუუტანლობა არის. ხო, შევიწროება ადამიანებისა. საძმაკაცო ცხოვრება არის, ჩაჭყობა ცხოვრება არის, ტიმნე იაცების ცხოვრება არის. და რახანაც ადამიანმა რომ ესაც ეს არ შეუძლია ეცე აიცოს, არ მინდა რა ვიღაცაზე იყო დამოკიდებული. ან არ არის კანონიერ ცხოვრება, ანონიმית არ ცხოვრ მის ადამიანებს. როგორც არ შეიძლება მეთ გავაქოცენ ზიან პარლამენტში როგორ შეიძლება შეგიხედიათ პარლამენტში ყოველდღიური არ ტელევიზურში როგორ თარბაზი მოწQbilesიანენ ყავს აა როგორ შეიძლება როგორ გარეგნულად როგორ ევროპელები ვართ შიგნითა გავირუა ყოველას და ხანდახარო ეს 10 თუღთუთაებს ანგავიდა ერთმენს დაიერევიან მერე დაწყნარდებიან ბოლოს რესტორანში გასკდებიან დგამენ ამ სპექტაკლს პოლიტიკურ სპექტაკლებს და ყოველას თავთავის სცენარი აქვს ბევრი არიწონებს ამ სცენარებს, სცენარი. პოლიტიკოსებს თავის სცენარი აქვთ. აა პროექტიロ დაარქვენს და რაღაცა პროგრამა. რა პროგრამა უნდა ქონდეს ათელაშვიც? ერთი, კაით რა. აა კაცო თამაში იღებს მე იმას ვერ ვენთო პირა. სხვენია კომპლექსი აქვს. გამოસ્ყიდული ადამიანის აღარ აქვს კომპლექსი. არც ხალს, არც კაცს არ აქვს ის გამა. ივანეც ის რომ ახალი გაхтаდეს სკოლის ძველი ძველი შუბასავით უნდა გამოიცვალოთ. აი ეს არის პროცესი გაგდგება ესველი შეეული რაღაცა გამოსაყენებელი თვე თვე რე რა კომპლექსი გაქვთ რა კომპლექსი გაქვთ აი იცით რომ მოგდავი ხართ ვის ატყობთ რა გინდა ის გადაიკეთეთ გინდა ეს გამოიკეთეთ გინდა ტრაკი გაიზარდეთ გინდა ძუძები რაი მოკლეთ რა მიშლობა აქვს მაგას რა მატლისთვის დიდ ტრაკებს თუ რა არის რა არის დადებული რა ვიღაცის რაღაც აი აჰა იდა რაშია პუტი პუტნახევარი ერთマネჯერს სისულელეებს შეჭიბები და გაანდითრეთ ეს ესე სამედიცინო რაღაცააც დაცემულება თქო ამ ხალხის გადამკიდე არ არის ყოველფერო კონალობას რო გაძვირებულია და ჩვეულებრივ ადამიანზე სული ძრება ისე რომ ელემენტარული ზამალი ვერ შოვია ამ და მეც უნდა გავსო ეს რო ჩვენ იმედი არ მაქონდეს არ ვიცი პარდაღა მერცისა და თუ თქვენ ხალხართ ის მოწმენი ხართ მერც თუ არ იცნობთ რა მოწმენ და ხართ მერც კიდე ადამიანი თავის ძალებით ვერ გაიცნობს თუ ის არ მოვიდა ჩვენთან ხო და რო მოვიდა გაეკრა ჯوارც ისეთი რამეც და ეხლა ვინც ეძებს, მიპოვის კიდე ცო. დაბადების პირველ მე პირველ ციკში კი არ წერია ვინც მეძებს მიპოვिसो. იცით ეგ საწერი, აჰა. უკვე ახალ ხდ გამაში. როგორც კი უკვე ეს ცოდვილი ბუნება გამოსყიდული არის, ტიტული ადამიან თუ ღმერთს ეძებს, უკვე ის გეცખાდება. საერთო წერილის მეშვეობით. არა გაგთ? ეძებ ღმერთს? აბატონო, წიგნია, აჰა, ხო გაგა. აზე გადაშალე. ხო და ახლა არჩევანია, იიღებ, რასაც გეუნება? უჯერებ მასchro შენ ცოდვილი ბუნებისა ხარ? იცი რომ ქრისტემ შენ ცოდვა აიღო? მე რეგეთობა რამეში? სულიწმინდის გჯერა, რომ აძარი შეული შენი აძარია სულიწმინდისთვის? მე ნაკופებში ჩანს შენი ახალი ადამიანი. ნაკופები არ ჩამოწერილი. ახლა რომელი ნაკოფს ასრულებს, აი რომელი მეngModel და ქართველი ხა? მაგით შეაფასეთ რა. და ნუ წავიღეთ ტვინი რა მე ქრისტიანი მართმენდებელი ვარ ქრისტიანი მორწმუნე ვარ მე ეკლესიური ვარ და საფარს რო დაიხურავთ ეკლესიური ხართ რა მნიშვნელობა აქვს თუ გინდა სულითმელი შედი თაზაში როგორ თმერ თიцамი ტიტულები არ დაგבודენ ადამიანება თუ შუბი ყურებიან ქუთი ფული ნედემიზ ბახში სულ დააცემი შემდეგ მოხდა შემოსვა ჩემო ხალხო წოდობა დააცემი შემდეგ თქვენ ისე ფორმებზე ორიენტირებული ხართ და პოცოლიკანგ დელმას ის რომ მოუშვა, რას გავს? დიდი კი არის ესე ამონეს, მაგრამ რახრას ეგეთი მოთხოვნელიება. ზოგი ზოგი ერთები ახლა ცოტა ლიბერალურივით რომ ცოტა გაშეეხედადოდეს, ცოტა შეიკერჭეს. მაგალითად კი გელია, წაი ნაირო რო არის. ეს სლეტებისngModel არის. ის პროლეტარებიც არი. გიჟებსაც ყავთ თავიანთი მოთხოვნები, ის ცოტა გარეთ არის ფლაცა. აგარია, გიჟი ნიკოლოზსაც დაზდვენ და ისინი როგორიც თვალებში როგორ დაშეხედოთ, ამირში არ არის ხალე, ლაპარაკობს ერთი ხალე მამა نيكოლოზა მიწენას წარმეწენა მამა نيكოლოზა გაგხმა თავის რაც გამხარია გამხმას თავისაც დოს რა მამა نيكოლოზა მამამდე საკუთარ მამას პატიმსარეძი ნა მამა نيكოლოზა ისე იცი ვინეშმაკი ესა როგორ მოიწეს ხელი კოლაფსის მე რა ვიკინძარებმა რა ვიკინძარებიარია რა როგორ გადაირჩინეს თავი მაგრამ დეტა ეტილებოდთ ვაიმ ქართველი ერთ რომელიც ამის იმედათარი რა ქენი სული ვიჩაბარეთ გამოuscი დელ ადამიანებს ღმერთი გვერზე გაწიეთ დაგმედა კითხვებს ვდლებთ ਉਸ მეებთ შეგიძლიათ ღმერთს ბიბლიის თანახმათ ყველა კითხვაზე პასუხი არის იცით რომ მართლაც ყველა კითხვაზე ბიბლიაში პასუხია და რა კარგი აი რა ყო მაგარი ისტორია ადამიანის ადამიანის კაცების цаრუნის დაცემის შემდეგ ერთი ოჯახის ისრაელი ერი აღიბდება ერათ ვინ არის რა არის სახელმწიფო ისა ისტორია ეს ისაა სამყაროს ისტორია, ადამიანის ისტორია, ოჯახის ისტორია. ყოველფერსა და ერთ ერის ისტორია, როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბებისა. და რა დანიშნულება აქვს ამ ისე აქ ამას? ყოველფერი ამ წიშია განცხადებული ავტორი ამ სიხმერთია. მეკეთ ავტორი 7000-ს დაახევარა 7500-ს ნედ ჯერ არის მოსალოდნელი ღმერთია. და უამრავე უამრავე არცერთი რომანი არ არის რომ აწერილი იყოს ნაწარმები იყოს რეალური პერსონაჟები წარმოგდილი ფანტაზიით აი ამ წიგში სულ ყველა ადამიან დაბოლო იონე მხარებlambdaა ბოლო ცირანამდე ყველა რეალური პიროვნება რეალური სახს ის იყო ნამდვილად ეს არ არის ფანტაზიის სახე ხატული ტიპი არის 3237 რეალური პიროვნება ფერჯელ გამემორ და გაახსენებთ 1189 თავიო დიმილიეში 31102 მუხლია და მუხლი არ არის, ღმერთი არ ელაპარაკობს მუხლიდან 118 ფალმის 144 მუხლი წაიკითხეთ მე ისაია 54 ე თავი წაიკითხეთ რომელი აი რომელი მიგიქითოთ არ ვიცი რა ვინც ეძებს თითონ იპოვოს ამ მარგალიტებს და დაფიქრდება რა არ წერე დამსოხედელობა ხო განაპირობებს ჩვენს ლაპარაკს ყველაფერს და დავისviat კითხვა რამ სოხედელობი თათი ხარც? გამსაზღოი საოbres მოქმედების ყველაფერს არის სოხედელობა. რამ სოხედელობი თათის კალაძიანი. კი განაც შემწევნო მია მარქსისტული სოხედელობაა. სატანური თეოლოგიის ენაც. ქრისტიანული სოხედელობა არactor მაგას ვერ დამალავ. სოხედელობა არ იმალება. რამ სწოpherdულობას ატარებს ადამიანები იგი გადმოიცემა მისი მეტყველებით მოქმედებით ხოდა ორი ვისაც გავარჯიშებული აქვს და გარკვეულია ორი სწოpherdულობაში იმისთვის შეცნობილია ეს დეგენერატი რომის სწოpherdულობის მატარებელი ხო ერთი სწოpherdულობა არის ქრისტიანული ხთაებრივი მეორე სატანური ორზე რო დაიყვანება ასეთია სატანური სწოpherdულობა და ხთაებრი რაც რომელიც დაშორდა ადამიანის სატანული ცოცხლობა არის მთელი სოფლის ისტორია. განოსყიდვის შედეგად ისევ არის არჩეવાની წინაშე ან დარჩები სატანული ცოცხლობების მატარებელი ციკლამდე და გადახვალ სატანასთან ან განოსყიდნობას მიიღებ და უკვე იცლება შენი ცოცხლობა क्रिस्टალული ღვთაებრივი ცოცხლობები და აღზრდება ცხოვებას ამ ცოცხლობებით. არავის არ მოცავს ქრისტიანული ცოცხლობი ცხოვრება. იმიტომ ზომიერი ცხოვრებაა ქრისტიანული ძუნძი აღარ ახარ агарис агаракшурс абсолютно და ყველაფერს იღებ ერთითან და აгаრვინ არ არის შენთვის დასაცინი სოციალური ტიპებზე მდგომი ადამიანი მადლობელი ხარ იმის რომ დამალგებელიც ხარ მადლობელი ხარ ზენკალიც ვარი შესაბამისად აფასებ ადამიანს როგორ ღმერთის კვნილებს და араიზე შენ ხარ ბატონი და ესე უნდა გემსახურებოდეს და როგორ გაგიბედოს ახლა რაღაცა გაგიკეთა და ფული მოგთხოვა ეს რა თქმა უნდა მე მე თხოვე გადავუდი ცოტა რა საქართველოში ძალიან ადვილი მისახედრეა რამსოფხელობის მატარებელი ქართველი ერი. და ის გამონაკლისები, რომელიც ჩვენთვის უცნობია, აჰო, და რომ არის, ნამდვილად არის სახეძო ჯერი ქვეყანა, რამდენად მეტად ეს ქრისტიანი, ქრისტიანული სოფხელო, და ერთადერთი ოცნება მაქვს, აი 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 ახლა როგორ გავიკო მე, ღმერთმან რო გამაგებინოს, მაგის სტატისტიკა. რამდენი არის ქართველ ენოვანი, ქართველენოვანი, ხო? ან თუნდაც საქათბილი საქართველოში ქრისტიანი დაბადებული. აი ქრისტიან, აი ბიბლიის, ტანახმათ. განაჩემით, ჩემი თეორიები ზებებს არ არსებობს ჯერეთ არ მაქვს მე თეორია. ანარეთეორიის ფუძემდებელი მე არა ვარ. მე არა ვარ. ანართეორია არ შემიქონია და ანარეთეები და თეორიები მაგ ჩემეული აი აესესა აი საერთო წერილის საფხედულობა ჩამოყალიბდა და ის რაც იქიდან გამეხსენება და მომი მას გავწერდა. რაც არა და არ ვიცი. არ ვიცი ველოდები როდეს გავიგებ კიდე მე და ხო ისდება ადამიანს რა საინტერესოა იცით რამდენია ესეთი დაბადებული საქართველოში რა და უფრო საინტერესოა სოფლიოში მეტა რამდენია ხო 8 მილიარდ 300 მილიონია ხო აი უნდა მეტი აი აი საინტერესო ამისა აქვს და ამას ვერგებულობ ახლა მე ეს არ არის ამის სტატისტიკა და მეც კიდე куча куча არ დამდიوارა ახლა და 8 მილიარდ ადამიანსა ჩამოუვარ 8 მილიარდიად მოუსმინო, მაგრამ დიდ უმრავლესობით რო ხალხს უსმენ ძალიან განਘებული ვარ. აი ეს ხომ არა 8 მილიარდი. აი, თუმცა საქართველოში რაც კი გამოფენილი არის, აი აი ის ძაცა. ვერ დავადებ ხეს თქვა რომ აი ეს ამაზე შეიძლება ცოტა შეყოვნნებას კი არ შეიძლება, აი თავითები მითხა შეიძლება თქო რომ ა რაღაც ეს ქრისტიანები არიან. მე თვითონაც როცა იძახიან, მე მართმამდებელი მორწმად. გასაგებია, თვითონ გასცე ინფორმაცია რომ ქრისტიანები არიან. ახლააა ყოფები მაგისი რა არის? აბატომო გადაკourtული არის ქვეყანა და რა ვიცი, სადაც აა იქა წამოეწევა უბედურება და ამიტომ დაფიქრეთ, დაფიქრეთ რა, დაფიქრეთ, ეს ჩემი ახირება არ არის. ჩემთვის გადაწყვეტილია პრობლემა, მე გადავჭერ ეგ საიტს. ახლა თქვენი გადასაჭრელია იმ საწიგზე დაყტომი თორემ ის აღარ შეხი გაგთქვენ. და რომელსაც ყვირაობით არანაირი დამახინჯება ჩვენი მხრიდან არ არაა. შეგვემოძოთ ნახეთ. არაფერს ჩვენსას არ ვიძახით. აი,"]}, ჩვენცაც ნიშნავს განათლება როგワक्स, სხვადასხვა ციგნებს შევკითხულობ, არაფერს არ ურულებთ მაგაში. მოკლედ არ ვიხმარ მე განათლებას ამ ტექსტების გასარკვევად. ააა, განათლება კი იყოს კაა ეს ციგნიერება, ეს ადამიანებს უეცნობი ამ ციგნებით. აა, საფხედულობა ქრისტიანული. არ მეც ვუფლებას სხვა ციგნების საკითხებს ჩამომიყალიბდეს სხვა აა ვთქვათ ხედვა, იდეალისტური ვთქვათ პლატონიზმი, ნეოპლატონიზმი. არა, არა, ეგეთი რამე დამოუკავს. აკითხეთ ხო, გკითხავთ. აი, სოხფედალობა, ჩამოყალიბებული უნდა იყოს ღმერთის მერდა. ქრისტიანული სოხფედალობა, ეს ღვთაებრიო სოხფედალობაა. ესეი გავემიჯნეთ სათანო სოხფედალობას და ეს გამოჩდება მხოლოდ და მხოლოდ, როცა ადამიანი ლაპარაკობს და როგორი ცხოვრების წესი აქვს. ღორია და გამმაძღარი თუ უბრალოდ ცხოვრების წესად არანაირი მნიშვნელობა არ არიჭებს, რა და სასაცმელია რა მარკის მანქანაში და რა მარკის ტელეფონი აქვს. ამას მნიშვნელობას აბსოლუტურად არ ănჭებს. უბრალოდ ცხოვრება კმაყოფილია ყელაფრით. ემადლირებაღა მერც ყელაფრით, ყელაფერში. მე ლოცულობს ამერთან თელი საზოგადოების გამოსწორებას, სახელმწიფოს გამოსწორებას ყველაზე. მამა ხო ამ ხელს პირში. მაგრამ ხართანო გამარტოდება აუცილებლად უნდა ილოცოს იმ ადამიანზე, ვისაც აშკარად ამხელდა. უდიერად ამხელდა. და გარდა ლოცვის დროს ეტყოთ ღმერთო, უშველი იმას რა, აღარ დამჭirdეს მისი მхиლება. აღარ დამჭirdეს მისი, თქვათ ესეთი რაღაცნაირი ტონი თა ламპარადი, ესეთი ლექსიკონის ხმარება. და თუ არ ლოცულობთ ესეთ ადამიანის ქრისტიანი არ არის. თვითმიზალი კი არ არის მхиლება. ხილების შედეგად რომ ლოცვა აღმერთთან რომ ეს მე ვერ ვაკეთებ ამას, მერე თო მე შევასრულლე თითებამ ხილება, სხვა თა შორის ხილება ღმერთიდან არის. ესეც მითითებაა. ამხილეთ და რაში? იმაში კი არა რომ რაღაცა მოიპარა კაცო. ეს თითო ამხელი იმაში რომ არ არის ღმერთთან. წوري ურთერთობა რა ღმერთთან? წარმართია. ხო, ესე იგი, ძრუწმენის მატარებელი. აი, იმაში უნდა ამხილო. და არა იმაზე, შეავაზაკო, შემეძავო, შენ ისაკყავ, შენ ესა. ეს მე არ მაინტერესებს. იმაში, როცა და ამის მეზერზე ხომ ვიცით რა რო არა გამერთან ურთიერთობა, სულ რა თქმა უნდა ეს იმთავითა და შენ ახლა გამოვლინებას ამ ხელ ეს ამ სახელმწიფო კანონები აკეთებს ამას შენ ქრისტიანმა მისი ცხოვრები უნდა ანხილო ხო თან განსაკუთრებით რო თავს იქებსება მორწმუნეობით აი ჩვენი პატრიარქი, ჩვენი მრევლები, ჩვენი მე რა ორ ტრაბახით რო ეძახეს ნიკოლოზ მშავანაძე მე სტიხარო სამიყალი თავსი არაფერი არ უყრი ამ კაცს საწუდაძის საწუდავია მამა ობათ როფ ცქიფურისულია ყოლება და ის мама რაზმაძე მაგის მამდები კაცო მერცხმაマშოროს ეგეთი მამდები ამათი სულ ყველაფერი კიდე ჩემი мама ყო არავის არ უწოდოთ თქვა იესო ა ერთი ყავს ჩვენ არა ეხაი мама რაზმაძე და მანა იისა და დედა სიდონია და დედა პარასკევა კიდე და დედა შაფათა გვაკლია კიდე და დედა აგვისტო კიდე კიდე და და ეს ეე ჯაჯანეზე დადგა და ჯუჯა ელმასთან დაჭდა თვითონ ჯუჯა მეორე ჯუჯა მოუძგა გვერზე თვითონ გამოჭდა რა დონキხოტი მეორე სანჩოპასა რას გვემა იმუნებიან ახა? მერტვანიტომ გამე მოგცა ტრიბונה რომ სიშულელები ამბრულო და დაგეტირება. გამოიყენე ტრიბונה ქრისტესათვის, ციყარულიისთვის. და ისა ქეგვე ეს არის შეყარებული და უყარს ყველა და კი, მაგას დამაჯერებ ქრისტეს გარეშე ვის ძალूत შეყარება. ციყალუსყარო მერტია და არ ადამიანი. სიშიშაგანი ეე ტრაქჩავარდნელები, შიშერები, ე მიყარხარ, მიყვა ყველა მიყარს, ყველა მიყარს. ეს სიშიშა და წრივია კუანა შენა. კაფეტი ყველამ შე კაკია ზუგს უკან ვაგინებთ ყველას ზუგ ზუგ ყველა დაციnect შე მაგუდა დაიწი მამაო გააკრათ მამაო და დედაო ზგედაღამე აკულები არ არის ნიდო ხოდა როცა ამხილებას აქვს ადგილი ამხილებას ამხილებელი ღმერთია ან თელი ისაი არის მხილება ახლა ღმერთის ღმერთელებად როცა სულ სულ ა სულეგარ ახალი ხმაში ნახეთ როცა უკვე განსაკუთრები უკვე როდის როდის აი საქმე მოციქულთა და წერილები. ეს არის პერიოდი უკვე ეესო ქრისტე აფدقარია და უკვე ამაღლებული. ხედავთ უკვე დაიწყო ახალი, ნახე წერილებში როგორა ჩანს. ახალი ეკლესიაზე გაძახება, ღმერთი უძახის გამოხსნილ ადამიანებს. ამათ ერთად ყოფნა არის წორედ დამძახებელთან მისვლამ და ਖადაგებელი არის ღმერთის სიტყვა. ਖადაგებელი პავლე კი არის. გმერთი სიტყვას ხადაგებს ეს. ღმერთი ხადაგებს პავლეს მეშვეობით. და ეკლესიის თავი თვითონ არის მაცხოვარი. ხედავთ იქ აღარ არის ჯურისტარებები, კourtxhevები, გამონცხულია. ხოდა ის ბერძნული ტერმინი როის თქვენ გადმოიტანეთ, მადა მხოლემა მოირიგეს. ვერ გაიგებთ საძველია, სადახალია, სადა ეს ეს კუჭის ფილოსოფიას რო ხადაგებენ ესენი. კუჭის ხო, ეს ვიგენდარები და მეზღაპრეობით როარიან გავსებული 1000ნაირი სისულელეები გამოახშტერეს ხალხი და იმენად გამოთაყვანდა ხალხი სუსიზმრებში სულიცენით თეწვერა ხალხი ელანდებათ. ხო, და წაზიაი ხედავენ ჯურებს ხედავენ. ესე იგი ყველგან თუ ამას ხედავთ, ესე იგი ცოდვილი ბუნებაში ხართ და ცოდვილი ბუნებით ამერთან თქვენ ვერც არძგებით, გამიგეს სიხარულით, არძგებით იმისათვის რომ რიცხვა დაიტახოთ თავს. ადგები ასეთი შერიშული ადამიანებისა არის რეალური ადგები სატანჯველი ჯოჯოხეთი როქვია და ეს არ დაუსრულებელი იქნება. აი ესე რომ ინფორმაცია ბიბლიდან გაიგეს ინტელექტუალებმა, ლიბერალებმა არმი ეს ხომერთი აი აქ ეკამათებიან. გადააკეთეს და თავთავიანთ რაღაცა სკოლები რო შექმნეს, ქადაგებენ ჰუმანურ ღმერთს. თითქოს ღმერთები, ჯოხმერც მაგავცნო თავისთავი ასეთი. შეიძლება გადააკეთეს როგორ შეიძლება ჯოჯოხეთე ეს არ არის, როგორ აგორ შეიძლება მარადეული თანდა. რო იციხის ღმერთია ამას. ან გადააკეთეს ღმერთი თავიანთი წარმოდგენებით შექმნეს ახალი სახე ღმერთისა და ამას დაარქვეს ერწენა. ამას ახსლებენ ორგანიზაციების მეშვეობით და სემინარებიდან დიპლომები გაიცემა. არის ჯუჟუნკუნი თელ დედამიწაზე და არც იციან რომ მომზადებიან სულერთად ანტიქრისტეს მოსონის გასამზადებად. სოლმალე შემვაღებს ისკარს. უკვე გზაშია. სოლმალე არნიშნავს რიცხვი და ის გამოიხსნათ გამორჩული. სოლმალე იგულისხმება თქვა 3000 წლეულიში თქვა ადამი როელოდებოთ. ახლა ჩვენ ნახეთ ადამს გვას્યો და შორებული ვართ 7000 წლით. ადამი უფრო ახლოს იყო ანტიქრისტეს მოსვასთან თუ ჩვენ. რა თქმა უნდა ჩვენ. ამიტომ ნახეთ ყველა პიროვა ამისი. ხო, დაჭკარებულია პროცესები. ანტიქრისტეანული გამოვლენები ყოლა საკფლოს მთელი თავობა ანტიქრისტეანულია. სახელმწიფო არ არსებობს 193 სახელმწიფო გაეროს ეგიდით გაერთიანებული წერცelt სახელმწიფოზე ვერ თქვით რომ ეს არის ქრისტიანული, ანტიქრისტეანული. ხო და ყველა ანტიქრისტეანული სახელმწიფოში არის რელიგიის თავისუფლება. იმიტომ ადამიანები დაბადებით რელიგიურია. და ჰარიან ერთ აი ეს თავის ხებაში და ჰუმანიზმი, ყალბი ჰუმანიზმი გреаლებს რა. ხა qalbi humanizmi hayvui me ukraineli gupeba ime ikit gupeba rusi gupimes ra ari es qalbi humanizmi davitsqdeba to ro gmerts xdeba qvelaperi ratsxdeba da xdeba imeton ro gmerts vela zurgi sheaktsia da titon chtiloben gmerts adgile da ikalonda sherat ro gmerts adgile zi arianda egene ariam patronebi amazia mindobil vin moklar mindartsi da archinon vis da es khan tavze vis bombies rolon eri hat ide ai qanerci a kontrols ყველა ფერსა და აი ეს იმშვიდეთ ჩვენ იმიტომა გვაქვს რომ საფრთხე წელი და ღმერთმა გვითხრა ჩემ სიმშვიდობა ოღონდ ვიჩემთან უკვე აღთქა სიმშვიდობა მორჩ არ შეგეშინდეთ არავის არცად სადაც სამყოფებით შეგეშინდეთ თუშიშია იმისა რომ იცნოთ მერც აი ამა და გაფიქروت და არაი სამი მყოფებით სულ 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 ტყიების ზუზუნში რო იყოთ არაფერი არ მოგივათ რა. ღმერთის ნების გარეშე და თუ ღმერთის ნებით ხდება ესა ღმერთი გეხმოს მასთან არ გინდა მისვლასთან თუ გამოსყიდული ხარ? რა ადგილამდე დამოკვეთანში კიდე წვალება. თავარი უკვე მიღებული აღარმერტი? აი პავლე შეუნდოდა 1:0 კონდაქთი მე შეხვედროდა. არა, იყავი ჯერო. ესე იგი საქმე საგეთეს. ამიტომ რა პრობლემაა კრისტეანს გამოსყიდულს? აი მოგხდება ტყუა თუ რაღაცა ღმერთის ნებით მოხდება ესე იგი საცრაფოთ მიგიყვანათ თავისთან. იმანი კითხოს, გამოუსყიდველი როარი და რტყია ხვდება. იზღმერთან არ მევა. აქidan ადამიანები გადადიან მარადისობაში. მნიშვნელობა იმას კი არ აქვს ვინ მოყდება, როგორ ყდებ. რა რწმენით ყდებე, ამასაც მნიშვნელობა. ამიტომ სამატყობოში ბევრი ყდებე ახლა და საინტერესოა რა ვინ რა რწმენით ყდებება. მოდელი თუ კადგას თავზე შენს საქმე შავათარი. შენ გდები. გდერზე გარშე უნდა იყო ღმერთი, თქო, აგრამ ისმეს. აგრამ ისმეს ღმერთი. მე ესეთ დროს მაქვს რომ ღმერთი ისმეს ყოველ დღე, ყოველ საათში ყოველ გვიყურებს ყველგან, სადაც არ შევიდი ვარ და ამიტომ მე არ მაშინებს ადამიანები, რა სიტყვიან ჩემზე. ხედავთ ღმერთის მოწმული ადამიანებს არანაირი ის არ აქვს, შიში ფობია იმისი რომ ადამიანები რა ვაიმე, ადამიანები რაღაცა სიტყვის, ადამიანი გამაკრიტიკებს, ვაიმე, რა გამაკრიტიკოს, ვაიმე, ეს არ მოიხსნება ისე არ. ეს ფობია ნამდვილად, უამრავ ფობიებსთან შორის არის ეს ფობია. एनिसोपोपीი აქ ქვია ამას ბერდროენაზე ეს არის ისეთი შიში რომელიც არის გამპირობებული იმ ადამიანის კრიტიკით რომელიც შენ გაკრიტიკებს და გეშინია რომ არ გაგაკრიტიკოს იქセვი ისე რომ არ გაგაკრიტიკოს ადამიანმა და უნდა მოხდები سوشიშებში ხარ ვაიმე ეს რა ვთქვა და არჩევ დამუნჯებას რას იტყვის ხმერტი თქვენზე ეს რატვარა გაქთე შიში ხვთვის მოშიში რატვარ ახართ თქვენ ანთროპო შიშები გაქთ ანთროპო მოშიშები ხართ ა ტელემოში შევიხართ. ვაიმე, გადაიღე ეს. ვაიმე, ამოიღე წაშალე. რა? ღმერთმა რო დაინახა რო გააკეთე. უროდ, რამდენითეთიკური ამაზია ლაპარაკი თორე ახლა გათვილებული კაცი YouTube-ზე თუ დადგემ რაღაცა სურათი. ეს რა პრობლემა მიסי არ შევარნია ესა. და მხოლოდ გემირობა ის არის რომ გათვილებული და ახლა ამით შენ რა გადალახი კომპლექსი? ნინითღათეგა. ეგ დარღვეეთიკური ნორმებისა. თუ რა ყოლა შემიურჩეულელია. მე შემიძლია ყოველაფერი ისე გავაკეთო, ისე ვილაპარაკო, საერთ საზოგადოებებიდან მე რო თავისუფალი ვარ, ბევრი შეიძლება არ იყოს. ნუ ქართული სიტზე ულის ხოლო. საზოგადოებებიდან მე რო, მაგრამ ეთიკის ნორმებს ვინარჩუნებ. ვინარჩუნებ ეთიკის ნორმებს. ხო, არ გავავაღიზიანებ ადამიანს უაზროთ. ხო არ წამოჭერენ შეიძლება ეპატაჟური მეებს რომ აი ნახეთ რომ გამიჩნოს ვიღაცებმა და რაღაც რაღაცები ასაყურები დავიკიદો ისე რომ აი თუჭები გავიხwritო და ტატუები გაჩვენოთ ან ჩავიხადო შარვალი ტიტველი რა რა შეიძლება ეპატაჟურია ფუნავისროლო გამოიდას თუ დავიგინო ყველასთან და ყველას ვაგინო ესე პატაჟური საერთოდ ვერ უნდა ხველი მე და ხო ესე კი ماشي شي კი არა მაგრამ ეს ეთიკა ნორმა არის ჩარჩო ხმერთმა მitschara არ გაცთე ამ ჩარჩოებს ხო ვიცი რომ შენ იმას არ გცხენია, არავის არ გშინია და ეს როცა საჭირო იქნება გააკეთებ მაშინ, მაგრამ რა საჭიროა ხოლმე? ხო? თქვა YouTube-ზე წარმოაჩინო შენი რაღაც ეპატაჟური გამოხდომები. აი, კიდე ყველამ გაიცნოს. გაიცნოს ხალხმა შენ კი არა. შენი მეშვეობით ჩემთავც თუ გააცნობ. თუ შეაყარებ ადამიანს, შენ თავს კი არა. შეიძლება შეაყარო ჩემი თავი. ისე ყველა სჯერს ხომ ადამიანებსაც უჯერთ რომ ერთმა ადამიანმა მეორე ადამიან შეაყვაროს თავი და ახლა ნუ წარმოიდგენთ ღმერთი როგორ უნდა შეაყვაროს ააურცმოს ხო ძალიან ძნელია მაგრამ ეს არის ხომ ახლა ეს დავალება თუ არაკეთებ გაჩერდება ის და შენი ლექციები შენი თავი კი არ უნდა წარადგინო შენი ლექციები ის უნდა წარადგინო ვისაც ამ სახურები რათა ის იმასთან მივიდეს და შენ თაკი მეგობარი ზმა და დადარჩეს. ყო და ერთმანეთს ქრისტეში მშუფალოთ. მარტივად საქართველოსი არის პოლიტიკოსები არი და თავს აყარებენ დაპირებებით. აბარალამაზი ვარ, აკარგი ვარ, რაბგანიერი ვარ, ამციماغლე ვარ, რამდენი ენები ვიცი. ეს დაამთავრე, ის დაამთავრე. აა, ჩამოგითვლის ეს დაამთავრე, ის დაამთავრე. ბალეტის კურსები გავიარე, დოლგარმოზე უკრავდივით, არაზე უკრავდი. იურიდიული ფაკულტეტიც დაამთავრე, ვაშინგტონი გავიარე, ლონდონში ગયોიარ, გამოიარე. უნივერსიტე ჯავახიშვილის დაამთავრე, თათ ქართული უღა, ქართული სახელმწიფო დაამთავრე. ჩააყვებო და ასე შემდეგ. ესე წაიგით ერთ-ერთმა პაპირონებმა, თავისი რეზიუმე. მაგას კობახი ძია გვარად. რეზი ესე ჭირდება. ერაცმი და შეიძლება რა გაიარე და რა გამოიარე არ ვიცით მე ის რა გაიარე შენ გაიარე მთელი კანალიზაცია ცოდواد დაცემული სამყარო კანალიზაცია და თუ გამწმენდელი არ მიიღე ამ კანალიზაციისა შენ ისევ ამ კანალიზაციაში აყროლებული სუნით დადიხარ და ამას ამით იქეთაა ავს ხო ახლა ვიღაცა ერთ წენა და აი ზე რადიკალური ისე ასეთ ყვალ შეიძლება არ იყოს ქვეყანაში და ზე და აღარ გაივით ამაზეი ფიქრე და ილოცე. ილოცე რაზე? აგდითხას ვერ გაჯერდები. ამის ლუსსაც აზリエ რა აქვს. ილოცე რომ მარაძობა შეხმერチェხოთ. ამიტომ თქვენი ცოდვილის ბუნების მიმთითებელი ადამიანები არ იქნება ცოდვილების ბუნების მცველი ღმერთია. თელ ბიბლია ეკარი. მიგვითითებს ცოდვილ ბუნებაზე, აღიარებ ამას ინანიებ და ამის შედეგად გულწრფელი მონანიების შედეგად სულიწმინდას მიეცალ უფლება ჩვენ ა ასოციატ, როგორც აძრათ აკადემისტეული, მან იმუშავოს და უკვე საფრთო წერლით ჩვენი ფორმირება მოახდინოს და სულიერი მდგრადობა და გაზდის ხილველი უნდა ვიყოთ იმ ნაკვეთებით, რომელიც დაგვიდო ცენაზე. ესე რა აზრია ხელღაი. ძალიან უსმენენ აზროვნების აკადემეს, ვიღაცა ბეყეჩოს მოსმენ გამოყავს უდა გავიწყება. აზრი აქვს ამას. ლაპარაკი, იმიტომ კი არა, რომ ადამიანი მეტყველები არსება იმიტომ კი არა, სიზულエレმი ლაპარაკო. ვინც აგვა ლაპარაკა, იმაზე უნდა ვილაპარაკოთ. თორე დაგამੁੰჯებთ სამუდამოდ იწოთთ. ვინც მეტყველება მოგცა აზროვნების კანონები, ლოგიკა იმას, იმაზე მითითება. განა ციტატებით თქვენი მსოფხედველობით. ამ მსოფხედველობით იმ царმართული, სეკულარული საერო ცხოვრების გაანალიზება, რომ ბევრი გამონტაცოთ იმ საწამლავს და არვენისტური საწამლავით რომ შენდება თელ დედამიწა და ამის ბოლო დაწვა არის დაიწება აი ეს მე ნამდვილად მეCTkა იმის გამო რომ აი ეს კალაჯიანის აი მოუსმინე და თქვენ ციფიქრეთ დაფიქრეთ თქვენი რაღაცეებზე სერიცხული მეგრა საზოგადოებას ეს ვიგენდა რა როგორ აკვთმა და იმトロ გონიერი ხალხი არის მაგ კუთხეში ხალხი და ენებიციცია ყולה ამ დებილს როგორ უსმენთ ხალხო კარგი თმე აი რა კარგი თ რა დაიგუპებით რა იგუპებით და რა შაშველი არც ბიზნესი იქნება არ უნდა რად თქვენი საქმეში შველი შველს ამახინჯებს და აი მაინც ვარი თქვით ამაზე და სწორდებით პოლიტიკაზე და იმითხარ დაკავებული ხა იმპეჩმენტი ექნება ამ ბერახჭოა ხალხს თუ აი ეს ეს არ არსებობს და რა აზრი ექა ამასო თუ გადააყენებენ ისარი კარგი რომ ბერც აღარ დახარჯავს ფულს მაგრამ ვინ მოიხმართ მაგას თვითონ ის ვიგინდარილი აი ეს გასაუქმებელი არა მარტო იმპეჩმენტი ამას კი არ უნდა იმპეჩმენტი და საპრეზიდენტო ინსტიტუცია ამ გაღატაკებულ ქვეყანაში ეს ბიუროკრატია რა იჭმა კათმთა არც უფლებები არა აქ არაფერი არ აქვს და რა თმındadır ხელა რაკალიმათა შემდეგში რო უკვე პარლამენტი რო აირჩევს აი ზემაკას პრეზიდენტად რო წადი ახლა შენი გულავე აი მას არა უგულავენ გულავობას თუ კახი ქალაძე მოვიდა ან რომელიღაც ამ დინარაძე ან კიდევ თქვათ ღარიბაშვილი და ამ ორი ცხავთ ოქროს ბიჭები ხო ყავს ამ ბიზნესს და ერთი წलीस მერე პარლამენტი აირჩევს პრეზიდენტს მეერე იქნება მით კარგად თუ იქნებით მეერე ნახეთ გახცევა მან და დაახცევა ეს ეს ვიგენდარები ეს ხო ეს იაგერチョხაში გამოწყობილება პრეზიდენტად რატო არ გამოდგება მაგასაც ვასაძე ზენი კაცის ის აქვს მანერები და რაღაცა რაინდობს და პოეტობს და რა რა თან ძმთა ოჯახის დამწველი არის რატო არ შეიძლება პარლამენტშია არჩიოს არ ამის საქმე ეგ არ არის და ძინდა უკან ირვიც და ილაპარაკებს ა რა სიტყვით ა თუ ისო ხალიკვინა თუ ხალიკვინა მათხოჯი მაინც არ არის შეიძლება კეთალოცილო პარლამენტზე მათხოჯი აირჩიეთ რა სახელმწიფოში დაბადებული ელემენტარული როშე ეხედებოდა, შეხედებოდეს ხაზს. კარგი სტილისტი ყავდეს. მაგრამ აღარ თქვა სულელურა ჟურნალის გამარჯობა ნახვანდის. ეხამიкета, რახასაც სულად გითხარეს რასაც გიტოვეს და გათხარი და გამოთხარი არ დაჭirdეს. თუ გათხრა კიდე ყველგან გათხარი, ყველგან შეთხარე. ხო, აი აეს ეს ხო გაიმაიმუნა თავი არ თვითონ ამ პიროვნებებმა რა. და როგორ დაგვაკავებს ამ სისულელეებით კრტელები? ძაა რა impeachment-ს თქვენ გჯერათ რომ მართლა impeachmentი იქნება? ეს თამაშობენ. როგორი ფხັດხაზე ნაკლებ გელმაშიჭამს ხო ამერიკალენ? ჩვენ ხო ამერიკის პარტნიორა, ამერიკაა. ამერიკაში თუ დადგას, ხო ჩვენც ავართ ისტორიაში პირველად. აი, ქართოს უყარს ყველაფერი აი პირველობა. აი, ისტორიაში არ ნახულა პირველად ხდება impeachment-ის საკითხი. რა და რა იყო ეგ ხალი? რაღაცა და დაანკიდე ნამდვილად არის impeachment-ი. არგვემა იმუნებია. და 13-ი კაცი ხომ დაიყიდა რო 100 ხმა მოაგროვო. არ გროვდება ეგა. ესეღა ლაყაფია რა. ამიტომ იმან იცის იმ ქალმა, არც გადადგები და არც გამოდგები. ო, გადადგომა კიდე შენ გადადექი. ო, აქედან გადამაყენე, იქიდან შემოვალ. ქალის ამ წმილობა შეერი და დაასრულებს ბოლონე, რა დარჩა ათი თვე დარჩა, რა წაიგეთ ტვინი. რა საკეთებ და ქვეყანა დაანგრეა. და აჰმა რაა ულებაქო ამადაქს შენ თვითონ არჩიე ამ დინარაძე არის ყო და ახხალაძე არ დაზერდა კუჩი დედაბერივი დედაბერც რობიშვილი შული აყვება ეს არ გვაწონებდა მქალს სირცხვილი და ეს უنامოსვეები ეს უنامოსვეები რომ ეხლა გვაზიზღებენ ჯერძალიც შეგვაყوارეს ეხლა icita არის აღარ მიყარს ამდა ის ეს სპექტაკლია ანუ არანაირი იმპეჩმენტი არ მოხდება და წლების ბოლომდე ეს ზურაბიშვილი იქნება უბრალოდ ეს არის ადგვარი გაფთილევა რომ შეიძლება უჩა ნუ დარვი ხარ რა კაცო ჩვენ ჩვენ შეგვეკითხე და საადგინაი არის აუ ჩემო და გავარდი წახველი და ახლა მატარლები და ყანყალებ და იცი შენი ფული დადიხარ ახლა შენი ფული და იმე ეგეთ რამე არ მიიღება სახელმწიფოში ხარ და პრეზიდენტოსთვის ფონდი არის და ბიუჯეტი გამოყოფილია და იქიდან დაიღუდება ეს არის წესი წესი ესეა უნდა ფინანსდებოდო ეგრე კი არ არის მაგრამ მე მქრო შორის მევიდარ ამ გარატაკემულ ქოყანას ეს ბიუროკრატია რა თੁੰდა. საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ, რაჭანობად გვინდა საპრეზიდენტო ინსტიტუტი თავისი რაღაცა სანათესაოებით, ამარო შეყარა თავის ხალხი და რამდენი ხალხია დაკავებული ამ ინსტიტუტში? მარგველაშვილიზე და 1500 კაცი იყო. 1500 კაცის ხელფასი ტიტული შეხო სულ მინიმუმ, მაშინ 1000 ლარი. სულ მინიმუმ თავისი льготებით. ეს მოსახლეობას არ აღალ არ აღარ და წეს რამდენად ხართ ნამდვილი მინისტრი მაინტერესებს, სოციალის მეურნეობის მინისტრი რადგინად. რა რადგინად ესა რა ჯანდაბად რადგინად ეს პარლამენტი 150 წურბელით. მისი ქვეწურბელებით მოადგილეებით ხო? თითო წურბელას 4 მოადგილე წურბელა ყავს. ამას როგორ გაუზრლებ სერტიფიცოერი რა, კარგი რა. ანუ თლიანად ვალებით კრედიტით არის სახელმწიფო, არ გამაგისოთ რა. აცი რომელს კრედიტით სახსარი იღებს და თუ ვერ გამოიສყიდა, ის სახლი ხო არ დარჩება მას? სახმწიფო არი კრედიტიში. სახელმწიფო ეჭადებული. კრედიტით როგორც სახსი ცხოვრება შეიძლება 30 წელი და 50. ასე შეიძლება კრედიტი სახელმწიფო იყოს და გონიოთ თქვენ ეს სახელმწიფოა? ვა ვაო, არნახული საგარიო ალია კაცო. რადგანაც ეს უგან გამოშასობის არ არის ეს ლარი. ძო დასაფურთხების არის ზოგიმデンი ფურთხიები და იმდენ ლარეთევა იმას. მოჯერით ეს კახალდე მაის მოჯერით რა ამის გაგკიზდებით და რა დღეში არიან ბიჭო რასიბრიკებიან აბრექია არის რა მას ვიზამ ეი ა ტა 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 ფეგმურჩი კიდე როგორ გამოიღერე ert ვიღაც შოფრებს მოუგებს 4:0 ისე კუკვიპროსი არის კუჩიდან შოფრები زينკლები გალატოზები ბიჭო ამის დედა ვატირე თან ეს მოგება აბსოლუტურად არაფერს არნიშნავს ეგ ჯგუფიდან ვერ გადის ახლა ერთა ლიგიდან სამკაც უნდა არჯობოს რომ იქ მოხდეს შარშენ ხო ერთა ლიგაში ფინალში წააგო. და როგორი იყო თბილისი ამ ვიღაც შოფრესებს და ზენგლებს შემაგდონამ ერთი გოლი გაიტანა. და აგერი ჩოხა ჩაჭრეს და rasgabs <laughs> ამ ჩოხაში და rasgabs <laughs> ისქალივით. ხო? აი ამ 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 დასაჭმელში, დასაჭმელში ვიცხახეთ ორი ისე. მოშე ხედავ ანგელოზები ეთარიან, სახედე მშვენიერები არიან. მაგას ვაქებდი წახან ქართველებს, ხო? აუ რა rasgabs ამ პომოდიე იმაში. და ის კუერჩო უშვენებს აკოთებული მუღდელი კიდე ეს ისევ პროპაგანდა ისევ мама წაღლობა ჩეულები ადამი როგორი წინდება იმას რატვარად დადებ ჩეულები იმ არა დააშავა ეს ვინ შემიხედია არა მუღდელი არა ფული გაატყავებენ წურველები დაესევა სასარბუთხალი რო დააჯინეს კისერზე ამას ახლა კაგა ეს სპორტმენის კარიერა აქვს ამას რა ეცქარიმოდა ამ დაულოჩულის აი მადრიდის ოცნება მადრიდის რეალში თამაში იყო და ან შეიძლება კო-კო-კო ორგანოებია, გენიტალიები. ვაგინა. შეასკოპდება ხედა და სკოპისკოპით რაგოლებს გაიტანს ამის მეერე ნახავთ. დადასერებია რა მოკლედ რა შემოკარგებო რა. ჩვენი ქუანა ძალიან თუ დღეში არის ესე და ბევრი ვერ ხდება ამას ისე რა. ძალიან ბევრი ვერ ხდება, ამიტომ მოჩვენებითაც ყოველფრისი შეიძლება, ვირტუალურად ყოველფრის გაჭproba შეიძლება. ეს ესე მეტყوي لك რა და რა არის ეს მობილურები და ეს ყველა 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 პროფესორი რო არის ეს უსაქმრობა გამეფებული საფარველში ძალიან მაგარი უსაქმრობა პარტმელინი აზარმაც და აზარ ეს რელიგია იმიტომ არის чуდი რომ აზარმაცებს მოსახლეობას აბნელებს და ააჩრუნებს თან კლასობრივი რელიგია ხო კლასობრივი ეს ხო პროლეტარების კლასის წარმოადგენს ხდელები თვითონ ბურჟები და ა გარკვეული გაგებით აიმედებენ რომ დიდარი ჯოჯოხის წევა და შენ არავის არ არის პრობლემა. შესაბამისად არაფერი არ გააკეთო. უნდა აიტანო ვინც თავზე გაშარდავს ეს ბიზნესა იქნება თუ ბიზნაშვილები და ვასაძე იქნება თუ ვასაძეშვილები და კიდევ ვინ არის, კიდევ მაგათშვილები, კიდევ საღაშვილები. ხოდა არიან განაციგის საكرტიკოები და ნაცები. კოცები გამოდიენ ნაცებსაკრიტიკები, ნაცები გამოდიენ კოცებია. კოცნაცური ცხოვრება, კოცნაცური აზროვნება, სახეზარი ფილოსოფია, დუალიზმი. ანუ ძალიან კოც დუე დუალიზმი შეიძლებას კოცナナცის და ნაციナციელს. სხვანაირად არ მიიღება. სხვანაად ვეღარ აზრებს ადამიანს, ან კოცი ხარ ან ნაცი. ხო, ახლა გამოცანა. მე რო აზრუნებ რომ ისმენენ საწამრიცხავთ. ეს ინტერესოა. ხო, რაღაცა კლემო აქვს, ხო? ა ეს გამტაცებელია. ა ეს ის არის იეჰოველ. აა ღმერთო გუშინელი რა ღმერთო უშველი ყველა ჩენტაგავს და ყველა გაჭირებულს უშველე ღმერთო ვინც აზრერებასជា გაჭირვებული თორე ფიზიკურად ვინც უჭირს ის მაინც მაინც დატოებს სამცხეულს ის ხეული مطلبისთვის არის გამძადებული და გამეცას გაანაღერებს მერე საიდანაც მოშავალი მომეც ჩმოყარგება ძხო ხო სასაფლაოზეც ხორთი აი რამდენი კაცია დასაფლაევული ხო სხეული ამიზაცში რამდენი მოყოლებული ადამიდან ჩვენ სასაფლაოზეც ხორთ სასაფლაოზე დავდივართ და გვამების განაკვერებით, კვებებით ამ მოსავალი რომ მოდის. და ამათთანაც ქიმიურიც. თავიც კიდე ვიცით, რომ მაგრებად პროგრესია, იქნება ერთად აქ აქვს ტითი დაფრინდით. არავين არც არაფრინდება და არ დაფრინდება. არ გული ძღების მერე თქვენის ხეული ცვდება და ძალიან ბევრი ხეულში ატარებს ნაღმს და როდის აფეთქდება ეს მარტო ღერთმეც. ხო, ხეული ჩამოქშვდება. эмзадет ахалис მისაღებად მაგრამ ეს ახალი იყოს არა განუديدებელი არამედ განდიდებული და იმ შემთხვევაში იქნება თუ აქვს თქვენი სული ამ ძველ შეულში აღდგენილი და დამოკიდებული იქნება ამ მასზე ძინა აღდგენ შემთხვევაში განცერული ხართ დიდი მადლობა მოსმენისათვის ჩემო კარგებო და კონსორბიგატ საუბრის მომისმენ. ეხა ერთი შემაქმმე ეთქვა და მეორე ეთქვა მაგ კიდე სხვა ამ და მისვა. აი რო წერია რომ არ არის დაფარული რომ არ განხადესო, ხო? ჩემი აზრით ეს წერია ისეთ საკითხებში რომლის გაგების პოტენციაც ესე იგი ჩვენ მომავალში გვაქვს. მაგრამ რაღაცა ხო იქნება მაინც ესეთი რომელსაც ვერასდროს ვერ გავიგებთ, თუნდაც აი სამებას ვერ გავიგებთ მაგალითად ა ხმერც თავისი ფიზიკით ვერ ვнахავ და ასე შემდეგ, ხო? ერთი კითხვა, ანუ ეს მაქ, მე პირადად როგურს ვფიქრობ მაგ საკითხზე და მეორე, ერთს უთხარი მოკლედ რომ პადარა ბავშვები მეCTk არასრულწლოვნობამდე, ვინც გარდაიცვალა თქო, ყველა ხმერთან მიდის ხო და მაგასო მკითხა რო ანუ ეს არასრულწლოვნობას ას ეძახიო ანუ სახელმწიფოდან рацარიო განსაზრული თქვათ ასაკიო ხო და ეხა коеქმებს გააჩნია ზოგან 18 წელია ზოგან 21 არის და ანუ ეგ როგორ შეიძლება განსაზრულო თუ არის რაღაც მაგის საშუალება პიროვნება როდის არის ჩამყალიბებული რა თქვათ რომ იმაზე შეგეძლოს თქმა რომ ეს უკეს დასრულია ეს არ არის ჯერ დასრულია ხო თორე ზოგი არის 18 ის კი არა 25 წლის და რა ვიცი თუ არის პიროვნება კიდე საკითხავია ხო და აი თქვენ რა ასრი გქოთ ამაზე ხო, პირველ კითხვაზე შემქონდა პასუხი და არც ისეთი ისეთი, ვთქვათ, მიუღებელი პასუხი არის, რომ ის რაც არ არის, არაფერი არ არის, გამოდ როს ასკაროზე არ გამოდის ჩვენი ინტელექტის გათვალისწინება არის, ახახო ჩვენი ინტელექტით რაც არის, ის აცნობიც, დაფარული რაც არის, რა თქმა უნდა, ყველაფერი გამოდოთ ჩვენ ხო, არაワრთ ამ ერთი,ワრთქმნილება და ახლა მასთან დაברוნება ღმერთის სტატუსი საკარი დაგვიგუნებსაცო ზართმეული. ესე იგი ღმერთი არის ძალიანად ამოუწურავი. კრმელივა ყოველთვის განსაზღვრული იქნება და რაც ჩვენთვის საჭირო იქნება იმას ღმერთი გაგვიცხადებს. ამიტომ არა არც დაფარული რომა არ არ გამოცხადდეს ამის საფუძვლი შე ღმერთი არის. თუ მე მასე გავწოდები რაც ჩვენთვის კარგი არის მისაღებია, ხოცა ყველაფერს განეცხადებს ღმერთი რაც მანამდე ჩემს თოდული ბუნების გამო დაფარული იყო. ეს ერთი ეს ორი კასკა ამ კონტექსზე პასუხი შეიძლება იყოს და შეიძლება პასუხიც მოისმენენ და არ არის ეს ძინა ამ მდგომობა. ეხლა შეიძლება მეორეს არასრულწლოვანი. ახლა ბიბლიაში სრულწლოვანი არასრულწლოვნი ასაკი არ არის მიღებული. ძალიან ადვილად მიხვდებით ამას რომ არასრულწლოვნად ითლება ადამიანი რომელიც უკვე დამოკიდებული არ არის არც სოციალური, არც ფიზიკური, არც პოლიტიკური მეებით შობელზე. ხო? კი აღარ არის დამოკიდებული, ხო, მამაც, არჩევანის საკითხში. ამიტომ 14 წלისა, 15 წלისა, რაც არ უნდა იძახოს მე, გავიზრდეო, ის არასრულოვანი არის. იგი დამოკიდებულია ჯერ დედაზე, მამაზე, მთელი სახელმწიფო სტანდარტებითაც. ასევე სახელმწიფო რუადგენს ახლა რაც არ უნდა ჩვენ სახელმწიფოოს Usaqedrot, ეს მაინც ბიბლიური არის. ეს ყველაფერი დადგენა სახელმწიფოში და ყველაფერი სახელმწიფო საბუთი რა მერтия. ხო, მაგის ისტორიაც არის, ხოთა შორისაც ახან გამომჩა ალბათ, ხო, ესეც რომ სამწიც ისტორიაც ბიბლიაში არის, აიდანი წખება. ა მაგრამ 25 წელი არცად არ არის სრულწლოვანი წელი უცხოეთში. არის, ესე იგი 18 და 21, 20 წელი. 18-20 წელი. ჯარშიც გაწევა მაგდროს ხდება. ეს ძალიან გამოსაცნობია ქვეყანა რომელსაც იღებს, ხო? ხო და გადაწყვეტილებას უკვე მოზარდი ახლა შენ უკვე ხარ უ ძალიან ჩამოყალიბებული ხო ფიზიკურად შეიძლება დასრულება დამთავრდება 25 წელი ფიზიკურად 25 წლამდე კიდე შეიძლება კიდე პატარა რაღაცები რაღაც სიგანე სიგრძე სიმაგრეც კი 25 წლამდე ეს კი მამაკაცის ჩამოყალიბება მე როგორი ინტელექტუალური ის ეს არ ჩანს როგორიც دەბარანა ერთ მაგრამ ძალიანად უკვე მომწიფებული ადამიანი არის უკვე ყველანაირად სექსუალურად ხალი იქნება კაცი ნიშნე არასრულწლოვნება ნელელად გადადის უკვე სრულწლოვნებაში არჩევანს რო თვითონ უკვე ირჩევს. ხო გასმის, ესე იგი, ადამიანები რომელიც თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ამი იგი უკვე გამოვიდა არასრულწლოვნებიდან. და თუ კონკრეტულად ასაკი გაინტერესებს, რა თქმა უნდა, ხელლობაში მიიღება ეს სახელმწიფო რომელიც შეიძლება საერთო ხო 18, 20 წელი, 25 წელი არსად არ არის მე მგონი, ხო, საიდან მოიგონეს? 122 წელი არ არის. ხო, ართ მოსულვანურში და არსად და ზოგ-ზოგი ერთები კიდე ისე ადრენციფდება, რომ ინტელექტუალურად, მაგრამ ის მაინც არასრულწლოვანი არის. ხო, როდესაც ლაპარაკი არის არასრულწლოვანი, ამ შემთხვევაში მაგალითი არის მეფეთა ზიგნებიდან, ხო, იგივე 다윗ი პირველი მეფეთა, მეორე მეფეთა ზიგნები და 다윗 რო შვილი გარდაიცულა. და გაჩენილი ვერშებათან, ვირსავიათან, ხო, ვერშება. აი ეს სრულيات ისეთი იყო, შეიძლება იყოს ერთი წელიც არც ეგი დაბადებიდან უკვე რაღაც ისეთ დგომარებაში არ ვიცით რა დაავადება ქონდა ეგი ცალკე ჩაიкета ლოლოცულობს ესა დაავითი რომ რამენაერად ეს ამერთმა დაუბრუნოს მაგრამ როცა აგებინებენ რომ იცი რა არის შეჭყვით ეს უკვე გარდაიცვალა ეგი დამშვიდებით ადგება აიბერტყავს მუხლებს და დამშვიდებით ساقებს მიიღებს მანამდე ეტყვის ეგი ჩემთან არ მოდის მე მევალ მასთან ან ის იგი ეს იმთავითვე ესე იგი ეს იქით არის მერთან არის დავითი ხო მერწის მერწის შეყვარებული და მერწის მოწონებული კაცი არის ამას ვერ თქვის დავითის მეორე შვილზე იმას ძალიან მაგრატირის აბესალომს მას ვეღარ შეხვდება აბესალომის როლს დოვანია ხედავთ მან აირჩია სულ სხვა გზა ამიტომ გარდაცვალება მისი რომელიც გასცა დავითმა რომ არ მოკლათ ესო რა და სამაგიდოდ აზრი იყო, მაგრამ არ შეასრულეს. ხო, ამიტომ შანსი უნდა დაუტოვო ადამიანს, მაგრამ ეს ხომ სამბლოჯენის ღმერთმა დაუშვა. ესე იგი, სალომონის სალომონი რა არის? აბისალომის გარდაცვალება მაგ ძალიან ძიმედ განიცადა. ეს იყო სამუდამო განშორების განცდა. და როცა შეხვედრის განცდა გაკ, ასეთი იმით არ ახარებს სევდას გამოთქვამ, მაგრამ წმენას იტოვებ ამა შეხვდები. დავითს წმენა შეხვედრის არ აქვს, ამიტომ გამოიკლო ასემწარეთ. biblican ვიღებთ ამას და ამას განვმარცოთ ჩვენ. ეს ინფორმაცია ზუნცაც მოწოდებული ბიბლიიდან არის. და მართლაც ესეა, იმიტომ რომ ორი წლის ბავშვი გარდაიცვალა სამი. წარღვნას ძალიან ბევრი ბავშვი შეეწირებოდა. მაშინ გამოდის, ესე რომ არ უხსნით ადამიანებს, იმიტომ არის რომ ზოგი ცოდი წარმოდგენები აქვს. აი წუთში ბავშვი რა დააშავა? მერე ვინ ეკითხა დააშავა? მაგრამ ცოდ მაგრამ ცოდვილი და ცოდო ცოდვილი ბუნებით ხო შემოვიდა. ხო და მას არ ქონდა უკვე ესეთი ასაკი რომ თვითონაა ერთია. რა, ვერც იყიტავს ყველა ფერს. აი, აი ამadze ბავშვები აბსოლუტურად არ ჩελდება ის რომ იგი რა წინ და წინ ისო გამერცან რომ ეს რომ გაიძდებოდა არ მივიდოდა მასთან. ბავშვები ყველა რა თქმა უნდა გამერცან ის. ყველა არასრულწლოვანი, ძარღნოს მიწ შეეწერა შოუში, ვინც არასრულწლოვანი დაიღობა, ის უფრო კარგ მდგომარეობაშია ეხლა. ვიdere gazdilli adamianis dasrulobuli asakis da ugmerto. Ei, si, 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 imertsvenashi tu gardaitsvala eki is me ugmerta mere. Shutsatsveri sheqhtebua. Es chveni azri ar ari, es ari sgmertisi da ne amas vigeb vijereba. Ar shemdivar chem intelektualuri raga tsa gastsavlulobid da raga tanamedrove sotsialuri zarmodgenebit, sotsiomebit da sociologit. Ese tserya da menjer. Zmena Esa, a es ari. ამიტომ ეს იმას კი არნიშნავს რომ ბავშვები დაახوصოთ. აჰა, არის რა უ khảმოქსა. ესე იგი მშობელმა არ გაიგოს ესე რომ 64ში მე და შესვლა მე მე უკვე ვიწამე ღმერთი და დაახوصო ჩემი შულები და ერთად 64ში. ეგ არის ის სულიერ მე. შენ უ khảება არა გქამისი. შენ და შეუწყო ხელი ბავში გაიზარდოს. ალად გაფთა ყველაფერი უნდა იჩალიჭო რომ ამ არის ყველაფერი დააბრნო. აგერ დავითი რა დღეში არის? ქუნალეკი იმცაც დაახხვდა. ლოცვაც არ დააკუ მაგრამ ხოლეს მაგაიხმა. კერტმესს მეიყო დავით მესმიიყო იმ იმედით რომ ის ვერ მოა ჩემთან მემივალ მასთან ამას არ იცხის რომ იმაზე აი აფესავნოს არ უთქვი მე იმას შევხთები ეს საKIT-ს ესე გადაჭრა ჩემო კარგო ბო ყოველგვარი ნიკიბულ მოკიბულობის გარეშე და აიხლა იმ სახელფოში ესეა როგორ გამსაჟობ ეს ეს ხრიკი არა არა რა ყველა მეც ის როდის არის სრულწლოვანი ადამიანი რა ადესტაცი როდის აძლევენ უმაღლესი დიპლომს გაძლევენ ჯარში რომელიც წელს მიდიხარ, არასრულწლოვნები ხართ? 18 წელსა მეყავთ ჯარში? მეყავთ, 19-20 წელს მეყავთ. არასრულწლოვნები ჯარში აღ შეიძლება წაიყვანო. ამიტომ ჩვენი აი ამიდან ასაკის ხანგრძლიობა საშუალო 70 წელი როა, აქედან მოთხובה დაყოფა არასრულწლოვნებისა და ადამიანს დროს 900 წელიწადს ხრობს ადამიანი. არასრულწლოვობა ხა 18 წელამდე ნამდვილად არ იქნება. ნამდვილად არ იქნება სრულწლოვობა 18-ი წლისა და 14 წლისა. არ წარმოიდგინეთ. ეს გוועშლება ჩვენი. იქ იყო ხალხი ცხოვრობდა 900, 800, 1000 წელი და რა პროდუქტიული იქნებოდა, ხო? გამრავლება. და 2000 წლის გამ გამავლობაში საფსები დასაშვებია, არა 1000 კაცზე წარונה, არამედ 8.10 მილიარდამდე. აღერ ბოლო 2000 წელი. აი, ბოლო 2000 წელი. ხო არი, ქრისტიანთა დრო. 8 მილიარდი ჰერარი деген ამ ძა промилиард 7000000. Боло 200 цელი. Боло 200 цელი, რამდენით მოიმადა? შეით სტატისტიკური მონაცემებია. Боло 100 цელი. ნახეთ, როგორი 2 მილიარდით არის მომატებული. თან ციтоტოზოლი სამძლებო არის 70 საშუალო. მაქსიმუმ ა 90 цელი. ხო, რეპროდუქციულობა. ქალის. иш 2047 цელი. ხო იშუეთად. Там თავდება უკვე 30-ს რო გადაცდება, 35-39 წელი. ნელ-ნელა, ინდივიდუალურია. და ხა წარმოიდგინეთ, Сара, ეგ სასწაული მოხდა, მაგრამ ეგ ქალი კაცი რო ცხოვრობს 970-30 წელი. წოლი 20 წელი ცხოვრდა? ეჰ, ამაც ცხოვლავა, ალბათ ეલો უბრალოდ დითხანსა ქვეყანა მშულები ვინ გააჩინა, ხლა ადამიანის მოგმართიო ეს ჩამონათვალი როა მე ხუთეთავში. ხო. ადამიანის მოგმართი არ არის უღლა. ხო, ისკაენი შეEntityType და ეს ესგენეალოგია ამათ ხო? ასე რომ განსაზღვრა ბიბლიოთ რაც აიძახეთ ახლა შეიძლება ასაკი და 70 წელი და საქმერცმა ხო? აა 80 წელი. psalmoni 99-ე psalmoni მოსეს სახლს უკავშირდება. ამათონ სწორად უნდა აღრიცხოთ ჩვენი წლები. ძინა არციანად. მე აქედან ჩვენ 70 წელი ნახევარ ძილში ვატარებთ. ხო, არ შე. ნახევარ სამუშაოზე. 30 24 საათი გააყო გააყო და გაყავით სამზე. ხო. ხო, მეუბნეთ 8 საათს, 8 სამუშაო, 8 ძილი და 8 ისე. 24. ეს შეკريبეთ და ეს არის თქვენი ციკლის განაწილება. თავისუფალი დრო რაც არის აქidan. ზოგი 10 საათს მუშაობს უკვე ისეთი რეჟიმი არის. ასე რომ თქვენი ციკლი არაფერი არ არის ხო ხო. ნახევარი ხო ძილი შეა. ხო. მე 1000 სულ ელებით როვად დაკავებული. და უცენ ой, გარდაიცვალა, არველ მოულოდნელად გარდაიცვალა. ყველა ფერცელოდება, კაცისი გილის გარდა. დოცრუ ცმენა აქვს ამენიცინო დაცემულები, სადაც ამლები ישეთი არის, რომ რა არის, უკდავივის წამლების ჯერ არ გამოგוניათ, არავის დაგამშვიდებს. თუ წამლები ესეთ ძლიერ მოქმედი ქიმიური წამალი, ერთრო უშველის მეორე ორგანო, ხვიცრში ის ყველა ქიმიური წამალი. ჭარბა twin's ქიმიური წამლებს იღებს, იმის ღვიძლი რამდგონარებობაშია, ალბათ გაეშიჭდება. მოთმინებათ რომ ძალიან ქიმიურს ამებს ვინც იღებს, თუ აღდგენა აღარა აქვს ხვიძლს და გარკვეული ასაკის მეરે უჯერდები აღარ აღდგება, განახლებას აღარ ექვემდებარება, არ ძღვიძლია, არც არაფერი, უკვე დამთავრებულია, მალე ხდება კუдома. კუდა. ახალგაზრდა ორგანიზმი განახლება, კუдома განახლება ხო? გაგაცნენ და შექონდება, მაგრამ თუ შენო, აბა 70 წელს ასაკამდე პრეპარატებს იღებ. ეს ხვიძლი უკვე წოვლებიდან გამოდის. აი მეტომ შემოკარგებო უკტავების ეს წმენა ნუ გვაქვს ეს სატანური წმენა უკტავება არის მაგრამ არა ესე თქვენ რო გონიათ აი დედამიწაზე დედამიწაზე შექმნილია და დაიგუებება რომ შეიქმნა ამას აღარავინ აღარ ყופს უკვე ძანუნდო და აინსტანციოだから გაუბათილეს ყველაფერი და ჰაბელიზიმით რო ნახეს გახეთ და დამთავრდა всё ეხლა უბრალოდ აღარ იცხიან ამას ამას ამის შეიძლება ა აირევა რაღაცები აირევა და არიცხებიან ინერციით მისეს და არც კი იცეა რომ ღმერთის გეგმაში როგორ ზიან ვითომ ხელს უშლით ღმერთს ამ დროს ყველა მონაწილეობთ ღმერთის პროექტს ვერ ამ ხელს ვერ შეუშვით ის მათជា ასრულებს ჯობია გაცნობიერებული ვაკეთოთ ეგ ვიდრე გაუცნობიერებლად ღმერთის სამსახურში ვიყოთ ისე რომ თან ღმერთს ვაგენებდეთ და ამას თეოლოგიის ენაზე პროვიდენციალიზმი ქვია პრომისლი რუსულად პროვიდენცია ესე იგი შენ გონიერო შენ აკეთებ რამე ღმერთი აკეთებს ყველაფერს ხო აი შრო გავაცნობიერე ჩვენ შეგნერმულად ვაღიარებთ შემოუშვით წვენაში ღმერთით და ყველა საქმეს ყველაფერ საქმეს რაც ხდება ღმერთს მევაწერთ და ლოცულობთ ასერვის ხატებთან კი არ არის ხატებთან დგომით კი არ იქებით მოწმნები თქვენ და ნიშნები ზმერტი თქვენ აა მოვლენებიდან კი არ გაწويت. აღარ არის საჭირო მოვლენებიდან ეგეთი რაღაცა ავტობუსმა დააგვიანა და ნიშანი არის. რაღაცა რაღაცა თავში ქამოყვა და ნიშანი არის. ფეხი წამოყარი რაღაცა უი ნიშანი არის ისე როგორც ვთქვი. არა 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 არა. ქრისტიანს ეგ ნიშნები აღარ ჭიმება. ქრისტიანისთვის ეს ნიშნები აღარ არის ვერჯერ ეთხარით რა. უშო ახალი ადამიანები ხარ კონტაქტობ და გიხარია და სიხარულს აბცელებ და კმაყოფილი ხარ ყველაფრით. აღარა ხარ მოწუწუნე, არაფერს აღარ წუწუნებ. ღმერთის ხელში ხედავ ყველაფერს და აღარ აბრალე აღარ ბიზნესს და ქართული როესე უყურებდით ესე ტანჯვა აღარ იქნება. ეგენი ხედავენ რომ ბიზნეს ადამიანაშავე, ნაცებია და ამნაცავე, ხოცები. სულ დაზდებთ ამ ამ აბუებს თქვენ და არ გამოგეგელევთ ეს ბუები. ა და პარალიზერო იცხახით მოწმნეები ვარ თუ არანაირად არ არის შანსი ქართველი ერე მოწმნეა, იმიტომ რომ თქვენ იმედი გაქვთ ისე ბიზნესში. გაგა იმედი გაქვთ რუსების, იმედი გაქვთ ევროპის, ამერიკის. სუესისმის და რაໜა ერთ წვენა თქويت წვენა სახატეთი? ქოშების შემოტარებიdevkit გინდა თქვენ შემოტხე ის შეყვები ვიღაცის ფაჭუჭებს დაათრევთ და ბოლოს რო გამოფენთ შიოლაში რო გაიჩლება თქვენი ცით მაგის თანსაცმლის გამოფენა რო დაიწება და რა რიგები დადგება ეცე მაგის ნიფხავებს ე? არა არა გონიათ ქართველი რა დარე დარეხვილია ქართველი ნახე რა დღეში არიან ჩამოყიდებული ხართ ამ პოცონიკამ გმრდლებზე ახათა და აი ჟურნალისტ როა აქ იმ თავხედს და მე მიმიღე რა მამაო რა გიგნაძეც როა აქ რიგები ქათო თითქოს ნოქარი იყოს ესე დებილი ესე და ეს кай დებილია ის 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 ისembreულია დებილივით მაგასთან რიქში დგას მე მიმიღე მამაო რაღაცაზე ა ამაღამა ამაღამა დაუწეთ თოლთანა მამაო თუ არა ამაღამა რა ხქნა ანანიზმივეტიო მამაო თუ რაღა დღეს მარხვა ვიხმარო ხალი თუ არ ვიხმარო ჰა დეგელები ესენი რა ესეი მართმადებელი თეოლოგი უნდა ამართლებდეს სამღვდელოებას და რიტუალებს. ეს არის და არა კონფლიქტი არ უნდა შედიოდეს. ეგ იგივეა მაგალითად, საზოგადოთა კავშირში რუაღძი და საზოგადოთა идеოლოგიის მუშაკებს იმას კი არ უნდა გაეკრიტიკებინა საზოგადოთა კავშირი და კომუნისტური მარქსისტული უნდა დაეწვა. იგივე გააკეთა მაგ სემინარიი და რომ გამოდიან ახალგაზრდაები თეოლოგები, სამღვდელობას კი არაკრიტიკებენ. ისევე როგორც ის კომუნისტები მარქსის მლენინს კი არაკრიტიკებდნენ. ანუ თქვათ ვინც ამას არასრულებდა და ეს აბსურდია როგორ უნდა შეასრულო იდეა რომელიც არის დამახინჯებული. ამიტომ სტალინმა ხალხს ღრიტავდა ძირითადად. ხო, აი მაგ ხალხს ღრიტავდა სტალინს, ხო წნენდი წლები რომ მიდიოდა. და იდეა ისე-ისე თი იყო დარჩა. ასევე ესენიც თო მმგდლებს აკრედიტებენ არ იქაა უზნეოა და ცოლი, კაცო ცოლი ყავდეს მმგდელს და შვილი ყავდეს, რა დაშავდა? არა მაგ პრობლემა. მეერე, იყოს ეს მმგდელი, მაგრამ icitra, ნუ მოატყუებ რო შენ ქრისტიანი ხარ. იღავთ თქენა რელიგიაა ეს. ვისაც უნდა იყოს ხuari აი ბუდიستები ისინი. ესეც ერთ-ერთი რელიგია თუ აღიაროთ და ქრისტეს სახეს ნუ ახსენებთ რა. სხვა სახელი და არქვა რა ამას. ქართულ რაღაცა ისტორიული რელიგიაა. მორჩა, რა তো არ აქვს ამას ქრისტეს სახელი, ამიტომ არის ჩვენი უბედურებაც მანდა, რა مخინჯები არ ამ ქრისტიანობას. კეთილი, აბა თქვენი ც